მეც მადლობით დავიწყებ, ესე იგი, ესეთ ამინჩი მოკლედ. ვინც ესეთ საქმეს აკეთებს, მე რაღაცა ცოტათ იხსნება, ესე იგი. რაღაცა სიკეთე გადმოდის მოკლედ. გამარჯობა. და აი რამდენიმე ადამიანი ზუმითაც ყავს ჩართული და მოკლედ აგერ ეს შემადგენლობა რომ შეიკრიბა, ძალიან მადლიერი ვარ. მადლიერი ვარ, იმიტომ რომ მე მიყვარს რასაც ვაკეთებ, ამით ვჯამპურს მოკლედ და უფრო სულს და გულსაც ეს იმაშება რა, ანუ როცა პური და ენერგია ერთი წყაროდან მოდის, მოკლედ ახლა თქვენც იცით, რომ ძალიან კარგია და მე ძალიან მიხარია მოკლედ, რომ მაგ მომეცა საშუალება რაღაც ეტაპზე ამ ჩემი ცხოვრების, რომ ის ვაკეთო, ასე ვთქვათ, რითიც ვხალისობ კიდევაც და მოკლედ ოჯახსაც ვარჩენ და მოკლედ კარგი ის არის, რა ქვია. კარგი ამბავია ეს. და ოღონდ ეს თემა მოკლედ იმიდან არ მოსულა, ესე იგი, აი რაღაცა ბაზრის მოთხოვნის ლოგიკიდან. მოკლედ მე ვერ ვიტყვი, რომ ძალიან მძიმე ცხოვრება გამოვიარე, თქო, ალბათ ისეთივე სიმძიმის, როგორც ყველა, მაგრამ ეხა ყველას თავის ჭირი ეჩვენება რაღაცა მასშტაბურად და რთულად და მოკლედ მინდა ვთქვა, რომ ეს შუა ხანი ჩემთვის მოკლედ საკმაოდ ისეთი turbulent მღელვარე აღმოჩნდა ბევრი თვალსაზრისით, რა, დაწყებული პროფესიული, პირადი განვითარებით, პირადი ცხოვრებით, მოკლედ არაფერი არ დატოვა შუახანმა, ესე იგი, და ისე მოხდა, რომ შუახნამდე რომ მივედი და ამ ღელვებში რომ მოხვდი, ღელვარე ტალღებში, ყველა თვლიდა, რომ მე მივხედავ ჩემ თავს რა, რაღაცნაირად მოკლედ მანამდე დაშობულმა შეცდომებმა ის გამოიწვია, რომ არავინ არ ჩათვალა, რომ საშველი შეიძლება ვიყო, ასე ვთქვა. Ну, იმიტომ რომ ეხა მიხედავს ეგ თავის თავს რა. არ გაუჭirdება მოკლედ აგერ სხვებსა სწავლის რაღაცებს და ხა თავის თავს რამენაირად ისა, მაგრამ ну, სხვა სხვისა უმცა არის ბძენი ეხა ეს იცით, რომ მოკლედ ყველა სჭirdება და მოკლედ მაგრამ დავზარავდი რა, ეხა დეტალებში გულის აჩუყებას არ შევეცემი. ხო, ერთი რო გამიჭirdა, მეორე დავზარალდი. ფაქტობრივად რაღაცა ზარალები მივიღე, ასე ვთქვათ, მორალური და ადამიანური და მე ეს მოკლედ შუახანი რო გავიდა რაღაცნაირად ცოტა და ღელვა რო დაწყნარდა, მეფიქრა ესეთი რაღაცა, რომ მე რო შევძლო რო ერთ ადამიანს ვიღაცას რაღაცა სუპატარა ის შუქურასავით რაღაც შუქი დაინახოს აი ამ ღელვარების დროს, მოკლედ შეიძლება ესეც იყოს ძალიან ბევრი, ესე იგი, ადამიანისთვის რა, რომ მაგალითად ვინმე აღმოაჩინოს, რომ ესეთ პრობლემები თურმე საერთოდ არსებობს რა, ანუ მას კი არ შეემთხვა ცხოვრებაში რაღაცა, არამედ ეგრე ხდება ხოლმე და მას მერე მოკლედ ჩემი ცხოვრება, ყოველდღიური მუშაობა პირდაპირ არის დაკავშირებული უფრო ნაკლებად ესე კოლექტიურად საუბარზე, იმიტომ რომ პირად და ადამიანს რაც აწუხებს იმაზე კოლექტიური საუბარი ნაკლებად გამოდის, მაგრამ ნუ ძალიან ბევრი ადამიანი მოკლედ მელაპარაკება და მეც ველაპარაკები იმაზე, რა აწუხებთ, რა ჭირთ და როგორ აისახება ეს მათ პროფესიულ ცხოვრებაზე, პირადზე და ასე შემდეგ და ამაში მოკლედ მეც რაღაცა ნუგეშს პოულობ, ესე იგი, რომ თითქოს ჩემ თავსაც ვეხმარები, ცოტა ესე იგი ამ ხალხს რომ ვეხმარები და მოკლედ ესე დაიბადა ეს სერია, რომელიც ექსკლუზიურად ესე მოხდა, რომ აზროვნების აკადემიაში დაიწყო და გრძელდება და ამ სერიას ქვია მოკლედ ცხოვრების მეორე სერია. ანუ პირველ ვიდეოს მე მგონი ერქვა ცხოვრება 40-ის შემდეგ, მეორეს ერქვა რამდენ ოთახიანში ცხოვრობთ და ეხლა აი მესამეზე გადავწყვიტეთ, რომ დაგვერქვიმია სხვისთვის მიძღვნილი ცხოვრება. და აი ეს არის ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა. და საუკეთესო იქნებოდა თქვენ თუ ამას რაღაცნაირად თქვენ გულთან მეუშვებთ, ასე ვთქვათ რა. ანუ ეს არ არის რაღაცა რომელიმე ფილოსოფია, რომ აი თუ ინის ჭიდილ და ვიხმალავთ და ეს აზრი ვთქვა და საპირისპირო, ეხა ესეც კარგი საქმეა, ცუდი არ არის, მაგრამ ეს არის რაღაცა გულის თემაა და მოკლედ ესე მინდა რომ გთხოვოთ, რომ მიიღოთ გამარჯობა როგორც გულის თემა და გულთან ახლოს მიიტანოთ, როგორც ამბობენ, ან მიუშვათ.
ეხა რაზე არის საუბარი? მოკლედ ესეთი ფრაზაა, რომ მხოლოდ სხვებისთვის მიძღვნილი ცხოვრება არის ღირებული. Only life lived for others is worth living. ესეთი ერთ-ერთი ბევრი სხვა ფორმულირება არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ მოკლედ ეს ფორმულირება. და მოკლედ ეს ხალხი ამბობს, რომ ესე იგი დაახლოებით ესე, რომ მოვლენ თქვენთან, თქვენი სახელი? მამია. მამიასთან მიდის ეს აზრი და ეუბნება, რომ მამია, შენ ვისთვის ცხოვრობ? და ესე იგი მამიამ თუ უთხრა, რომ აი შვილებისთვის ცხოვრობ მაგალითად, ეტყვის, რომ ოჩა მამია, ჩამოართმევს ხალხს, რომ აი ჩემ თეორიაში, რომ სხვებისთვის ცხოვრობ, კარგი ყოფილა, მერე გადაინაცვლებს თქვენი სახელი გიორგის და ეტყვის, რომ შენ ვისთვის ცხოვრობ გიორგი? და ну георгим ты утхра ро иса да чемтис ар შეიძლება ро ро вицхоро да иса тусо арфита შეიძლება имторо планга моклед арари ეგირებული ცხოვრება რა ხო ხო და ცალსახა ეს აზრი არ არის ჩვენ ყოველს გვესმის ეს სხვებისთვის სიკეთის ლოგიკა და ძალიან საინტერესო გაგრძელება აქვს მაგალითად დარვინის თეორიას, რომ survival of strongest, ანუ ძლიერის გადარჩენაო, არასწორად გავიგეთ. თანამედროვე მეცნიერები ამბობენ, რომ ძლიერის გადარჩენა გავიგეთ როგორც კუნთმაგარის კბილებიანის და ასე ძლიერის გადარჩენა და მაგალითად დარვინიზმის მასე გაგებული ძლიერის გადარჩენიდან წამოვიდა მაგალითად გენდერული დისკრიმინაცია, იმიტომ რომ ითქვა, რომ აბა დაკრიჩე გმილები და იმეც დავკრიჩე და უფრო დიდი გმილები მაგნა, ესე იგი მე ვარ რო გადავრჩები და ნუ შენც გადაგარჩენ, ესე იგი თუ კარგად მოიქცევი. ხო და ნუ სისულელეა ცხადია, მაგრამ რატომ მოხდა ესე იგი, რა გაუგებრობა მოხდა? გაუგებრობა მოხდაო, მეცნიერები ამბობენ, ეს არ არის რაღაც სპეკულაცია, რომ strongest გავიგეთ, აი ძალიან ლიტერალი, ძალიან პირდაპირ, აი მკლავის სიძლიერეზეა ლაპარაკი და ეშვის და ასე შემდეგ და ესენი ამბობენ, რომ friendliest, survival of friendliest. ანუ არის მეცნიერული მტკიცებულებები, რომ homo sapiens-ის გარდა ვისი შთამომავლებიც ჩვენა ვართ, სხვა ადამიანის მაგვარი ისინი სახეობები ცხოვრობდნენ და უფრო მაგარ ჯანზე იყვნენ. ხო, ანუ უფრო დიდი პირები ჰქონდათ და დიდი კბილები და მაგრა დარბოდნენ და რაღაცებს აკეთებდნენ, მაგრამ homo sapiens-ი გადარჩა, იმიტომ რომ იყო friendliest. და მოკლედ შეეძლო, რომ ერთ დივანზე სამი უცხო ადამიან ორი ნაცნობი მეგონი და ერთი უცხო დამჯდარიყო, იქ არ მომხდარიყო ომი ჯერ ერთი, ნუ ცოტა გაჩოჩებულად კი დაჯდებოდნენ თავიდან, მაგრამ შეიძლება მერე მიჩოჩებულიყვნენ კიდევაც და მაინც არ მომხდარიყო ომი, ხო? და მოკლედ ამას ამბობენ, რომ ესე იგი survival of the friendliest, ასე ვთქვა, თუ ადამიანი გადარჩა ისა და მაშინ ამაზრს რო დაუბრუნდეთ, ესე იგი მამიას რო მოუწონა საქციელი ამაზრმა და გიორგის დაუწუნა, მოდიში გიორგისთან, ხო? მაშინ უკვე რაღაცა ლოგიკა იკითხება, რომ მოკლედ იმას კი არ ეკითხება, რომ შენ თავ გადადებული, თავ გადაკლული ის ხარ თუ არა. არ ყვევს მოკლედ ძლიერი ხარ თუ არა, იმიტომ რომ გულისხმობს, რომ მამიას თუ აქ ეს ძარღვი რო სხვებისთვის იცხოვრობს, ალბათ ვიღაცები მამიასთვის იცხოვრებენ და მერე ესენი და ისინი ერთად იმათთვის იცხოვრებენ და ისინი და ისინი მერე შეიძლება იცხოვრონ იმათთვის და აი სოციალური friendliest, ესე იგი ორომტრიალმა, მერე მგელი რომ მოვა, ან ჭირი რომ მოვა და ან პანდემია რომ მოვა, მორიგი და ეკონომიკური კრიზისი, ეს friendliest ტიპები მოკლედ შეიკრებიან და რაღაცნაირად გადაარჩენენ თავის ხასს, ასე ვთქვათ რა, ხო? ეს დაახლოებით ეს ლოგიკაა, მოკლედ რომ სხვებისთვის მოკლედ ერთი მიმართულება საერთოდ შეიძლება განვითარდეთ, ეგ არის რომ იმიტომ ამბობს ეს გამოთქმა, რომ სხვებისთვის ნაცხოვრი ცხოვრება არის worth living, ამით თუ შენ ვიღაცეებისთვის ცხოვრობ, ქმნი სოციალურ კაპიტალს, ეს კაპიტალი გროვდება და რო დაგროვდება, მერე შავი დღისთვის ხო გვაქვს გადადებული რაღაცები. ხო და ეგ სოციალური კაპიტალი უნდა იყოს შავი დღისთვის გადადებული. ანუ მაშინ მოგაკითხავს დასახმარებლად ვიღაცა, როცა ძალიან საშიშია შენი დახმარება.
და რაღაცა გჭირს, ან გარიყული ხარ, ან გამტყუნებული ხარ რაღაცა, ხო? აი, ცუდი რო წარმოვიდგინოთ, მოკლედ ეს დაგროვილი კაპიტალი მოკლედ გიშველეს რა. ერთი მოსაზრება არის, მოკლედ სუფთა დარვინისტული და ერთ-ერთი შევეცადოთ დღეს, რომ ამ მიმართულებითაც წავიდეთ. ჩვეულებრივი ის არის, ინვესტიცია, ასე ვთქვათ, როგორ მიმაგ ბანკში და ვალაგებ რაღაცებს, ვიკლებ დღეს და ხვალ შავი დღისთვის რომ მქონდეს, ასევე ვიკლებ ჩემ თავზე დახარჯულ დროს და ინვესტიციას ვაკეთებ მეგობარში, კოლეგაში, მეზობელში, თანასოფლელში, ნათესავში და ასე შემდეგ. და ну, акაც შეიძლება ამ ვარიანტში თქვა, რომ ეს ჩემში დაპროგრამებულია, მე კი არ გადამიწყვეტია. ესეთი ჭკვიანი კი არ ვიყავი, რომ ავდექი და ავწონე მთელი, ესე იგი, სამყაროს სიბრძნე და ბავშვობაში გადავწყვიტე, რომ მეგობრები მყოლოდა. არა, ჯიშმა გადაწყვიტა, რომ ჩვენ მოდი მეგობრებიანი ჯიში ვიყოთ ზოგადად და მას მერე მოკლედ დედა შვილს ასწავლის და ძმა ძმას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? და გადარჩენის მექანიზმია და ის გვარები, რომლებმაც უფროსხვებისთვის ცხოვრეს დარვინისტული ლოგიკით, ესე იგი უფრო გაგრძელდება და უფრო გაძლიერდება და ის გვარები, რომელნი ჩაიკეტნენ და თქოს, რომ მე შევჭამ ახლა ჩემ საჭმელს და თქვენ არ გაჭმევთ, მოკლედ ვერ დააგროვეს სოციალური კაპიტალი და თქვა ფული დააგროვეს, რაღაცა დააგროვეს, მაგრამ ის რო დაჭირდათ სოციალური კაპიტალი, გამომსარჩელებელი რო დაჭირდათ, მოკლედ მერე უკვე ვერაფერი ვეღარ იქნება, რა. ეს არის ერთი მოსაზრება და ამ მოსაზრებაზე ჩვენ ვიმსჯელებთ აუცილებლად. გამარჯობა. არის მეორე მოსაზრება, რომელიც არის უკვე პირდაპირ მორალთან დაკავშირებული, რომ მოკლედ შენ მაგარი ტიპი იქნები, ესე იგი, თუ აიღებ ამ შენ ცხოვრებას და ახორდავებ ესე იგი რაღაც ნაწილებად და სულ გასცემ. და რასაცა გასცემ, შენია, ასე ვთქვათ, ანუ რაღაცნაირად ეს მადლი, ესე რომ ვთქვათ, აი ამ გაცემაში ისა, ის კი არა რომ უფრო გადარჩები და უფრო მაგარი ტიპი იქნები. არა, არა, შეიძლება ვეღარც გადარჩე, იმიტომ რომ სულ ყველაფერი დაარიგო და გაანეო, მაგრამ მაგარი ტიპი იქნები და ასე ვთქვა. ანუ პირველში ხო გადარჩენის ლოგიკა, ანუ სარგებელი ჩანს, ასე ვთქვა. და მეორე ამბობს, რომ ნუ სარგებელი სადღაც არის. მომავალში, ზეცაში სადღაც არის სარგებელი და მოკლედ ჩვენ სარგებელზე ნუ ფიქრობ, ეხა ადიკი და დაეხმარე სხვებს. ანუ რუსთაველი ესე გასცემ შეიძლება დაკატული ამოსგულს. რუსთაველი сахарება ესენი, მოკლედ ამბობენ, რომ პირდაპირ გაეცი რა, მოკლედ არც აღრიც, ხო? ესე იგი, პირდაპირ გაეცი. ეს ახალგაზრდა მიდის ქრისტესთან და ეუბნება, რომ როგორ ცხონდაო და იმებს ვიცა, ამას ვიცა, იმას ვიცა. ეხ ყველაფერი გაეციო და ჩვენ დავკრათ ხელი რა. ხო და იმამწვა, რომ ჩემი ისო ვიყორსო სასახლეო და მოკლედ წავიდა და არ ვიცი ჩვენ რა ბედი ეცია, ესე იგი ძალიან შეიძლება ყველგანაც მოხდა და შეიძლება ვერსალს ვერ მოხდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს იყო პირდაპირ ინსტრუქცია, რომ გაეცი. მოკლედ ერთი მოსაზრება პირველი არის, რომ გაეცი და დაგიგროვდება და ეს დაგროვილი გიშველის. მეორე მოსაზრება არის, მოიცე კაცო, რა დაგიგროვდება, რის დაგიგროვდება, გაეცი და მოკლედ არ ვიცით როგორ, მარა კარგია რო გასცემ, ხო? და მესამე მოსაზრება, ესე იგი რა, რა წყაროებს ვეყნობით აქამდე, ხო ხედავთ? და მესამე მოსაზრება არის, რა ვიცი მე, სტივ ჯობსი ამბობს, რომ თუ მოკლედ ისე გააკეთებ ბიზნესს, რომ შენ თავზე კი არ ფიქრები იმაზე, ვიღაცაზე, машин, მოკლედ მაგარი ტიპი იქნება ბიზნესში, ხო? შეხედეთ რამ ხელა ის გავაკეთეთ, რომ თითქოს იქ სულ სხვა სამყაროა და რა გაეცი და რა სხვაზე იზრუნე და რა სხვისთვის მიძღვნელი ცხოვრება, ხო? მაგრამ მოკლედ ესეც ფორმა არის, ასე თქო, სხვისთვის მიძღვნის და ისინიც კაპიტალს აგროვებენ, ხო? აი customer equity, იგივე სოციალური კაპიტალის ნაირსახეობაა, რომ აი ამ ოთახში იქნება ხალხი, ვინც მოკბეჩილი ვაშლის დანახვაზე, ესე იგი რაღაცა სითბოს იგრძნობს, ხო? და ეს იმად დაძალებით ვერაფრით ვერ გამოუვიდოდა, ვერავინ ვერ დაგაძალებდა თქვენ, რომ ან მოკბეჩილი ვაშლი და ან მოუკბეჩავი ვაშლი და არამე ისა, ესე ძალიან შეყვარებოდა და მოკლედ იმდენი ქნეს, იმდენი იზრუნეს თქვენზე, იმდენი გასცეს რაღაცა, არ ვიცი რა, რომ მოკლედ მიიღეს სამაგიერო და ეს რაღაცნაირი ერთგულება, რომ არ დავთმობს ალსაკლდეებსა და მოკბეჩილ ვაშლებსა და მერსედესსა და რაღაცასა. მოკლედ ეს ბრენდ ლოიალტი, შეიძლება ვიფიქროთ, რომ ამავე იმიდან არის რა.
ეხლა ეს სამი თითქოს არის ძალიან განსხვავებული, მოკლედ ეს მოსაზრება, რომ ერთი ამბობს, რომ სხვებს უნდა მიუძღვნა, იმიტომ რომ ჩვენ ესეთი არსებები ვართ და მოკლედ ეგრე უნდა მოიქცეთ, მეორე ამბობს, რომ შენ პირადად ამას თუ გააკეთებ, ამაღლებული, განსაკუთრებული ტიპი იქნები, კეთილი, ზრუნველი, ქველმოქმედი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მესამე თითქოს ძალიან მერკანტილურ ამას ამბობს, რომ მოკლედ ბევრი ფული თუ გინდა ისო, მოკლედ ბევრი ფული შოვნაზე არ იფიქრო რა. ანუ იფიქრე იმ ხალხს, რომ ძალიან მოეწონოს შენი რაღაცა, ლექცია იქნება, ტელეფონი იქნება, ფეხსაცმელი იქნება თუ ისა, რა ქვია, კარაქი და მე ისინი მოხედა. რა კაცო რაღაცა დაგროვების და კაპიტალის დაბრუნების ამბავი. ეხლა რატომ გადავწყვიტე პატარა კონტექსტიც მინდა ამას რომ გავუკეთო, რატომ ფიქრობ რომ მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს ამაზე ლაპარაკი? იმიტომ რომ ეს შუა ხანი, middle age, ესე იგი, მოგვივა ყველას, ხო? კრიზისს აღარ ეძახიან სხვათა შორის, ანუ თანამედროვე წყაროებში ნახოთ, შუა ხნის კრიზისი ესეთი ტერმინი იყო 70-იან წლებში გასული საუკუნის და ეხლა აღარ იყენებენ შუა ხნის კრიზისს, ამბობენ შუა ხანს უბრალოდ, რა რომ ეს არის შუა ხანი თავის ამბებით. ხო და კრიზისიც ახლავს, სიხარულიც ახლავს ბედნიერებას და ესეთია როგორიც არის, ხო? ბავშვობის კრიზისი სხვა რო ამბობთ, ან თინეიჯერობის კრიზისი. ვამბობთ, რომ ეს არის თინეიჯერობა. თავის ბედნიერებები აქვს, თავის კომპლექსი, თავის უბედურებები აქვს, თავის ძლიერი მხარეები აქვს, თავის უბედურებები. და მოხუცებულობის კრიზისსაც არ ვამბობთ, სხვათაჟორის, ხო? რატო არის კრიზისი? ახლა რაღაცებია, რომ რაღაცები უჭერთ. მოხუცებულებსაც უჭერთ, რაღაცები ბავშვებსაც უჭერთ და ყველას უჭერს, ხო? და ამიტომ მოკლედ ეს middle age რო იყო ესე იმად კრიზისად პირდაპირ დაშტამპული, მოკლედ მაგას მოეშვნენ და რა ვიცი, მე მგონი კარგია რომ მოეშვნენ და უბრალოდ ამბობენ რომ ეს არის შუა ხანი. მეც მოიხსენიებ როგორც შუა ხანს. არც კრიზისი, არც უბედურება, არც დაავადება, უბრალოდ შუა ხანი. ეხლა სად არის კავშირი? შუა ხანი და ესე იგი მე სხვა მოდელს ვიყენებდი, მაგრამ აქ ამ ოთახში ვნახე ამ დროს ლექცია და მას მე სულ ამ მოდელს ვიყენებ, რომელსაც იყენებს ანდრო დგებუაძე. მოკლედ სამ ნაწილად ყოფენ ცხოვრებას, სულ სამი ნაწილია. პირველ ვიდეოში გვაქვს ნახატი, ჰქონდა აი აქ სადღაც ესე იგი ამისი. პირველ ნაწილს 0-დან 20 წლამდე უხეშად, რა თქმა უნდა, ეს ცვალებადი. 0-დან 20 წლამდე ქვია დამოკიდებულება ვიღაცებზე. დედა იტყვის, რა ჭამო, ის იტყვის, რა ვითამაშოთ ეზოში ბავშვები, მასწავლებელი გეტყვის, რა წაიკითხო და მოკლედ სულ სხვების იმაში ხარ, რა, სხვების განკარგულებაში და ეს არის პირველი ეტაპი. და მე რაღაცა ცოტა რომ მოყოჩაღდები და მოღონიერდები, ამბობ რომ ალბათ რატო დამჩაგდეს კაცო? რატო არ შეიძლება ეს შოკოლადი ან რაღაცა ესე ჩაცმა, რატო არ შეიძლება? ან ამ იმას მერხთან მანდამაინც რატო უნდა ვიჯდე და რატო არ შეიძლება რომ ეგერ გარეთ ცუტა აერზე ფეხბურთი ვითამაშოთ? აი ზუსტად ეს თინეიჯერობა და გარდატეხის ასაკს რასაც ვეძახით, არის ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის. ანუ დამოკიდებულიდან დედაზე, მამაზე, მასწავლებელზე, იმაზე, ამაზე, ყველაზე, მოკლედ ადამიანი ცდილობს რომ გაილაღოს და ესე იგი ჯაჭვები მოიხსნას. ხო, ეხა ეს ჯაჭვები ცუდი ჯაჭვები არ არის და იმიტომ შეიქმნა რომ სანამ ამას არ ქონდა დამოუკიდებლად მოქმედების გამოცდილება და ცოდნა, ამ ჯაჭვებით დაიფარეს რომ არ გადამხტარიყო ფანჯიდან, არ გაეფუჭებინა ჯანმრთელა და ასე შემდეგ. მაგრამ ესე არ ეჩვენება თინეიჯერს, ეჩვენება რომ აი ეს დარვალები შეეკრიბნენ ამდენი ხალხი და მეტი საქმე არ ქონდათ, რომ ჩემთვის ცხოვრება გაეფუჭებინათ რა. და დაახლოებით ესე გამოიყურება თინეიჯერული იმ. და იწყება ომი. და ნუ ამ ომს ქვია გარდატეხისო ისა პერიოდი და მოკლედ ეს ომი მთავრდება. ერთჩვენია დღეს, მოკლედ ეს ადამიანი იტყვის, რომ მე წავედი ესე ამაყადზე ისა და უკვე არავის თავი აღარ აქვს რომ კითხოს, რომ როდის მოყავს, აწაყვედი, არ მოკვდე, არ შეიძლება ძირსნახარი არ ჩამო და მოკლედ ეტყვია რომ კარგი და კარგი დაკეთე და ხო და მიხვდება რომ გაიმარჯვა რა, იმიტომ რომ უკვე წინამტერს, წინამდეგობის თავი აღარ აქვს და გავიდა და გაილაგა და იწყება მეორე ეტაპი, რომელსაც ქვია თავისუფლება. ოღონდ სპოილერ, ესე იგი თავისუფლება სულაც არ არის. არის დამტკიცება ყველასთვის რა მაგარი ტიპი ხარ.
ანუ გადის ეს ჩვენი მოყოჩაღებული 20 წლის 18 წლის 21 და ამბობს რომ შოკოლადი არ შეიძლება ხო აი ახლა გაჩენებთ მე თქვენ ჩაკიდულები ესე იგი არხის ნუდისა და რაღაც სასწაული კომბინაცია რომ შეიძლება აა ცუდად გავხდები დიახ ცუდად გავხდები აი მიყურეთ ხო და მოკლედ ამტკიცებს რომ რა მაგარია ამტკიცებს რომ რასახიფათო შეუძლია მანქანთიაროს ამტკიცებს რომ შეუძლია იზარმაცოს და არის სწავლოს და გაძვრეს სულ რაღაცას ამტკიცებს რა ეს თავიდან ესეთი უფრო რისკია რაღაცებს ამტკიცებს მეორე უფრო მოხდება თქვათ ისეთ ხალხში რაღაცნაირ ცოტა დაღვინებულ ხალხში და იქ ამტკიცებს რომ მასაც შეუძლია მაგდანი ხელფასი კონდეს და მეტიც ამტკიცებს რომ მასაც დააწინაურებენ გამარჯობა ამტკიცებს რომ მანქანას ისიც იყიდის და ის კი არა უკეთეს მანქანასაც იყიდის და მოკლედ რაღაცებს ამტკიცებს რა და ეს ამტკიცაობა ასე ვთქვა ამტკიცების სპორტი მოკლედ ამბობენ რომ გრძელდება შუახნამდე სადღაც 40-მდე 20-დან 40-მდე ადამიანიო ხო ეს საზღურები ისე პირობითია შეიძლება მივაჩეჩოთ მოვაჩეჩოთ ყველა ინდივიდუალურია 20-დან 40-მდე მოკლედ ხმალავს ორი ხმალი უჭირავს და ხმალავს და ხან კოლეგებს ეხმალავება ხან მეზობლებს ეხმალავება ხან ოჯახს ეხმალავება ხან თავის წარმოდგენას ეხმალავება ოჯახზე ხო ხან სახელოვან წინაპრებს ეხმალავება აი მივიდა სარკესთან წინაპრებმა იქიდან შემოუთვალეს რომ ეგრე არ ჩაიცვა გენაცვალე ისა ქალი ხარ მაინც ხო და ეს ამბობს რომ აი ეს არ ჩავიცვა, ეს ცოტა ხანი დავიცადე და ვარესაც ჩავიცმე. ესე იგი თქვენ ვინ ახ, ვინ გეკითხება თქვენ? იმ 1000 წლის წინ მკვდარ ხალხს, ესე იგი მე იმას რას ჩავიცვა და რას არ ჩავიცვა და მოკლედ არის ეს ხმალაობა. ეძახიან თავისუფლებას. თავისუფლება არ არის იმ ნამდვილში თუ არის, როგორ ფიქრობთ? არის. არის. არა, თავისუფლების მოპოვების პერიოდი. ხო, ცდელობა არის, რომ მოკლედ ყველაფერი უნდა გამოცადოს ადამიანმა და მე გეტყვით როგორ თავისუფლება, მე მყავს ძალიან ახლო მეგობარი 10. ანუ 10-ული ვარ, ესე მოხდა არაფერი, არ გვიცდია რა შეუსებელი ხარ. ზუსტად 10. და ესე იგი ერთ-ერთმა 10-დან სალონიდან რომელიღაც წელში გამოიყვანა ახალი მანქანა, ანუ პირველი იყო ამათში, ვინც სულ ახალი მანქანა იყო. და შემდეგ ორ წელიწადში კიდევ 9 გამოიყვანა ახალი მანქანა. ეხლა თქვენ მითხარით, ესე დაუდგათ დრო ყველას ერთად, მომწიფდნენ ახალ მანქანას. არა, რას ქვია, შეჯიბრია, ხმალო, ვისა ჩემიო, ამარო გაიგორო. იმა ვინ გამოიყვა, იმა გამოიყვანაო? ალბათ მიყურეთო, ეხლა და ჩართო ტურბო, სამსახურში იმერ 9 ადგილას იმუშავა, მოკვდა ჯანმრთელობა გაიფუჭა ისა და მოკლედ მიზანს მიაღწია. მაგრამ მეორე ხარჯსაც თქვენ ამბობთ, თავისუფლება მეგონი არ არის, იმიტომ რომ თუ დამწება არის. თავისუფლება ვერ იქნება. ყოველაში ხარ, ან მткиცება ტყეობა გამოდის, ხო, ის ვიღაცა, ვინც გეუბნე. ვინც პი? იმაზრის ტყეობაში გამოდიხარ, ხო? ხო. შენი წესების მონახდები. შენი ან სხვისი, აი ეგეც რომ თვა შენი არ არის, შენ არ გადაგიწყვეტია, შეიძლება იმ 10-დან არც ერთს რო არ გამოეყვანა ახალი მანქანა, შენ არ გამოგეყვანა, იმიტომ რომ საღაზრის ეთქვა რომ სულ ახალი მანქანის ყიდვა ну а рато кацо разала гвадгас ხო ჯვირია ის არის ეს ეს ხალხი მდიდრები კი არ იყვნენ ამ დროს ამიტომ კი არ მოხდა მოკლედ ერთმა გაუბერა გააჭენა და მოკლედ ესე ხوار ჩამორჩებოდნენ და ეს არის ხო ეხლა ეს თავისუფლება მოკლედ სულაც არ არის თავისუფლება იმიტომ რომ აღმოჩნდება აი რასაც თქვენ ამბობთ რომ ვინც დააწესა ეს შეჯიბრი და ვინც რეკლამით შეიტყვა ეს პირველი ტიპი ახალ მანქანის ყიდვის სპორტში ასე ვთქვათ იმას დაუწესებია ეს წესი რა ხო და კულტურას სოციუმს დაუწესებია წესი რომ თხათხაზე ნაკლებიო გელმა შეჭამაო ხო რატომ ეხლა ამიხსენით შეკითხვა მოგს თხა თხაზე ნაკლები გელმა რომ შეჭამა ხო იცით ხო და აი რას ნიშნავს ცოტა პატარა თხა ყველა მგელმა შეჭამა და ყველა ერთი ზომის თხა სამყაროში ანუ ჩამორჩა ეთყობა ხო აი 1000-ნი იყვნენ და რამდენი ჩამორჩა ზოგი პირიქით წინგავდა და ზოგი დაიმალა და არავინ არ შეჭამა. მოკლედ, აქ არის რაღაცა მოსაზრება, რომ არსებობს მეტნაკლებობა. ხო იცით, ბიჭი ჯობია. ხო? რაღაცა უნივერსალური მეტნაკლებობა არსებობს თხების სამყაროში. ნუ პირდაპირ ეს 400 შეადარებ და ეთქვი რომ ეს ნაკლებია. და თხას კი არ შევადარებ, იმას მენეჯერებს შევადარებ.
ხო? და ვიტყვი რომ ნაკლებია მე მგონი. შენ ერთ თქვენსი გეთქვა ესე და ეს ჯობია ახლა რა თქმა უნდა. ხო? და მე რომ ჯერა ამრჩევ სივიების დამლაგებას ხო ეს ერთი უბედურებაა და იმას ჯერა. თხას ჯერა. თხას ჯერა რომ ნაკლებია. ხო? თხა-თხაზე ნაკლები გელმა შეჭამაო. ეს არის საზოგადოების მიმართვა კი არა, შენსკენ მიმართვა. შენკენ. რომ გითხრა რომ შენ თუ აღმოჩნდები ის თხა ნებისმიერ თხაში, რომელიც არის ნაკლები, მოკლედ რაღაცა ცუდი მოხდება. ანუ როგორი მგელი შეჭამს, რა მომენტში, რა სახით შეჭამს, მოწყენილობის მგელი შეჭამს, თუ სინდისის მგელი, თუ უფროსი მგელი, თუ ბაზარი მგელი, თუ არ ვიცი, მაგრამ რაღაცა ცუდი დაგემართება, ხო? შეჯიბრზე, მარადიულ შეჯიბრზე ხალხო, ხო? ეხა თხას თხაზე ნაკლებს. ხაც ხები კარგად იყვნენ. ადამიანს ადამიანზე ნაკლებს რომ რაღაცა ჭამდეს, ხო? აი ამ ოთახში, სადაც ყველანი ვართ და აქ შემოვარდა დაუშვათ ეს მგელი, ესე იგი ვინ დარჩება? თუ აი ესეთი პრინციპი აქვს ხას რომ აუცილებლად შეჭამს ყველას, ვინც რამეში, ვინმეზე ნაკლებია. ესე შვება. დარჩება ვინმე? მე მგელ შევძლებ შევძლებოდი. ის მაინც შეჭამდნენ თხებს. ხო. ხო, პრინციპი ეგა. ხო, ხო, ეგა ძალიან საინტერესო მოსაზრება. მოკლედ, მეორენაირად დავსვამ შეკითხვას უფრო მარტივად. არის თუ არა აქ ვინმე, თქვენი აზრით, ვინც არაფერში აქ არავის არ ჩამოუვარდება. არა. არ არსებობს, ხო? აი ესე დასმულზე უკვე ძალიან ტრივიალურია. ესე იგი, ერთ შევჭამ სიმაღლით, ვეტყვი რომ შეხერამ სიმაღლი, ამ შენ შეგჭამე, მეორე შევჭამ სივითი, შეხერა სივი ეგ და შენ შეგჭამე, მესამე დიპლომით იმ ჰარვარდ დაამთავრე და ერთ ხუთ კაც შევჭამაგებ, იმაზე გადავჭამ, ხო? ჰარვარდელს შევჭამ იუმორის გზნობით, აღმოჩნდება რომ ვიღაცა უფრო სასაცილოდ ისა და მეორე ვიღაცას რიტორიკით შევჭამ, მეორე ვიღაცას შევჭამ რაღაცა კრიტერიუმი და მოკლედ ეს არ არსებობს რა, რაღაცა საშინელი სამყარო არის აქ დახატული, სადაც ესე იგი, ხო და მართლა მგლები კი არ არიან, ესენი ერთმანეთს ჭამენ სინამდვილეში რა და ის ტიპი მოკლედ მაგარი მანქანით რო შეხვდა თავის კლასელს არა მაგარი მანქანით, მოკლედ ამბობს რომ მე რომელი თხა ვარ ახლა. ხო, არსებობენ, არსებობენ ეგეთებიც ალბათ და რა საერთოდ ადამიანზე გვაქვს ლაპარაკი, ხა ეს თავიდანვე უნდა ვთქვათ რომ ადამიანია და ყველანაირი არსებობს რა, მაგრამ აქ ჩვენ სტერეოტიპებზე ვლაპარაკობთ პრინციპში, რომელიც რაღაცა სტატისტიკური დატვირთვა აქვს, თორემ ჭეშმარიტება ეგრე არ არსებობს რა და არ თხავარ და არც გელი მჭამს და საერთოდ სხვა რამეა, ხო? აი ეს ისა ხო მართალია. ეს ამდა ვაჩხაკუნა. ჩხაკუნი არ არის კარგი. ესე მუშაობს თქვენი ცხოვრება, რომ სადაც მოისუსტებთ, ყველგან რა ფეხს მოგაჭამს რაღაცა? არ მუშაობს, მაგრამ აი იმ პერიოდში ხანდახან გეჩვენება, რომ ეგრე მუშაობს, ხო? იმიტომ რომ ჯერ თლად კარგად შეიარაღებული არ ახარ სამსახურში. აი ახალ სამსახურში ხო ყოფილ ხარ და ой, რაღაც შეგრძნებები არის, ეს რაღაცა ცოტა მგელით იყურება ვიღაცა. ხო, ვიღაცამ ცოტა რაღაცა პატარა წამკრა ეშვი საუბარში. ხო, მოკლედ რაღაცა ეს არის საფრთხეების ამბავი რა. მოკლედ თლად ესე რო საერთოდ ეს არ იყოს, მოკლედ არ არის, ხო? არსებობს ხალხი, რომელიც ამას გაცდა და ამაღლდა და ესე იგი არ არის შეჯიბრში. არავისთან, მაგრამ გაცილებით მეტი ხალხი არსებობს, რომელმაც ეგ აირჩია უპირატესობად. რა შეჯიბრიდან გასვლა, მე ისეთი მაგარი ვარ. მოკლედ უყურე, აუცილებლად შეესწრებით დავას რა და აი შეხვედით იმაში კურილკას ხშირად ახსენებს, ნუ იქნება მოსაწევის უნუ მოწევენი. სადღაც შეხვედით და მოკლედ არის ჩახაჩუხი. და ეს ჩახაჩუხი არის ან პოლიტიკური, ახლა გადასარევი ის არის პერიოდი ამისთვის, ან საფეხბურთო, ანდენე როგორი ძგინდა. მოკლედ ორი ტიპი ხოცავს ერთმანეთს, ერთი ამბობს რომ ბარსელონა, მეორე ამბობს რომ ისა, Mercedes BMW, iPhone, Android, მოკლედ მიდის ამბავი, ხო? და ადგილი აღარ არის ახლა ამ ხმალაობაში რა, არა და შენ ცხმლები ხმლიანი ტიპი ხარ რა. ხო და იცი რა უნდა ქნაო, რას გვეუბნები? ერთი მოგცლია თო, უნდა უკრაო რა. და ანუ შენ დაამარცხე დავა.
ესენი ხო დაავდნენ და გაბანძდნენ ესენი, იმიტომ რომ დავაბანძია და მე მაუფრო მაღლა ვდგავარ, ხო? ესენი თუ დგანან და ყვავილებს უვლიან და ერთი ამბობს რომ ეს ყვავილები როგორ მომწონს, მეორე ყვავილი მოგცლიათ თქვენ, ხო? მოკლედ ხმალაობის ის ლეველებია, ხო? ანუ თქვენ თუ ესე ხმალაობთ, მე იქიდან ხმალაობ, თუ აღმოვაჩინე, რომ ძალიან განათლებულები ხართ და ნაკითხები მაგალითად ვიღაცები და მე მთლად ეგრე მაგ ხმალაობაში ვერ შემოყვებით, გეტყვით, რომ ისა რა დაამთავრეთ თქვენ სკოლა, რომელი დაამთავრეთ და თქვენ მეტყვით რაღაცა, მე გეტყვით, რომ მე კომაროვი დავამთავრე. ხო და თუ აღმოჩნდა, რომ კომაროველები ხართ თქვენ, მე გეტყვით, რომ ისა ტოკიოში თუ ხარ, რამეს ვიზამ მოკლედ რა. ხო ხო, მოკლედ ეს თავისუფლება, რომელიც ვითომ რო თავისუფლებაა. თავისუფლებაა პირველთან შედარებით, ანუ ტექნიკურად თავისუფლებაა, რომ მე არავინ არ მეუბნება, ესე იგი შოკოლადი ვჭამო თუ ეს ჩავიცვა თუ ის ჩავიცვა, მაგრამ სინამდვილეში ჩემ თავში მოიყარეს ამათ ყველამ თავი და მოკლედ ყველაფერსაც მეუბნებიან, ხო? აი ამისი ტესტი არსებობს ესეთი, რა ვიცი, იმას მოყვა, აი თქვენ მოგმართავთ, შეიძლება? თქვენი სახელი? ნინა. ნინა, თქვენ გადაწყვიტეთ დღეს რა ჩაგეცვათ დილით. დილით თუ როდესაც, კი თქვენ, დარწმუნებული ხართ? კი, მარტო იყავი? კი. აა, დედა თქვენ სხვა არ მეუღია მონაწილეობა. დარწმუნებული ხართ? თქვენი გემოვნების ფორმირებაში? კი. ესე კი? თქვენი გემოვნების ფორმირებაში როდესღაც ხომ მიიღო მონაწილეობა და ეს თქვენი გემოვნება დღეს ხო ერია საქმეში. ხო და შეიძლება ვთქვა, რომ ცოტათი დედამ რა ესე რა ისა, ხო? ქართველმა ერმა ხო არ მიიღო მონაწილეობა თქვენს ჩაცმაში, გადაწყვეტილებებში დღეს. ალბათ მიიღო. ალბათ მიიღო, იმიტომ რომ რაღაცა სტანდარტები არსებობს. კიდე ჩვენც მივიღეთ აქ ვინც ავართ, იმიტომ რომ თქვენი ფიქრით რომ სად მივდივარ, იქ როგორ იმას მოველია, ასე ვთქვა, საზოგადოებას და ნუ ალბათ მაგის შესაბამისად. მოკლედ თქვენ თავში ხდება ეს ყველაფერი. ანუ ერთი მხრივ შეიძლება ვთქვა, რომ სრულიად დამოკიდებული დამოუკიდებელი ვარ, იმიტომ რომ აბატონო აგერ არის, ეს ჩემი თავია და სხვისი არ არის, მაგრამ ამ თავში მოკლედ ცხოვრობენ ისე თათბირები მი ის სახელოვანი წინაპრები ელაპარაკებიან ბებიას, ბებია დედას, დედა მეგობრებს, მეგობრები იმას, მოდის ფუძემდებლებს ელაპარაკებიან, რაღაც მაგარი ამბავია და ეს თათბირი მოკლედ მაგარ წვალობს და რაღაცას დაადგენს ბოლოს რა. Ну რაღაც ნაწილს ამ მოთათბირეების, რა თქმა უნდა, არ მოეწონება ეს გადაწყვეტილება და მაინც რაღაცა ხინჯი დარჩება. შესაბამისად ეს თავისუფლება ცოტა რაღაცნაირი თავისუფლებაა და ძალიან კარგი ციგნია ერთი, რომელსაც ქვია Making Sense of the Second Half or Part of the Life. რა, ანუ აზრი გამოვიტანოთ, ესე იგი ცხოვრების მეორე ნახევრიდან. ესე ძალიან კარგი ავტორია, თავის ამბებს ხვდება, სხვების ამბებს ხვდება და მოკლედ მაგარი ციგნია, ძალიან გირჩა. არა, ქართულად არ არის. ის არის ავტორობას მეორე. აი, არი სამწუხაროდ რა ისეთი რომ დაგუგლოთ, მე მგონი. ხო და ესეთი ის არის აღწერილი და აი მე მგონია რომ შეიძლება თქვენ ქონიათ ესეთი ისა ასე ვთქვათ მიმართება, რომ მოკლედ ამ ავტორს, რომელიც ძალიან წარმატებულია აი ტექნიკურად რა, CV-ს გაგებით, მოკლედ რაღაც 26 წლის ამ დაიცვა სადოქტორო მაგარ უნივერსიტეტში, მისი პირველი წიგნი 32 წლის იყო თუ 33-ის, როდესაც რაღაც ბესტსელერი გახდა, მოკლედ ძალიან ესეთი კარიერა აქვს რა, მაგარი ტიპია, ასე ვთქვათ, პირდაპირ ვკითხულობ რა. და ესე იგი შუა ხანშია, მეტნაკლებად სადღაც არის 26-27 წლის ამ დროს, მამამისი ავად გახდა, მძიმედ ავად გახდა და ნუ მოკლედ უკვე არაფერი ეშველება რა მამას, მძიმედ დაავადებული მამაა და ნუ ამას გული უკვდება ცხადია, რომ ეს მამას კარგავს რა. და ზუსტად იმ დღეს, როდესაც მამამისის მოსანახულებლად მიდის, მოკლედ გაიგებს, რომ მისი რომელიღაც წიგნი, მებევრე წიგნი გახდა რაღაცა ნიუ-იორკ ტაიმსის ბესტსელერი და მოკლედ თლად ვარსკვლავები მოწყვიტა და ძალიან გაეხარდება, მაგრამ ეს დარდი მოკლედ უფრო ძლიერია რა და მიდის ამ მამასთან და მამამ იცხოვრა უბრალო ცხოვრება, არც მეცნიერი ყოფილა, არც ისე, უბრალო კარგი ადამიანი იყო, რომელმაც ესე იგი ეს შვილები გაზარდა, მათ განათლებაზეც იზრუნა და ასე შემდეგ. მაგრამ აი არაფრით გამორჩეული ასე ესე რო ვთქვა რა, ხო? და ეს ჩვენი გმირი მიდის მამამისთან
სარეცელთან და ის ძალიან დასუსტებულია უკვე, აი ეს ცოტა დრო დარჩა და მოკლედ ესე უბნება, რომ მამაო მეო შენი ხათრითო, for you, რა, თლად ხათრი არა, შენთვისო, მოკლედ დავდღვენიო რა, დედა უტირეო მოკლედ ცხოვრებასო, შენი ხათრითო, ესეთ რამეს ეუბნება მამას რა. და ნუგეში უნდა რომ ანუგეშეს რა, მოკლედ რომ იმან წაიღოს ეს პოზიტიური ემოცია, ხა შვილმა რო რაღაცა ძალიან კარგი გააკეთა, ეხა ძალიან დიდი, ხო და мама ეუბნება უცებ რომ მე რა უბედური ვარო, რომ შენ გონიო რომ ჩემი ცხოვრებაც უნდა იცხოვრო. ანუ მოკლედ ჩემთვის კი არ უნდა გააკეთო რაღაცაო, ამას ეუბნება რომ შენ ცხოვრება აკაც და შენ როგორც გინდა, თუ გინდა დაიცავი დისერტაცია რაც გინდა ისკენი, მაგრამ შენთვის კენი და შენ ჩემთვის რო აკეთებო, აი ესო როგორი, მოკლედ ვალი დაგადეო თითქოსო და მე ეხლა შენ ამ ჩემ ვალის არ შემდგარი ცხოვრების, ხო და ეხლა ვის თავში არის მამის ცხოვრება არ შემდგარი? შვილის მამას არ უთქვამს. არსად არ ყოფილა ეს, რომ მამამ თქვა, რომ მე ვერ ვიცხოვრე შვილო და არიქა ეხლა შენ გახდი პროფესორი და ისა, ხო? აი როგორც დედა თქვენ მონაწილეობდა დღეს ესე ჩაცმის პროცესში, ესე მონაწილეობდა მოკლედ мама მისი კარიერული გადაწყვეტილების პროცესში, ხო? ერთი კითხვა. კი, არა, ბძან. აი ისიც რა მაინტერესებს, აი სხვა თქვა ამ კაცმა, ახლა ის მაგალითად გავითხოვ, რაღაცნაირად ხო შეიძლება ეს სხვისთვის მიძღვნა იყოს ერთგვარი ტრამპლინი იმისთვის, რომ რაღაც დაიწყო, ანუ თავიდან ის რაღაცა მატორივით, ოღონდ მე უნდა გათავისუფლდე აქედან. ზუსტად ეგრეა, აბსოლუტურად ეგრეა. თქვენ მე მგონი მოსმენილი გაქვთ, მართალია პირველად ყვები, მაგრამ მაინც ავანსი. ხო. ზუსტად ეგ არის, პირველი ეტაპი გახსოვთ, ბორკილებიანი იყო, მაგრამ ტრამპლინი იყო მაინც, იმიტომ რომ ვერ გავტრამპლინდებოდი, იქ თუ მოვისპორტდი ჯანმრთელობას პატარა ნორჩი სანდრო, ეგ ეტაპი ხო ვერ დადგებოდა, ან დადგებოდა ჯან და ესეც ტრამპლინი, ან ცუდი არც ერთი არ არის და ცხოვრება იმიტომ ასე შექმნილი, რომ ასე უნდა იყოს შექმნილი რა. მაგრამ რას ვამბობთ, იცი ამ წუთას ცუდიაო კი არ თქვით, თავისუფლება არ არისო. კეთილი არაფერი არ გვითხოვს. გვითხოვთ რომ მაგარი რაღაცა, მამის ხათრით რომ მაგარი ტიპი გახდები ეხლა რა, გადასარევი ამბავია რა, ხო? ოღონდ გააზრება რომ მამის ხათრით ხდები მაგარი ტიპი, მოკლედ ეგეც მაგარი რამეა. რომ იცოდე რომ ეს შენი გადაწყვეტილება კი არ არის, ეს არის გადაწყვეტილება მამის გამრავლებული ჩაფიქრებული წვე, მინუსებია პლუს დეი და სახელოვანი წინაპრები და რაღაცები და გამოვიდა შენი კარიერა რა. კარგია თავის დროზე. მაგრამ თავდება, ეხა როგორ თავდება ეგა და ეხა ჩვენ აი ამ მეორე საზღვარზე გვაკლაპარაკი, აი midlife-ი რასაც ქვია. ესე იგი გავიდა პერიოდი 20-დან 40-მდე. ანუ ეს პერიოდი გავიდა. ისევ და ისევ ზუსტად 40 და ზუსტად 20-ზე არ არის ლაპარაკი, ვიღაც ადრე ეწყება გვიანდისა. სხვათა შორის ამბობენ რომ midlife-ი საერთოდ არ დადგება. საერთოდ არ დადგება, სანამ გავთ პატარა ბავშვები და გავთ იპოთეკური სესხი. იმიტომ რომ სხვა უფრო მაღალი ხარისხის ტანჯვები, ესე იგი, გაგართობენ. ხო, ამიტომ ძალიან ხშირად midlife გეცემა, აი midlife-ის პრობლემები გეცემა, ესე იგი სესხის ბოლო პეიმენტის შემდეგ ან ბავშვები რო იყვია, რომ კარგად დედი, გავედით ახლა ჩვენ. მოკლედ ეგ ძალიან ის არის რა. მაგასთან არის კავშირი. ხო, ეხლა რა ხდება midlife-თან? უყურე, 20-დან 40-მდე რა ვაკეთე? მე ჩემსაც გეტყვით და მე მგონი თქვენც რომ მოგაყოლოთ, ზუსტად იგივეს მეტყვით. აი, შუბლით ვეხალე ყველაფერს. ყველას შევეჯიბრე, ესე იგი ბოღმამ კინაღამ დამახსჩა 20-დან 40-მდე, იმიტომ რომ ჯოკერი არ მომეცა, არ დამდა, არ დადდა. ესე იგი არ შედგა ჩემი მაღალი პროფესიონალიზმი ჯოკერში. ხო? ან რატო უნდა შემდგარ რას ისულელია, ხო? რაღაცა ის შევძელი, ეს შევძელი, რაღაცა ქათამს გავეკიდე და დავეციე, იმას დირექტორის კამს გავეკიდე და დავეციე, ვიღაცას დავეციე, შვილი რაღაცა სწავლას მიეჩვია და ციგნები წაი, რაღაცა მაგარი რამეები, ქენი, მაგრამ აი ეს ჯოკერი მაინც, ესე იგი და მინისტრობა მაგის მერე მოხდა ფაქტიურად რა, არა მინისტრობა გაუგებრობა იყო ამ შემთხვევაში და თან midlife-ის მერე უკვე რა, ანუ ჯოკერი გამოიყურება. აი გარედან ეგრე გამოიყურება. კარგი რამეა, ცუდი რამე არ იყო და შეგვიძლია მერე შეკითხვებში მაგაზეც ვისაუბროთ.
მივეხალე ყველაფერს რა, აი ბრძოლა. მოკლედ თქვენ რომ მითხრათ რომ აბა ესეთი რამეზე თუ გიჭიდავია და ნუ ალბათ მიჭიდავია რა და აბა ესეთ რამეზე თუ ვიჭიდავია, მიჭიდავია, ხო? მიჭიდავია უხეშად და უხამსად არა, მაგრამ აი ჩემშიგნით ეს ჭიდილები რო რას ქვია კაცო იმას ისა და მე ესა და ამას ესა და იმას ესა და ხან ესე იგი ვიყავი უფრო კეთილი და აი ამ სიკეთის ჭიდაობაში ვიყავი ვიღაცასთან, ხან ვიყავი უფრო მორწმუნე, ხან ვიყავი უფრო ეკლესიური, ხან ვიყავი ნაკლებად ეკლესიური, ხან ვიყავი უფრო მკითხველი, ხან არ ვიყავი მკითხველი, ხან რაღაც კინო მიყვარდა და თეატრია ხან არ მიყვარდა და მოკლედ სინამდვილეში მე რა მიყვარდა, ესე იგი აი გვერ გამოარჩევთ რა, მოკლედ ძნელი გამოსარჩევია, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ყოველ კონკრეტულ მომენტში ნამდვილად დარწმუნებული ვიყავი, რომ ის რაღაცა მინდოდა და ამიტომ მივზდევდი, ანუ ესე სულელურად ჩემი აზრით არაფერს არ გავკიდებივარ და იმ ტიპმაც, რომელმაც მეორემ გამოიყვანა მანქანა, რო კითხოთ, იტყვის რომ მომინდა კაცო მანქანის გამოყვანა, გამოიყვანა რა მეორემ და მეშვიდემ რა არის, არა აქ ეგრე დათვლილი კი არ აქვს და ექსელში კი არ აქვს თავისთავად პოზიციონირებული, მაგრამ ეს ხრავს ეს შეჯიბრის სურვილი და ეს შეჯიბრის სურვილი განმავითარებელია, მაგას აკეთებს, ხო? რო ესე იგი ხათხაზე ნაკლები გუთანი გამოეგონა ვიღაც ტიპმა პატარა კუნთებიანმა გლეხმა, იმიტომ რომ გვერდზე ვიღაცა შვარცნეგერი მეზობელი ყავდა და ის თოხით რაღაცა ჯადოს აკეთებდა და ეს ვერ აკეთებდა თოხი ჯადოს და თქვა რომ მოდი ცოტა დავიკრდები, ხათორე ეს გადაგთოხნის ყველაფრიანადო და მოკლედ ცოტა ტვინი დაატანა და მოკლედ გუთანი გამოიგონა ცხენ ძოხა რაღაცა და მერე ის კონთმაგარი მოკლედ დაიჭაკრა, იმიტომ რომ ეხა ცხენს მაინც ვერ მოერია, ასე ვთქვა რა, ცხენმა და გუთანმა ტრაქტორი გამოიგონა, ესე იგი ცხენები რო არ ყავდა ან ხარები არ ყავდა თუ რაღაცა არ ქონდა ამ ზეში წენდა დიდხანს დგომა, მოკლედ მთელი პროგრესი არის შეჯიბრით გამოგონებული. ბიზნესი დაწყებული მაგიტო არ რომ ვიღაცას რაღაცას ეჯიბრები, ან იდეურად ეჯიბრები, ან მორალურად ეჯიბრები, ქველმოქმედება შეიძლება იყოს შეჯიბრით გაკეთებული, ასე ვთქვათ ერთმანეთთან, იმით ხო ფანდრაიზინგს როგორ აკეთებენ კეთილი საქმისთვის, რომ აი ხა ავდგები, ყურში ნაჩურჩულები მექნება ხუთი ადამიანისთვის აქ, რომ ამოიღებენ ესე თამამად ცოტა მოზრდილ თანხას და ჩადებენ ესე დასანახად და პატარა სიტყვასაც იტყვია, რომ მე იმისთვის ვშრომობ, რომ ბავშვებს არ გაუჭირდეთ და აჰა ჩემი ასი ვარი და სულ ყველანი შარში ხართ. ხო? იმიტომ რომ ეს შემჯიბრებელი თქვენი რაღაცა წამოიწია და თქვა რომ ეხა თხა გოგო შეხედე ბიჭო შენზე მეტი თხა გაიჩდა და ეხა მგელი შეგჭამს. ხო? ჩაწყობილია, ჩაუწყობელია, ესეა ნაჩალჩევი, მოკლედ ესე მუშაობს სიტუაცია რა და მთელი მარკეტინგი მაღაზია აწყობილი და მთელი ის მაღაზია აწყობილი. ეხლა რა ხდება, რომ თავდება ეს ჩვენი მეორე სერია, ანუ უახლოვდებით 40-ს, ეს midlife-ი მოდის და ხდება ესეთი რაღაცა, რომ მოკლედ ცოტა ენერგია, ცოტა თიგლებს, ცოტა აი ეს ჯიბრი რო ყველას გაეკიდო და ყველას წამოეკიდო და ყველას ედაო და რაღაცა ეს იკლებს, ხო? ცოტა რაღაცა შენი ინტერესები გიჩდება და აი ქ ვიღაცა გაიქცა ლანქანის საფებლად და შენ ამბობ რომ მოდი ამერც გამოვტოვებ რა. რო აი სიგნალს გითხობ და ამაში არის ჩემი სიხარული. მე რა რო ის გაიქცა მანქანის საფებლად და ის მეორე გაიქცა ვთქვათ უცხოეთში სასწავლებლად. მოკლედ ცოტათი იწყებ აცდენას, ასე ვთქვათ, ამ შეჯიბრის იმიდან და ეხლა რა ხდება მთავარი? რომ იმ შეჯიბს ხო ჩამორჩი, იმათე ჭიდავებოდი სამსახურში და აღარ ეჭიდავები. ამათ ჩაცმაში ეჭიდავებოდი, იმათ იმეც რა ქვია, ქველმოქმედებაში ეჭიდავებოდი, იმათ დაკითხობაში ეჭიდავებოდი, რაღაც ჭიდავებები ხო ქონდა, თანდათან ჩამოშორდი. ხო? ეს მოჭიდავე შენში ისე ცხოვრობდა, გეუბნები რომ რასაკეთებ, კაცო რა გეკმაკა, როგორ იქ წააგე, იქ წათხა, ხო? და რაღაცას მართლა დაიმართებ რა ხო და მე მოდის აზრი ესე იგი რომ რაღაცა ერთი ხო არა ვირჩიო მოკლედ რაც იქნება ჩემი ცხოვრება რა დედა აზრი ამ ჩემი ცხოვრების და ანუ ვინც რა თამაში წამოიწებს ის თამაში კი არ ვითამაშო მე წამოვიწყო ერთი თამაში შეიძლება აქამდეც მიკეთებია ის იგივე პროფესიაში იგივე იმაში მე წამოვიწყო
იყო ჩემს გამ. მაბებია ჩემს რო გაეხარდებოდა, იმიტომ არა თუ გამოვა. იმ დავით აღმაშენებელი რო იამაყებდა, იმიტომაც არა თუ დავეხსენი ამას. მეგობრებიც რო მეტყვიან რომ უი ეგ რატო გადაწყვიტე, ეგ რისკიანია, რაღაცა ვეტყვი რომ ხო რა ვქნათ ახლა რისკიანენ. მოკლედ ჩემ გზას დავადგე. და მესამე სერიას ამ დროს მოდელში ქვია შეგნება. ხო? შეიძლება შეგნება არ იყოს თვალ პირდაპირ ის სიტყვა, ასე ვთქვათ, რომელსაც თქვენ ამას აკავშირებთ. მოკლედ არის რომ როცა შენ სხვების მონობიდან და საზოგადოების გარემოცვის მონობიდან გადადიხარ შენი თავის მონობაში, ასე ვთქვათ, ოღონ იდეურად. ანუ შენ დაიწერ კონსტიტუციას, ასე ვთქვათ, ხო? შეეცდები რომ ამ კონსტიტუციაში მინიმალურად იყოს სხვების ხელწერები და კოპი-პეისტები და ამ კონსტიტუციას რო დაიწერ, მე მოკლედ ადგები და მიეძღვნები, ესე იგი ამ კონსტიტუციას. და ესეთი გამოთქმაც არსებობს, რომ find what you love and let it kill you. ანუ იპოვეთ რაც გიყვართ და მოაკულევინეთ თავი. მოაკულევინეთ თავი, ძალიან ფატალურად რო არ ჟღერდეს, მანამაკეთეთ სანამ არ მოკვდებით რა, ანუ სულ ეგაკეთეთ. იპოვეთ რაც გიყვართ და სულ ეგაკეთეთ, ხო? ხო, ნამდვილად. ეხლა რა საკეთებენ ამასაც ვიტყვი. თქვენი გარემოცვა, ხო, წინა თქვენ იცნობთ. აი მას მანქანები რო გამოყავდა, ამას რო შეგოდა, იმას არ ტოვებდა, რაღაცა სულ საქმის კურსში იყო, ნიუს-ნიუსზე უყურებდა ასე შემდეგ და ეხლა თქვენ დაიწყეთ ჩამოშორება ამ საზოგადოებაზე, მათ ინტერესებზე და მოკლედ იწყებენ ნერვიულობა სერიოზულად და გეუბნები, მე ვიღაცები გეუბნები, რომ შენ ჩვენ აღარ გიყვარვართ და ჩვენთან აღარ მოდიხარ და ჩვენთან აღარ მეგობრობ, ხო? შეიძლება ასეთი რამე მოხდეს, იმიტომ რომ იქ როცა მიდიხარ ხოლმე ისევ იგივეზე ლაპარაკობენ, რაზეც 10 წელს წინ ლაპარაკობდნენ და შენ რაღაცა დაგემართა მოკლედ და აღარ გინდა იმ 10 წელს წინ დალაპარაკებზე ლაპარაკი, ხო? მე ან რაღაცნაირი სტერეოტიპიული სოლუშენები აქვთ, ესეც ხო ძალიან ხშირია, რომ კაცების შემთხვევაში წამოდავლიოთ არის, კალებიც არეკლებენ, რა თქმა უნდა, საათის ჩხაკაჩუქი, ესეც თავთმობს საათს, ოდიშო. ესე იგი, დავლიოთ და გაგვივლის, მოკლედ, ესეთი ის არსებობს მოსაზრება. არსებობს მოსაზრება, რომ ცოტა უნდა გადაერთო სადმე, წახვიდე, იმოგზაურო, რამე იყიდოთ, ვარცხნილობა შეიცვალო. ჩემო ბატონო, და ეს ყველაფერი გადაგივლის და შეკითხვა არის, რომ რა გადამივლის კონკრეტულად ხო ვერ მეტყვით, ანუ თუ ის დაავადება მჭირს, რომელზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, ჯერ ერთი რომ დაავადება არ არის, დრო მოვიდა, რისი? რომ გავარკვიო რა წერია ბოლო-ბოლო ამ ჩემს საკუთარ კონსტიტუციაში, არა ბებია ჩემის კონსტიტუციაში, არა დავით აღმაშენებლის კონსტიტუციაში და სამასი არაგველის და ბებია ჩემის დედის, რომელიც 11 შვილს ძიდა თავისას და 11 შვილს ძმისას და ასე შემდეგ, მოკლედ ესენი უნდა დიდი პატივისცემით ესე იგი ოთახიდან გაუშვა რამენაირად, დავრჩე მე და ვინც მართლა მე მედარდება შეიძლება იმ ხალხს დავეკითხო და მოკლედ რაღაცა გზა დავხატო. და ამ გზას რო დავხატავ, რაღაც პროცესია, რა თქმა უნდა, ახლა ეს ერთ დღეში კი არის ხატება, მე შემეპარება, მე ცოტას გადავხატავ, გადმოხატავ, მაგრამ მოკლედ მესამე ეტაპი დადგება მაშინ, როდესაც თქვენ იპოვით იმ რაღაცას, ხო? ეს თეორია ამას ამბობს რა, ძალიან მტკიცებითი გამოდის, მაგრამ ესენი ამბობენ, რომ მესამე ეტაპი დადგება მაშინ, როდესაც შენ ეუბნები მეგობრებს, რომ ვერ წამოვალ დღეს სადღაც რა, ხო? და გეუბნებიან, რომ რატო ვერ წამოხვალ? ისა არ გიშვებს რაღაცა დედა და გაგეცინება და იტყვი, რომ არა, ჩემ თავს მე თვითონ ისა. აბა, არ მოგწონს ისა და აღარ გინდა ჩვენთან მეგობრობა ჯიბრის ელემენტ. გეუბნები, რომ არა, ძალიან მეყვარხართ, აი გიჟდები თქვენზე და აბა რატო არ წამოხვალ ჩვენთან და შენ ამბობ, რომ აი რაღაცა ეს რაღაცა დავიწყე ამ სწავლა, რაღაცა ახლის კეთება, გარკვევა, ათვისება და მოკლედ მინდა რომ ამას დრო დაუთმო რა, ანუ ეს ხო?
რა თქმა უნდა იეჭვიანებენ, იმიტომ რომ თქვენ ერთად იყავით და ერთად აკეთებდით და იმათ რაც ხარო და ჩვენც გიხაროდა და ესა და ესე იეჭვიანებდი შენც ვიღაცას რომ დაეწყო ასე ვთქვათ შენი სამეგობროდან გაპაროა ასე ვთქვათ და შეგეთყო რომ შენთან სტუმრობა ისე ძალიან აღარ უხარია ვთქვათ როგორც უხაროდა და ასე შემდეგ ხო ხო და აი ეს არის midlife რა midlife არის სიტუაცია როცა არავის არ ევასები ესე იგი, რატო არავისები არავის, ახლა დაგავარგვიოთ, ხო, არავის ხმამაღლა ანა თქვა, მაგრამ აი მოკლედ თითქოს არავის არავისები რა. ესე იგი, მეგობრებს რატო არ მოწონხარ, როგორ ფიქრობთ? ყურადღებას აკეთებს. ვეღარ გიცნობენ რა, ანუ, ხო, ვეღარ გიცნეს რა, მოკლედ იმათ ინტერესები და ხო, რაღაცა ვეღარ გიცნეს რა, აი თითქოს სხვა რომ მოვიდეს ერთ-ერთ შეკრებაზე, სულ შენ დადიოდე და სხვა რომ მოვიდეს დაждდეს და ზნარობა. ბრაცი, მოკლედ ეთქვია რომ შენ ვინახარ კაცო, ხო? მაგაზე სხვა თშერის იმასა გიორგი კეკელიძეს ძალიან კარგად ნათქვა მის ღაპრების თემაზე, რომ ის გახსოვთ, რომ იქით წასულიო ბევრი გვინახავსო და უკან დაბრუნებული არავინო და ამას კითხულობს გიორგი ერთ-ერთ ლექციაში, რომ რატო კაცო სადმიდიან, ჩვენ ხო ვიცით, რომ გმირი ბრუნდება სინამდვილეში. ესენი რატო ეუბნებიან წასვლამდე, რომ წასული ბევრი გვინახავს და დაბრუნებული არავინ? იმიტომ რომ სხვა ადამიანი ბრუნდება და ესენი ვეღარ ცნობენ ის ადამიანი, რომ ის არის ვინც წავიდა რა და მოკლედ სამ მეგობრებთან კი მიხვედი შემდეგ დაბადების დღეზეც, მაგრამ თქოს რომ ეს არ არის, ეს ის თამრო აღარ არის, მოკლედ ჩვენ რო ვიცნობდით, იმიტომ რომ აი სხვანაირად იქცეოდა, სხვანაირი ინტერესები ქონდა. მაგრამ ისიც არის დაბრუნება, აი გმირის დაბრუნება. მაინც მგონია რომ მაგის შემდეგი ეტაპი არის, უფრო რასაც თქვენ ამბობთ, იმიტომ რომ მე მგონია რომ ოდესაც აი იპოვ მისაკუთრებას თავს და რაღაცნაირად გაუცხოება გიქნება საზოგადოებასთან, მეგობრებთან, ოჯახთან, რაღაც და სხვანაირი ხარ და იმათ აქვს პროტესტი, რომ რატო ხარ ესე სხვანაირი, როცა არ იყავი ან გიქნებია რომ კაი გადიშდი და კაი წავიდე ეს ვერ არის და ხო, ანუ მაგ დროსაც შეიძლება გქონდეს, რომ აი ან მარტო გერჩივნოს ყოფნა, ან ცოტა რაღაცნაირად დისკომფორტი გქონდეს მათთან ურთიერთობის და აი მთლიანი დაბრუნება მგონია, რომ ოდესაც უკვე დისკომფორტიც აღარ გაქვს, ანუ შენ ისე ატარებ შენ თავს, რომ იქაცებია იყო. ხო, გამარჯობა შენ. იმათა აქვს დისკომფორტი. შენ არ აკეთე. მოკლედ გავალ ახლა მე შესვენებაზე და შემოვალ დიდი თეთრი ცხენით. აი აქ ამოთახში. და რავი ხალხი იტყვის, რა ნახეთ, ძალიან ეს ცხენი სანდიშოა. ან აქ რატო მოდიხარ ვიჯექით ლაპარაკო, ცხენი რა გინდოდა, ხო? ანუ შენ ძალიან კომფორტულად ხარ, იმიტომ რომ იმიდან ახალი სამყაროდან იყურები, ახალი იდეების სიმაღლიდან განახლებული ხარ ხშირა და ენერგია მომატებული გაქვს. ხო და ესენი ხო არ არის ამათ? აი ესენი ვერ გწე, შენ კი ცნობ და ეუბნები რომ როგორ მიყარხარ დაუბრუნდი, ეხა მოდი ჩაგეხუთოთ და გეუბნებია რომ ისთან ახარ გენაცოლე. ხო, ვერ გწნობთ რა, ან ჩამოდიან ცხენიდან, ან დაგვენახე რაღაცა ჩვენებურად, ჩვენებურად აღარ ლაპარაკობ, ჩვენებურად აღარ ფიქრობ, ჩვენებურად რაღაცას აღარ აკეთებ. ანუ შენ კომფორტში დაბრუნდები აუცილებლად და ეს გმირის დაბრუნება ზუსტად მაგას გულისხმობს, რომ დაჟე ელექსირსაც მოუტან ამათ რაღაცა წამალს, რომ მათაც ცოტა ეშველებათ. ან აზრები აერევათ ახლებურად, რომ მათაც დაიწყონეს თავის მოგზაურობა, მაგრამ იმათთვის დისკომფორტულია რა. ხო? ხო, თქვენ თანამშრომელი თუ დაბრუნებულა უცხოეთში სწავლიდან, ზუსტად იცით ესე იგი რა საშინელებაა და დღეს ირწმევინება 1-6 თუ ესე იგი ის თავის წოდნა, მოკლედ მართლა ისწავლა რა თქმა უნდა, ერთი არ ვაკნინებთ, მაგრამ აი თვალების ტრიალი მიდის, რა აუ ახლა ეს შემოვა და გვეთყვის, რომ ყველაფერი ახლებურად უნდა გავაკეთო და განსხვავებულად და ასე შემდეგ და ისა ტრენინგებიდან დაბრუნებულები ჩვენიან ხოლმე უშლიან ნერვებს თავის ნაცნობებს და თან ესეთ გამოთქვა ხო არის რომ ისაო ჩაკუჭი რო გიჭიროსო ხელშიო ყველაფერი ლურს მნადგე ჩვენებო და აი მიადგება ჩაკუჭი და ია ჩაკუჭებს ყველას აბსოლუტურად ამ თავის ახალი ელექსირით, ახალი ცოდნით, ახალი იდეებით. მოკლედ ჩვენ ვამბობთ ესეთ რაღაცას, ჩვენ ვამბობთ ესეთ რაღაცას, რომ ეს მისია უნდა იყოს. აი თითქოს თამაში არ მთავრდება, აი რაღაცნაირი ფილმი რომ ნახოთ მისტიკური, სადაც მოხვდები რაღაც ამ გაურკვეველ შუალედურ სამყაროში და გეუბნებიან რომ ამ რაღაციდან ვერ გახვალ გაურკვეველ, თუ არ წარადგენ გასასვლელში მისიის განაცხადს, ასე ვთქვათ, ანუ შენი დანიშნულება რა არის ცხოვრებაში, ხო? ანუ რომ გახვალ აქედან რისკეთებას აპირებ ბოლომდე, ხო?
ადვილია ამის ამაზე ჩამოყალიბდება ძალიან რთული ეგ არ ცხოვრების დედა აზრი ასე თქვა და შეიძლება მართლა აი ბოლო დღემდე გრძელდებოდეს ეს ძიება ანუ სასრული პროცესი არ არის მაგრამ რაღაცა სახე უნდა მიიღოს რომ რაღაცა სამოქმედო მოკლედ ყველაფერჩი კი გაგიგია ტერმინი არის სინონიმი არაფერჩი კის ასე თქვა ანუ ყველაფერს თუ მისდევ არაფერს არ მისდევ და ერთნაირ წარმატება გაქვს რა ხო ამიტომ რაღაცნაირად უნდა დაკონცენტრირდე აკონცენტრირდე ზუსტად იმას ნიშნავს ყველას აღარ უნდა გაეკიდო ვინც რას თამაშობს თუ ყველას გაეკიდე და შეეჯიბრე ეხლა შენ ვეღარ გახდები ამ შენი თამაშის დიდოსტატი ხო და აი აქ შემოდის ეს ჩვენი სხვებისთვის მიწყნა და მე გთავაზობთ მოკლედ ესეთი შაბლონი არსებობს ესე იგი ის გამოთქმა ხო თქვით რომ მხოლოდ სხვებისთვის მიძღვნილი ცხოვრება არისო worth living ანუ ღირებული ხო ეხლა აქამდე რაც ვილაპარაკეთ გამოდის რომ იმიტომ ყოფილა ეგ ღირებული რომ რაღაცა თითქოს გვირგვინია ცხოვრების რომ აი ეს და მიეხალა ესე ეხალ ვიხმალავე ჯერ დედა ისა მერე იმაზე 7 წლედი დაამთავრე და შემაჯავრდა მუსიკა მერე ეშკენი მერე ეშკენ თავშმიტყა ცხოვრებამ ოჯახურში თუ რაღაცები ისა და თითქოს მე რაღაცა ჯილდოსავით მოდის თუ მოვიდა კარგად მოკლედ შენი ცხოვრება ბოლოს დადგება შენი ჯერი ასე ვთქვათ რა ხო როდესაც არც ვიღაცის ჭკუაზე აღარ უნდა იარო და ამიტომ ისე კი არ უნდა ჩაიცვა რომ იმათ ისინი რას ფიქრებენ ან ასეთი ციგნები იმიტომ კი არ უნდა იკითხო მოკლედ შენ ჭკუაზე შეგიძლია რომ იარო რა აი მართლა შენ ჭკუაზე ხო მაგრამ ეხა კიდე ერთი ესეთი უცნაურობა შემოდის რომ მოკლედ ამბობენ რომ მისიის განაცხადს ესე იგი აი ამას რაც უნდა წარადგინოთ საშუივით რომ გაგიშვან მესამე ეტაპზე გადაგიშვან აქვს შაბლონები არსებობს რა ეხა შაბლონები ზოგადად ადამიანზე როცა ვლაპარაკობ შეიძლება სკეპტიკურად შევხედოთ მაგრამ არ არის ეს შაბლონი ცუდი შაბლონი და როგორც ერთ-ერთი ვარიანტი განვიხილოთ არსებობს ესე შაბლონი რომელსაც ძალიან ხშირად ვიყენებ მე როცა ვცდილობ რომ ვინმეს დავეხმარო რაღაც ჩამოყალიბებაში და ესე ჟღერს მე ვიყენებ სულ აი ზუსტად ეს სიტყვებია კონკრეტულად მე ვიყენებ ჩემს უნიკალურობას რომ დავეხმარო სხვებს მე ვიყენებ ჩემს უნიკალურობას რომ დავეხმარო სხვებს და ამბობენ რომ იმას კი არ ამბობენ რომ აუცილებლად ამით უნდა დაამთავრო რა ამით თუ დაიწყებ შაბლონები ხომ მაგისთვის არის რომ რაღაცით დაიწყო ფიქრი რომ რაღაცა ტვინი მოჭიდო და მე რად დაიბადება ის დაიბადება ხო ეხა უყურეთ რა გვაქვს ჩასასმელი ამ წინადადებაში უნიკალურობა გაქვთ შესაძლებელი თქვენი რაღაცეებით ხო ჩემს უნიკალურობას ხო არის და უნდა თქვა რომ მე ვიყენებ არის ჩვეულებრივ ხმას იუმორს კარგ ნეტვორკს და ამას და ამას და ეს ნაწილი შევავსეთ ხო მე რა უნდა შეავსოთ სხვებს ვინ სხვებს იმიტომ რომ ყველას ვერ დაეხმარები შენ ვერ მიუძღვნი ცხოვრებას თელ სამყაროს რაღაცა სეგმენტაცია აი როგორც მარკეტინგშია ჭირდება რომ დაავიწროო და თქვა რომ რა თქმა უნდა შეიძლება სამყარო მედარდება მაგრამ აი ამ ჩემი უნიკალურობიდან გამომდინარე ვივარაუდე რომ აი ეს სეგმენტი ყველაზე მეტად იხეირებდა ჩემ იმაში მაგალითად კარგი თხრობელი თუ არ შეიძლება რაღაცეები მოუთხრო ვიღაცეებს და მე დავფიქრე რომ აბა ვის შეიძლება ჭირდებოდეს ესეთი მონათხრობი როგორცაც მე ვთხრობ. კარგი დამწერი თუ არ წამკითხველზე უნდა ვიფიქრო, ხო? თუ არ კარგი ტექნოლოგიური რაღაც სიახლეების გამომგონებელი უნდა ვიფიქრო ვის ჭირდება ეს ტექნოლოგიური სიახლეები. ხო, ანუ აქეთ არის უნიკალურობა, შენ რა შეგიძლია, იქით არის ვიღაცა, ვისაც ეს რაღაცა ჭირდება. ეს სხვებს რო შევავსებთ, ანუ სეგმენტს რო შევავსებთ მარკეტინგულ ტერმინებში, მე უნდა შევავსოთ დაвихმარო. ეს უნდა ჩავანაცვლოთ კონკრეტულად როგორ დაეხმარო, ხო? ანუ ნიმუში. მე სანდრო ვიყენებ ჩემს კვლევით ინტერესს და გადმოცემის უნარს, ანუ სულ რო რაღაცეებს ჩიჩქნი და კარგად გადმოცემ, იმისთვის რომ დაвихმარო შუახნის ხალხს. რო პატარა რაღაცა ხელის მოაჯირივით ისკნა. კონდეთ აი ამ მღელვარე ზღვაში.
ხო? მარტო ამას შეიძლება არ ვაკეთებდე და სხვა ინტერესებიც ჰქონდეს. მაგრამ ეხა ამ შაბლონის გამოყენების მაგალითად ვაკეთებ, ხო? შეიძლება ზუსტად იგივე ვთქვათ ორგანიზაციაზე, ორგანიზაციის მისიაც ესე გამოიყურება, რომ ორგანიზაცია იმას აკეთებს, რაც შეუძლია და გამოსდის, ყველაფერს ხო ვერ გააკეთებს, ხო? და ეხმარება ვიღაც კონკრეტულ ტიპებს, ის ირჩევს სეგმენტს და ირჩევს რაში ეხმარება კონკრეტულად, ხო, რა მიმართულებაში და როგორ, ხო? ეხა ეს შაბლონი, მოკლედ, შაბლონობს თუ არა ამის დასადგენად, თქვენ უნდა დაფიქრდეთ და მეგირჩევთ ესე იგი ესე წავარჯიშოს, როცა წავბრძანდებით სახლში, რომ აი ეს სიტყვები პირდაპირ დაწეროთ, მე ვეხმარე, ვიყენებ ჩემ უნიკალურობას, რომ დავეხმარო სხვებს, ხო? და კრიტიკულად შეხედოთ, რომ აბა შეიძლება თუ არა ამ სიტყვების ჩანაცვლება თქვენი სიტყვებით, ისე რომ მართლა გამოვიდეს ის, რასაც თქვენ აკეთებთ, რა. მაგალითად, მე ვიყენებ ჩემ მოთხოვნად პროფესიას, რომ დავეხმარო ჩემ შვილებს მიიღონ კარგი განათლება. ხო, ჩემი მოთხოვნადი პროფესია აშკარად უნიკალურობაა და მადლობა ღმერთს, რომ მაქვს ესეთი პროფესია. თუ მაქვს, ხო, ჩემ შვილები ავირჩია ამ ეტაპზე დასახმარებლად, ეს არის ჩემი სეგმენტი და რაში ვეხმარები, ყველაფერში ვერ დავეხმარები, მაგრამ აი ამითი რახან შემოსავალი მაქვს და კარგი სამსახური მაქვს, ვეხმარები, რომ თქვა კარგი ადგილას ისწავლო სიტყვას და კარგი განათლება მიიღო. შეიძლება სულ სხვა ისავარ და მე ვიყენებ ჩემ განათლებას და წინაპრებისგან მიღებულ რაღაცა ცოდნას, რომ ახალგაზრდებს ჩაუნერგო საქართველოს სიყვარული. ამაში ვეხმარები, ესე იგი. მოკლედ, ძალიან განსხვავებული ისინი შეიძლება ჩაეტიოს ამ შაბლონში, ხო? რატო ვართ ახლა ამ შაბლონზე, რატო ვლაპარაკო? შაბლონზე. რა შეიძლება, რომ ჩემი თავი და აი მე ვეხმარები ჩემ თავს, უნიკალურობით ჩემ თავს, იმიტომ რომ ჩემ მე დავეხმარო ჩემ. ამაში ესე. კი ბატონო. როგორ არ შეიძლება? როგორ არ შეიძლება? როგორ არ შეიძლება? და განვიხილოთ ეგ ვარიანტი, საოცრებად განვიხილოთ რა. ზუსტად მაგის თმას ვაპირებდი, ესე იგი თქვენ აგრძელებთ ესე იგი იმას. წარმატებით მიყოლას ზუსტად იმას. ონ წინსწრებით. თუ ეს ამ შაბლონმა ივარგა და ბევრ ხალხს მოერგო, აი ძალიან ბევრ ხალხს თუ მოერგო, ავტომატურად ის გამოთქმა, რომ სხვებისთვის ცხოვრება ყოფილა ნამდვილი ცხოვრება, უკვე შეიძლება აზრს, ხო? ანუ მოკლედ გამოვა, რომ თუ პირადი მისია ყველასი, ესეთი მისიაა, რომ სხვებს დაეხმაროს, ხო, და გამარჯობა შენ, თურმე იმა თუ თქვამთ, რაც ჩვენ სათაურში ამ დღევანდელი საუბრის, რომ მარტო ის ცხოვრება აღირებული და კარგი, სადაც ჩვენ ვიღაცებს ეხმარები, იცი რა გამოდის, რომ ამბობენ, რომ მესამე ეტაპია კარგი. და თუ მე აღწევ ამ მესამე ეტაპამდე, სადაც შენი კონსტიტუციით მუშაობ და შენი მისიით ცხოვრობ, მოკლედ ეგ უკვე ძალიან ღირებული ცხოვრება. ჩიდაობაში გატარებული ცხოვრება გამოდის, რომ ისე ძალიან ღირებული აღარ არის, სხვების მონობაში გატარებული ცხოვრება დამორჩილებაში ისეთ ღირებული არ არის და შენში რომ ამოიზრდება ეს მცენარე, შენი ნამდვილი ბუნება ჭეშმარიტი, მოკლედ ეგ არისო ნამდვილი ცხოვრებაო რა. ანუ ამ სამი ცხოვრებიდან მესამე ცხოვრება მართლა ცხოვრებაა. ესე გამო. ოღონდ ეს გამოა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მართლა ეს ყოფილა ყველას მისია რა. და აქ უკვე მოკლედ ერთი ეგ შეკითხვა კი არ იბადება, სერიოზული სერია იბადება შეკითხვების. მაგალითად, სად არის ჩემი ინტერესები? რა სხვებს ვეხმარები კაცო? ჩემ თავს რო დავეხმარო არ შეიძლება? მაგალითად, ჩემი მატერიალური მდგომარეობა რო გავაუმჯობესო არ შეიძლება? ტეხავს? არ ტეხავს, ხო? და აუცილებელიც არის. მაგ შეკითხვაზე ვიტყვით ესეთ რამეს და როგორ აპირებ რომ შენი მატერიალური, აი რა ვიცი, თქვენი სახელი? დათო. თქვენ როგორ ცდილობთ დათო რომ გაიუმჯობესოთ მატერიალური მდგომარეობა? ალბათ ცდილობთ. ცდილობ კარგად შევასრულო ჩემი სამსახური. ხო, ვინმე სჭირდება თქვენ რასაც აკეთებთ? რა თქმა უნდა, ჩემ ოჯახს სჭირდება. ხო. უშუალოდ საქმის პროდუქტი ვინმე სჭირდება სამსახურში რასაც აკეთებთ? რა თქმა უნდა. მაშინ გამოდის რომ დათო თავისთავად ეხმარება, მაგრამ იცით რა გზით ეხმარება, რომ ჯერ ეხმარება სხვებს, ანუ რაღაც გაცვლა გაჩნდა აღებმიცემობა. დათონ დააგროვა ცოდნა, ეს ცოდნა გადააქცია შრომის პროდუქტში, იმისთვის რომ დახმარებოდა სხვებს, ხო? და თუ სამყარო ცოტათი მაინც სამართლიანად არის მოწყობილი, ის სხვები რაღაცა ფორმით ხელფასი იქნება, სხვა ჰონორარი იქნება, მადლიერება იქნება, სიკეთე იქნება, დათოს გადაუხდიან.
ხო? ესე იგი, გამოდის რომ ეს ხვების დახმარება ალტერნატივა კი არ არის, რომ ან ხვებს დაეხმარები და ან შენ თავს დაეხმარები დათო ცხოვრებაში. ეგ არის პროცესი, ეგ არის ხვებს ეხმარები, რომ მერე აი ეს კაპიტალი დააგროვო, რომ ისინი თქვენ შენ დაგეხმარო, ხო? აა, კაი ბატონო, ესე იგი დათო მოკლედ ეგზა ურჩევია, ხო? აა, რა ვიცი, თქვენ რა გზა არჩიეთ? თქვენ როგორც ვთქვით, რომ ეხლა ის კი არ ავიღოთ მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესება. როგორც ვთქვით, რომ არ მოიწყინოთ. რამეს რასაკეთებთ? იმისთვის, რომ თქვენ ცხოვრება არ გადაიქცეს მოწყენილ რუტინად. ანუ არ გადაიქცეს. რა ვიცი, მოწყენილი ცხოვრება არ ქონდათ. ძირითადად განათლების მიღებით, სწავლაზე ორიენტაცია აქვს აღებული და სამსახური, რომლითაც ფიქრობ, რომ ვეხმარების ხვებს. ხო, სწავლაზე ორიენტაცია როგორც ეტაპი, იგივე ლოგიკის ამბავი გამოდის. ან შენ ამბობ, რომ დაუგრეხ თოქსა ბაწარს, აქ ვისწავლი, ამას იმას შეუერთებ, იმას იმას გადაუერთებ, იმისთვის რომ ვიღაცებს დავეხმარო. ეხლა თუ იტყოდით სამხარეს თუ წახვიდოთ და იტყოდ, რომ მეგობრები მყავს მაგისთვის, რომ არ მოიწყინო და არ მოკვდე, ხო? მე გეტყოდით, რომ ისინი გეხმარებიან თქვენ, რომ გააერთოთ და თქვენ ხო ეხმარებით იმათ, რა? ხო, ანუ მოკლედ მანდაც გართობის სამყაროსკენ გავიწევთ, გამოვარო ურთიერთ დახმარება და აღებ მიცემობა, ანუ და შენ თუ გიცნობენ შენ წრეში როგორც კარგ დამხმარეს, რომ სხვებს დაეხმარო გართობაში, სულ ყველას მოუნდება შენთან ერთად გართობა, იმიტომ რომ შენ ეგეთი კარგი გამრთობიც ხარ და შენც კარგად ერთობი და მოკლედ რაც მეც გასცემ გართობაშიც მეც მიიღებ. შრომაშიც წესით რაც მეც გასცემ მეც მიიღებ. ხა ძალიან იდეალისტური იმას ხვაზავთ, რა თქმა უნდა, ესეთი იდეალური სამართალი არ არის, ხან ესეა, ხან ისეა, მაგრამ საბოლოო ჯამში რაღაცნაირად ბალანსდება რა, ხო? ეხლა ვილაპარაკოთ აი ფულის კეთებაზე, რასაც ქვია ფულის კეთება, ესე იგი money making, ხო? მოკლედ აი არაფერი არ მინდა, არც გართობა არ მინდა, არც არაფერი არ მინდა და უნდა გამდიდრდე. ეხო არის ესე ტიპი, რომ მოკლედ იცის, რომ უნდა გამდიდრდეს. რა და ესა აქ, რატო უნდა რომ გამდიდრდეს? იმიტომ რომ აი ძალიან დიდი იახტა უნდა რომ კონდეს და მეორე უნდა რომ არ იმუშაოს და მოკლედ თვითონ იცის რატო უნდა რომ გამდიდრდეს, ხო? რა ურჩიოთ ახლა ამ ტიპს, აი აქ რო იჯდეს ჩვენ შორის და რო თქვას, რომ აი ძალიან მინდა რომ გამდიდრდე რა. რა ურჩიოთ, როგორ ფიქრობთ, რომ ნუ მეტნაკლებად ნორმალური ალბათობა კონდეს, რომ გამდიდრდეს? ახლა ლატარეის ბილეთი იყიდე და ესეთ რამეები შეგვილია, მაგრამ ნუ იქ ალბათობები ცოტა დაბალია, ხო? რა ვიცი, რა ურჩიოთ გამდიდრების მსურველს? შექმნას რამე ისეთ მომსახურება ან პროდუქტი, რაც კარგად გაიყიდება და გაიყიდებას მეორე სახელი რა არის? მოუნდებათ. ხო და მოუნდებათ და დახმარები ხარ. ანუ მე თუ ისეთ ტელეფონს გამოვიგონებ, ან ისე გავაუმჯობესებ, რომ შენი წვერი რომ აგაშენდა ღმერთმა რა, მაგარი აი ზუსტად კამერა მინდოდა, უკეთესი და ზუსტად კამერა გაგიუმჯობესია, მე შენ დაგეხმარე რაში, სურათების გადაღებაში. შენ მე დამეხმარები გამდიდრებაში. ესეთი გარიგება იქნება, ხო? მე დაგეხმარები რომ მაგარი სელფები დაპოსტო, რომელიც დაგეხმარება რომ შენ მეგობრებს რაღაც ისა და იფიქროი და ვისაც ეჯიბრები, ისინი მო ხან. მას დაგეხმარება? და რა ის ძალიან კარგი. ხო, კარგი, იდეინ ტიპზე ამბობთ, რომ მათ თან ფული შონაც უნდა და თან იდეაც აქვს. იქ ისეთი არის, რომ მათ просто ფული შონა უნდა, მაგრამ ოჯახი არ არის ანაი. გავიგე. ესე იგი, დაიწყოთ მან, მიყვეთ ამ ტიპს. მიყვეთ ამ ტიპს. ის დააკოპირებს, ალბათ და მაინც დახმარებაში ჩავარდება. ანუ მე 131-ე 1000-ე ტიპი, რომელიც корпуსს აშენებს თბილისში, ხალხს ეხმარება თუ არა? ხო, იმიტომ რომ მინდა ისე თუ ისე ადგილას ააშენებს, სადაც არავინ არ იცხოვრებს და არავის არენდომება, მაშინ ეს ტიპიც ვერ გაიხარებს და თუ მიბაძვით იქნება, თუ სიშტერით, თუ სიჭკვიანით, მაინც ისეთი ააშენა, რომ ვინმეს უნდა დახმარებია, იმიტომ რომ ის ოჯახი რომ შევა იქ, ვინ შევა? იტყვის რომ ო, ააშენა ღმერთმა, აქ არისო корпуსიო, მე აი აქ მინდოდა ცხოვრება და აი ახლა არის корпуსი და ისაო რა. როგორც კი ადამიანი თავის სიმწრით ნაშონ ფულს რამეში ახურდა, ის და დახმარებას იღებს რა, თორე არაფერს არ იყიდიდა, ხო? მოკლედ აი ყველაზე უიდეო რაღაცნაირი სულელური, აი არ ვიცი, ესე იგი რა ვქნათ, იცით? რომ მოკლედ აი ბირჟავი კი, ესე იგი რომ ჩაცოცქულია და მოკლედ უბანში აი ესე ატარებს ცხოვრებას რა, ესე ტიპი ავიღოთ და აი არც როგორ. ხო, ვილაპარაკოთ, ვინმეს ეხმარება თუ არ ეხმარება, როგორ? რაღაც community აქ,
Community აქ ისე სამსახურია ხალხო იქ რო არ ჩავიდეს აირევა აირევა ამბავი უბანს უყურებს თავის სამყაროში ახალგაზრდების განათლებით არის გასაგანმანათლებლო საქმიანობით არის მართლა გეუბნებით და ხო და უყურე თუ ისეთ საზოგადოებაში მოხდა ისეთ კლასტერში სადაც ეს მისი სერვისები მოთხოვნადი არ არის გახმება დაჭირდება და შეიძლება აღარ იყოს ძველი ბიჭი ან გადავიდეს სადღაც ხაუბანში სადაც მოკლედ მოთხოვნა იქნება მის სერვისებზე ხო ეხლა მეორე ნაირს გეტყვით მე ეხლა მაგარი ნაკითხი ჰარვარდიდან დაბრუნებული და ესე იგი ზერო მასზე ამოდის და თვარე რომ მასზე ჩადის წავიყვანოთ და ჩავაცუცკოთ ფოთის ბირჟას ფოთში დიდი ბირჟა არა ჩავლებ რა მოხდება? დაჩაგრა. Ну, минимум თუ არც გადაწყვიტეს, დაჩაგრა, მოკლედ იტყვიან, რა ვიცი ეს რა არის, რა. ხო, რა, რა. რა მოიტანეს. აი, რასაც იტყვიან ჰარვარდელები ამ ჩაცუცკულზე, იმას იტყვიან ჩაცუცკულები ჰარვარდელზე, რა. ხო? და გამოდის, რომ იქაც აღებ მიცემობა, უბრალოდ რახან შენ სამყაროს გაცდა ის აღებ მიცემობა, ხო? ეხლა ეხლა ესეც შეკითხვა მაქვს, აი თქვენთან ამაქვს ეს შეკითხვა, თუ შეიძლება თქვენი სახელი? თორნიკე. თორნიკე, ესეც შეკითხვა მაქვს, რომ თუ შეიძლება ძალიან დაგჭირდეთ რაღაც მომენტში, როდესმე, მოკლედ იმ ერთი თქვენი ჩაცუცკული ნაცნობის დახმარება. ხო, და ამაშია საქმე. მოთხოვნა არის სერვისებზე, ასეთია მოთხოვნა თუ ისეთია მოთხოვნა, მოკლედ მე ესე იგი ერთ იმას ვიცნობ მოძღვარს როელც ესე იგი იყო ძველი ბიჭი რა ხო ესეთები ხო არიან და არა ცოტა სამწუხაროდ არის თუ საბედნიეროდ ამას არ ჩაუღრმავდები და ცოტა ეს ის მქონდა რა ყოველთვის და შეიძლება ვიღაცასაც კონდეს რა ნუ კარგი ეხლა რა ხო ეს რაღაცა ხო არ გვინდა ეს მოყვა ხო ეგრეც თვად იმაში ხო არ უნდა ვიყო და ერთხელ მაგარ შარში გავეხვიე აი მაგარ შარში გავეხვიე თან აი მაგარ გაუგებარ შარში სადაც ჩემი კომპეტენციები თავის ყველაფრიანად მოკლედ აი ესე პატარა პარკში მოუკარი დავი და გადავაგდე იმიტომ რომ აი არაფერი არ შველოდა რა ვიღაცა ხისტავიანს მოკლედ რაღაცა მოელანდა რომ დავაშავე და მოკლედ რაღაცა ამბავი იყო ატყდა ამბავი რა ხო და მოკლედ დაიბარა ესე იგი ჩვენ ძველმა ბიჭმა ესე იგი მან მოდელმა და მოკლედ აუხსნა რა ესე იგი და ეს ეს გამოვიდა ეს დარწმუნებულო იცი და მითხრა რომ ხო შემეშალაო ესე გამოვიდა და წავიდა რა და მოკლედ ხო და მოკლედ არის მოთხოვნა რა არის რაზეც არის მოთხოვნა ყველაფერი არის და რაზეც არ არის მოთხოვნა თუ ნაკლები გახდა მოთხოვნა ჩაცუცკულობაზე ნაკლებად ჩაიცუცკებიან თუ მეტი გახდა მოთხოვნა რაღაცაზე მეტად და ასე შემდეგ როგორ ბაზარი დაარეგულ ზუსტად ბაზარი დაარეგულ ხო და ჩვენ ვამბობთ რა ესეთი უცნაური кейსიც კი ხო ამ შემთხვევაში შეიძლება გამოვიდეს რომ მისია ყოფილა ვიღაცების დახმარება ხო? ანუ ეს ვიღაცა სადღა ძველი ბიჭი ზის ჩაცუცკული და ელოდება როდის დაჭირდება ვიღაცას დახმარება. ხო? სხვა ძველ ბიჭებს დაჭირდება თუ არაძველ ბიჭებს თუ ვიღაცებს თუ მათ მეგობრებს თუ ოჯახის წევრებს თუ ვიღაცებს, მოკლედ ვიღაცის დახმარებაზე ფიქრობს. რა არის ესეთ მოსაზრება? სუსუ ბოლო ბიზნესმენი, ახლა ჩაცუცკულიდან ცოტა ამოვიჩუჩოთ და მოკლედ ბიზნესს აკეთებს. მარა აი რა გითხრა მე? ის ყავდა რა ქვია რაღაცა ბიზნესი გავაკეთოთო ერთად და დამარცხმუნა ერთმა ჩემმა ნაცნობმა რა და აი ამ პროცესში ვარ თუ რაღაცა უნდა მოვიფიქროთ რაღაცა გავაკეთოთ მე IT-შნიკი ვიყავი და მოკლედ რაღაცა IT related ბიზნესს ვაკეთებდი და ამას ეთყობა ძალიან მესიმპათიურებოდი მეც მესიმპათიურებოდა ეს ჩემ ბიზნეს პარტნიორი და ეთყობა იპრანჭება რა ასე ვთქვათ ანუ კაი რამეებს მიყვება თავის მოსაწონს რა რომ მე აღვთოვანდე რომ რა კარგი ბიზნეს პარტნიორია რა კარგი ადამიანი გავიცან და მითხრა რომ აი ახლაო მე მოგიყვებიო მაგარ რამესო და როგორ დავიწყეო ბიზნესიო ეგო უნდა მოგიყვეო რა ხო და ამიყვანაო სამსახურშია ხ გვარს არ დავასახელებ ვიღაც ცნობილმა ბიზნესმენმა ქართულმა რომელიც ახლაც ისა ბიზნესმენმა ანა და ისაო და მოკლედ ერთი პრობლემა ქონდა მე პატარა ვიყავ სტაჟორი პატარა ბიჭი ვარო და საწყობშიო რომ შევედიო ნახევრო ძეხვით არისო აი გადავსებულიო ეს საწყობიო
რა. ეს ხდება 90-იან წლებში. ხო და ამჩემ უფრო ზუთხარიო, რომ ეს ძეხვია ამ საწყობში, რატო არის არც მიდის, არც მონდისო და. იმან თქვა, რომ საშინელება დაგვემართაო, მოკლედო, ვადა გასულიაო ეს ძეხვიო, რა. და გაფუჭებულიაო, მოკლედო და ესეო და გატანაც ფული ღირსო, ისაო და აღარ ვიცი, აღარ საწყობი მაქვს, ისაო და მოკლედო მეო ავდექიო, ეგრევე დავინახე შესაძლებლობაო ეს ჩემი. ესე მე ხო სწორად მიხვდით და გადავარტყიო ახალი თარიღებიო რა გაფუჭებ და გავიდაო რიხინიღი ავყიდეთო მიდი მოდივარო და ესე იგი აი ვერ გეტყვი თალები ამივი და შუბლზე ლიტერალი რა ანუ აი აქ გახდა ხო და როგორ მეთქი და აი გადავირიე რა კულტურული შოკი მივიღე და თან ამას მიყვება ანუ აღსარება კი არ არის მოკლედ მაგარი ვარო რა რომ ჩემ ხო ხო ჩემთან ერთად ბიზნესის გაკეთება რომ кайიაო რა რომ დედას უტირებ რა გადავარ და დაუწამლავ ხო დავხოცავ და ფულს ვიშავი რა და ნუ სიტუაციაში მაგარი ვარო რა ო მაგარი გამისკდა გული ხა აღარ გავაკეთეთ არაფერი მაგრამ მოკლედ უნდა ეს ტიპიც დახმარებითი რჩენს თავს იმ სიუჟეტში არავის არ ეხმარება ხო, უსინდისო ბიზნესმენს ეხმარება. იმას ხო შეეძლო ეგრევე ეთქვა, რომ ხო არ გაგიჟდი, რას გადაარტყამ, ბიჭო, ხო არ სულელი ხო არ აღარ და გადაყრილი ქონოდა და ისიც ბიზნესმენი იყო და იმას დახმარება ჭირდებოდა და ნორჩი ბიზნესმენი, ესე იგი სტაჟიან ბიზნესმენი. რაღაცას იზამდნენ რა, მოკლედ მოახერხებდნენ და ის არის რა. მოკლედ ჩვენ იმას კი არ ვამბობთ, რომ ყველა კარგ საქმეს აკეთებს და ესეც სამყარო ესე არის დამწკრივებული რიგებად, ესე იგი 3-4-ისკენ მიმავალ რიგებად ამას არ ვამბობთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ვამბობთ, რომ რამე რაზეც მოთხოვნა არის, აი ეს სიტყვები თუ შეიძლება მიუსადაგოთ, ნიშნავს, რომ ვიღაცას ეხმარებ. იმისთვის დავამატოთ თქვენი ისე რომ ჩვენ თავსაც დაეხმარო. ანუ ეს selflessness, რომ ეს ხუებს ეხმარები, ეს არის სტერეოტიპი, ხ ბევრნაირი სტერეოტიპია და ერთ-ერთი სტერეოტიპია, რომ ისა, უი კარგი რამე გამახსენდა, რომ პირველ კლასში, ესე იგი ჩემი შვილი რომ იყო პირველ კლასში, ეს მოხდებოდა როდის 2000 წელს. გამოკითხეს რომ ისა, მშობლებიო, რას საქმიანობენო, რა, ეს ხო თავისთავად მაღალეთი კური სასკოლო პრაქტიკაა რა. იცოდერ ბევრი ფული აქვს მშობლებს, ცოტა ფული აქვს, მასწავლებელმა უნდა იცოდეს ხადია რა. ეს შემდგომი აღმზრდელობი თუ პროცესი რა სწორად დაიგეგმოს. ხო და გამოკითხა მოკლედ ამათ რომ ისაო, რას აკეთებენო თქვენი მშობლებიო ისაო და დავალებასავით მისცა რომ მოდი სახში რომ მიყოლთ, გამოკითხეთ მშობლებსო და აქ რომ მოყოლთ, მოკლედ ჩამაბარეთო ო ესე იგი რას აკეთებენ და მოვიდა ესე იგი ეს ჩემი მაკო ჩემთან და მოკლედ დამისვა კითხვა რომ სამსახურში აი კონკრეტულად სად მუშაობდი იცოდა ეროვნულ ბანკში მუშაობდი და კონკრეტულად რას აკეთებო რა მოდა ვიყავი IT საპორტის უფროსი და ნუ ახლა ეს IT საპორტი ახლა თლად ესეთი ადვილი კონცეფცია არ მომეჩენა და რაც შეიძლება მარტივად უთხარი რომ აი კომპიუტერებზე ხო მუშაობს ბანკში ხალხი და რაღაცები უჭირთ ხანდახან, ან ვერ დაბეჭდავენ, ან რაღაც ფაილს ვერ გახსნიან, ან რაღაცას ვერ დაწერენ ისა და მოკლედ ჩვენ ვეხმარებით მეთქი რა, თუ რამე გაუჭირდათ ვეხმარებით, ხო და წავიდა ეს მაკო მოკლედ მეორე დღეს და უთხრა რომ სად მუშაობს რომ გამოიძახეს მამაშენიო ბანკშიო, იმან რა კარგია ბანკში და რას აკეთებსო და გაჭირვებულებს ეხმარებ ხო და ჩაინიშნა ეს რა უკროს კაცი მიმოვიღა ამ ბანკში მუშაობს და განგაჭირებულებს ხო და მოკლედ მერე ცოტა გული კი დაწყდა ესე იგი რომ თლად ესეთი გაჭირებულების დახმარება არ გამოვიდა მოკლედ ჩვენ ვამბობთ რომ ყველანაირ стереотипи амбос რო გაჭირებულებს ეხმარება რაზე გამახსენდა ეს ფრაზა აი მე რო გითხრათ რო თქვენ რომ გითხოთ რო ის რას აკეთებს აი შენთან რო გავიცანით ვიღაცა ლაშა და მე გეტყვით რო გაჭირებულებს ეხმარება стереотипи რას ამბობს რას საქმიანობს ლაშას რას ამსახური აქვს აშკარად საქველმოქმედო რაღაცა, კათარზისი, შეიძლება რაღაცნაირი, შეიძლება რაღაც სეგმენტს ეხმარება, რაღაც სპეციალური საჭიროების სეგმენტს, მოწყვლად რაღაც ჯგუფს, მოკლედ ნაღდათი გით მივდივართ რა, ხო?
და გაჭირვებულის განმარტება რომ შემოგთავაზოთ რომ ვისაც აქვს უფრო ცოტა ნაკლებად კარგი ტელეფონი ვიდრე მის ჯგუფელს ეს გაჭირვებულის კატეგორიაში არ ვარდება? არა, არ უჭირს. ო ძალიან უჭირს რა, იმიტომ რომ ნერვები აქვს დაწყვეტაზე. დაგლეჯილი აქვს ნერვები, რომ მაჯობეს, 9-ზე ნაკლები გაიხსენეთ. ხო და მოკლედ მაშინ ეს ტიპი შეიძლება მობილურების ბიზნესში იყოს და გაჭირვებულებს ეხმარება. ხო? ოღონდ ჩვენი სტერეოტიპულ გაჭირვებულებს კი არა მართლა გაჭირვებულებს, არამედ ასე გაჭირვებულებს, ხო? აა უნივერსიტეტში რო ასწავლის, კარგი პროფესორი ეხმარება გაჭირვებულებს თუ არ ეხმარება? ხო, ფაქტიურად თუ ცოდნისთვის მოწყურებულებს თუ ვიტყვით რომ არის გასაჭირის ფორმა, რომ მინდა რომ მეტი ვიცო და მაშინ გამოვარო ესა. უბრალოდ ჩვენ არ ვიყენებთ ამ ფორმას და ზუსტად ესეთივე სტერეოტიპია სხვების დახმარება, თითქოს არის რაღაცა selfless act, რომ მე გადავდე ჩემი თავი, ჯანდაბას ჩემი თავი, თქვენ იყავით კარგად. აი ესე ჟღერს ესე იგი, რომ მე აღარაფერი მინდა იმის რადიოსოთის ეს იყო რა ისაო მეზობლები შურიანი მეზობლები სახუმარო სიმღერა იყო რომ რამე რომ მომაქვს სახში შურიანი მეზობლები მიყურებენო რა ხო და მერე მისამღერი ქონდა რომ ჩემთვის არაფერი მინდა თქვენ მოგიტანთ ყველაფერსო და კარგად ჩერდა ეს მისამღერი ესე იგი გამეორებისას ეგეთი რამე არ არის ანუ სხვების დახმარება არ არის თავ დაიწყება ანუ ამას რაღაცნაირად ამ კონცეფციის პარგლებში ასე ვთქვათ, რაღაცნაირად უნდა შევეგუოთ მოსაზრებას, რომ არსებობს თავდავიწყებით რაღაცის კეთება, ნამდვილად არსებობს, ვიცით, რომ დედა რო ცდილობს, რომ შვილი გადაარჩინოს, ნუ აი საერთოდ არაფერზე არ არის ლაპარაკი, გარდა იმისა, რომ შვილი გადაარჩინოს. ან ვიღაცა გმირი რო სამშობლოსთვის იბრძვის, მოკლედ არა აქ ის ესეთი რაღაცა ხედვის ელემენტები, რომ აი ახლა მარჯვნიდანისა და მე ორდენს მომწემენ და მე ბიზნეს დავიწყებ და ის ეგრე არ ხდება, ხო? მაგრამ უმეტეს მშვიდობიან გარემოში, როცა შრომობთ და ვიღწვით და რაღაცას ვაკეთებთ, ვეხმარებით სხვებს, ხო? და შეიძლება ძალიან უშუალო უკუგების ის არ გქონდეს, ანუ ანგარებას რასაც ეძახიან, მაგრამ ეს სტერეოტიპული რაღაცა უკუგების იდეა არსებობს, ხო? მაგალითად, შეკითხვა მაქვს ესე, თქვენთან ამაქვს შეკითხვა, თქვენი სახელი? სოფო. სოფო, თქვენ ცდილობთ, რომ კარგი მეგობარი იყოთ, თუ არ ცდილობთ? ცდილობთ. და ამას რატო ცდილობთ? ადვილია? არა, ადვილი არ არის. და რატო ცდილობთ ეს ძნელ საქმეს რატო მოეკიდეთ? სასიამოვნო. სოფოს ვეკითხე. მე როგორც კარგი მეგობარი ხარ, თვითონ მას კარგად გაგაცნობ. გამარჯობა შენი. ანუ მინიმუმ selfless act-შიც კი თვით შეგრძნება, შენ თავში ხდება ეს ყველაფერი და ისიც ხო თუ დაგიფასეს, ხო დაფასებულიც იქნება, მაგრამ უკვე დაფასებულია ეს, რომ გავიდ, რასაცა გასცემ შენია, ხო მაგას ნიშნავს. იმას კი არა, რას გასცემ, წავა, კონვერტირდება, კურსი გაიზრდება, გაიყიდება, შეისყიდება და მოა. ხანდახან მაგასაც ნიშნავს. მაგრამ იცი რას ნიშნავს, რომ გავიდა დაბონუსთა, გავიდა დაბონუსთა. აქ დაბონუსთა. და აქ თუ დაბონუსთა, ესე как დამნებუძით პრიატნა, ხო? მე სხვა რამეებს ისე ვაკეთებ, რომ რაღაცა უკეთესა დავარ, რა, ხო? კარგ საქმეს რო გააკეთებ, აი ღიღინ ღიღინ გააგრძელებ მე იმ დღეს, რა. იმიტომ კი არა, რომ იქ ჩაინვესტირდა და ეხლა რაღაცას ელოდები, ხო? ხანდახან ელოდები კიდევაც, ან ისე ელოდები, რომ ეხლა ყველას აგვაქვს მაგალითად მოლოდინი, რომ ჩვენ თუ აი ხა ჩემ მეგობარია ჩამოსული ძლივს ჩამოვიდა каранტინით და უბედურებებით მოკლედ უცხოელი და ეხა კვირას ვაპირებ რომ რაღაცნაირი ესე იგი ძალიან ქართული ის მიმოუწყო ასე ვთქვათ რა ნუ მცირე რიცხოვანი გამოდის ავტომატურად და რაღაცა წესების დაცვით მაგრამ აი მომღერლებიანი რაღაცა დასამახსოვრებელი ამბავი ხო იმის თქმა რომ ჩემ თავში სადღაც ესე იგი მე რო ჩავალ იქაც რომ რაღაცა თან არ არის და თან ალბათ არის. ანუ, მოკლედ, მაგის გამო მამოძრავებელი ეგ არ არის, მაგრამ მოკლედ ეს ტიპიც ისეთი ტიპია, რომ აი რამასიამონოს და როგორ გადამყვეზე და აღარ იცის და მეც აღარ ვიცი და ეს ანგარიში იზდება და მოიქნიე მე და მოხლამდე ჩავფალი და იმ დამღლელია რა თქმა უნდა. შენ შემოგევლე დაღლამდეო, ხო გაგიმე? ძალიან, ძალიან. დიახ.
და ის გახარებაც არის უკუგება და ის გახარებული ჭია რაღაცას გიკეთებს მაგალითად უფრო ბედნიერს ხდის ხო შეიძლება გარეთ მოკლედ აი ესე ხო არიან ტიპები რომლებმაც თქვა სრულიად ანონიმურად გასცა მთელი ქონება და რაღაცა ისა ხო და არც ვიცით ისინი კი არა მერე რომ მოყვნენ როგორ სრულიად ანონიმურად ხო აი მართლა რო არ ვიცით რა არ ვიცით მოკლედ რომ ამ ტიპმა ეგეთი ანიშოვა და ან გასცა არ ვიცით ხო ამ ტიპის ჭიამ გაიხარა და ეს გახარებული ჭით დაიარება და უხარია ჭი. მაგრამ მაინც ეგ არის და შეროთ სულთან გრძნობ თავს და სხვანაირად არ შეგიძლია, იმიტომაც არ ხო. მოკლედ ვამბობთ რომ უკუგებას ნებისმიერს, მოკლედ შენ როგორც შენ როგორ უკუგებასაც ჩაიფიქრებ, ასე ვთქვათ, ისეთ უკუგებაზე იმუშავე. თუ ეგეთი ტიპი ხარ, ეგეთ უკუგებაზე ძალიან შინაგან და ინტელექტუალურ და სულიერ უკუგებაზე იმუშავებ, შეიძლება ეგეთზეც იმუშაო და პლუს პატარა მოლოდინები კონდეს რა ხა პატარა თუ დაფასდება აქა-იქ მაღაზიაც არ ვიტყოდით ხოლმე უარს, იმიტომ რომ რავი, აი რავი, შენ დაბადების დღეზე შენი მეგობარი გულწრფელად რო იტყვის რომ საუკეთესო მეგობარია, ხო? ნუ ერთი მხრივ კი გესმის რომ ეს ხა ესეა მიღებული და ფორმაა და ისა. მეორე მხრივ მაინც ასეა მომნო ესე იგი და ვიღებთ ამ ამბავს რა და თან საქმეზე რომ მიდგება მაინც გამოჩდება რაც არ უნდა selfless იყო დაპროგრამებული არის რომ ავად გახდება და რაღაც გლობალური კატასტროფა მოხდება და მერე მოკლედ შენ დაგჭირდება დახმარება აი ძალიან კონკრეტული და ძალიან პირდაპირი ხო და დიახ და თუ აი ამისგან ვიღებ შენ ენერგიას და ხუდა გრაღაც მოდებულებაში გადადის. ხო, ხო, აი ძაა რჩეულებრივი შეკითხვა, იმიტომ რომ ზუსტად რაც გვეუბნებიან ესე იგი, რომ მისია ხო ძიების პროცესი, ანუ ეგრე ხო არ არის რომ ერთხელ დავწერე და შო გაუბერე და ბედნიერი ვარ და მორჩა. უფრო ძიების პროცესია, რომ აი მომეჩვენა რომ ეს מחარებს. მე ეს ცოტა ბევრი მომივიდა და მომივხვდი რომ ვალდებულებაში რომ გადავიდა, ისაო საყვარელი სიმღერა თუ გაქვთო, მაგვიძარაზე დაიყენეთო და აღარ გეკნებათ საყვარელი სიმღერაო. ანუ თუ ვალდებულებაში გადავიდა რაღაც ის რაღაცა, შეიძლება გიყვარდეს ან აღარ გიყვარდეს, ხო? მე შეიძლება თქვა რომ არა, ეთქობა ამაში, ეს კი არ მიყვარდა მე. რაღაცა სხვა ასპექტი მიყვარდა ამ შემისიას, ცოტა ჩააჩოჩებ მიზანს გაასწორებ, ცოტა ხანი ეგრე იცხოვრებ, ხო? ზოგადად ვალდებულებაში გადასვლა ის let it kill you გაიხსენეთ რა. ზუსტად მაგაშია საქმე, რომ ვალდებულებაში გადასვლა თუ, მოკლედ თუ გაგიმართლა და გაარტყი ბოლო-ბოლო როცა იქნება, ესე იგი ამჩნევ ესეთ რამეს, რომ რაც უფრო მეტი და რაც უფრო გძაბავენ და კლავენ მაგით, რაღაცა მით უფრო კარგია. ხო, ანუ მოკლედ ეს დაშვებაა რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ადამიანზე ვლაპარაკობ და ესე ვერ ვიტყვით მარტივად მექანიკურად არ არის და ამიტომ უბრალოდ ფიქრის მიმართულებაა და თქვენთან რა იქნება და ჩემთან ის არის. მოკლედ ჩვენ ვამბობთ რომ ადამიანი რომელიც ანახლოს არის თავის მისიასთან ან იქ არის, მაგრამ ეს იქ არის რას ნიშნავს ზუსტად? ახლოს არის ალბათ მაგას ნიშნავს. მოკლედ მეტს რო შვება იმ რაღაცას კიდე უფრო კარგი ხდება რაღაცნაირად რა. ანუ let it kill you scan მიდის ესე იგი, რომ მოკლედ კითხულობს, აღარ შეუულია და მაინც კითხულობს და მე უკვე ძალთვალით კითხულობ, ვერ შეხვებს აკითხებს ასაკში. მოკლედ ნუ კითხვაზე მართლა უყვარს ამ ტიპს კითხვა რა, ეხლა და საშველი აღარ არის და ჩვენ ვეუბნებით რომ დაისვენე ესე იგი ცოტა რა, თვალები დაასვენე და ამბობს რომ ეგ არის, ვისვენებ რო კითხულობ, ვისვენებ და რო არ ვკითხულობ ვიღლები ასე კოთ ხო, ანუ იმ რაღაცას იმას მიაგნო, ხო? შეიძლება ძალიან სამსახურს უკავშირებდეთ ჩვენ და გააჩნია რომ ეს ეტაპზე ვართ. ჩვენ თუ ვარ დამტკიცება ხმალაობის ეტაპზე და იმის იპოთეკური სესხების და პატარა შვილების ეტაპზე, მოკლედ
თითქმის რაღაცა ცოტა წარმოუდგენელივით არის ეს ღაპრებში, რომ რაღაცა ჰეპი ენდია. ეს მესამე სერია, მოკლედ, ცხოვრების თითქოს რაღაცა ეგეთია, რომ ნუ არ მჯერა რა კი ამბობე, მეც გამიგია, რომ იქ იმთე 9000 იქით რაღაცა საოცარი ადგილი ყოფილა, მაგრამ არ მჯერა, მე არ მჯერა, ხო? იმიტომ რომ ის იმჯერა, იცი? რომ ეს არის კარგი ცხოვრება მაქვს, ხო? აი მატრახი მომხდა, ძალიან კარგი, აუ დავიტან მე. სამაგია რომ და ის ბონუსი მოვიდა მე მატრახს მოყვა. ის არა, რაღაცა და სესხი ცოტა აჩქარა დავფარე და მოკლედ ვაპრავებ ჩემ ცხოვრებას რა, ხო? ის მეორე ცხოვრებას, რომელიც თავისუფლებაა, ნუ მესამე ცხოვრებაში გადასვლა მინდა. ეხა რა ხდება, როცა შორსა ხარ მისი ისგან, როგორ შეიძლება რა ნიშნები შეიძლება მიხვდე, რომ აცდენილი ხარ? ეს არის ზუსტად ენერგეტიკული, აი გამინუსებს რაღაც საქმეები, საქმეები ცუდად არის თქვენის, რაღაცის კეთება, რაღაცის რაღაცაში ყოფნა, მოკლედ მაგრა გამინუსებს რა და აი ატყობ, რომ სავსე ბატარეით მიხვედი და აი ეს რაღაცა რო და ვიღაცებთან ურთიერთობა გამინუსებს, ხო? არის ესეთი ხალხი, ვინ შეიძლება როდესღაც გაპლუსებდა და მათთან ურთიერთობით ძალიან ბედნიერი და ძლიერი ხდებოდი და მეორე რაღაცნაირად არ ვიცი, უბრალოდ დაშორდით ერთმანეთს ინტერესებით, შეიძლება ცოტა ვრედნია, შეიძლება ცოტა შურ, შეიძლება გეჯიბრება, შეიძლება ცოტა შენცეჯიბრები და მოკლედ ის არის რა. აი მიდიხარ და ხო დასვენება ხო უნდა იყოს სამსახურის მერე და აი მიდიხარ მეგობართან რა ამდენი ბატარეით, რამდენიც დაგსჭა 20%-იანი ბატარეით და გამოდიხარ კვდარი. იმიტომ რომ ის 20% კი არ დაგიტენეს, მოკლედ დასატენ ადგილას კი არ მოხვდი, დასაცლელ ადგილას მოხვდი. ამბობე რომ მისიასთან ახლოს და შენ ხალხთან ახლოს, შენ ხალხი ვინ არის, ვისაც გიწერია რომ დაეხმარ. ხო, გიწერიას იდეას არ ამხრობი, ანუ გიწერიას სადღაც დაიწერა როდესღაც კი არა, შენ რო დაწერე და ვინც გიწერია იმ ხალხთან ურთიერთობაში უნდა ივსებოდე. ხო? ანუ მე თუ თქვი, რომ მე ამ ეტაპზე, ცხოვრების ამ ეტაპზე, ესე მაქვს ჩამოყალიბებული ჩემი პირადი დანიშნულება, ანუ მისია, რომ მე ვიყენებ ჩემ უნიკალურობებს, რაც მაქვს. დაგროვდა ამასობაში რაღაცები, მათ შორის ნეტვორკი დაგროვდა მაგალითად. მათ შორის რაღაცა გამძლეობები დაგროვდა, ხო, რაღაცა პროცესების შედეგად და რაღაცები მაქვს ჩამოწერილი, მოკლედ, რაც ჩემი უნიკალურობებში არის. ვიყენებ ამას, დავეხმარო ძალიან მაგარ ხალხს, რომ კიდევ უფრო მაგარი გახდნენ. ანუ მოკლედ ჩემი სეგმენტიდან ჩამოვწერე რაღაცნაირად დაჩაგრულები და აი სუსტები და რაღაცნაირები და ეხა შეიძლება თქვა, რომ აი რატო ჩამოწერე, ეგენი ცოდოები არიან და მე ვამბობ, რომ რა თქმა უნდა ცოდოები არიან, მაგრამ მე ხო ყველას ვერ დავეხმარები მაინც. ხო, რაღაც სეგმენტაცია ხომ ჭირდება და მეჩვენება, რომ ამ მაგარ ტიპებს, ხო, შემიძლია უფრო კარგად დავეხმარო, ანუ ამ ჩემი უნიკალურობების გათვალისწინებით, ხო? ძალიან ბევრი ფული რომ მქონდეს და ძალიან დიდი შემოსავლის წყარო, შეიძლება ის სეგმენტი ამერჩია და მეთქვა, რომ აი რა კარგია, მოკლედ ძალიან ბევრ, რა ვიცი, სტუდენტურ გრანტს გავცემ ან რაღაცაში დავეხმარო, სახლებს აუშენებ ახალგაზრდებს, ეგ არ არის ჩემ უნიკალურობებში, რაც არის ეს მოასადაგე მაგარ ტიპებს, ხო? ეხლა იქნებ შემეშალა, ხო, ესე რომ ჩამოაყალიბე. როგორ უნდა გავტესტო, იცი? უნდა წავიდე, ვიპოვო მაგარი ტიპები, სხვადასხვანაირი მაგარი ტიპები, სადაც იშოვება ეს მაგარი ტიპები, აქ მაგალითად, რა ვიცი, კომაროვში იშოვებიან მაგარი ტიპები, სადაც კარგ უნივერსიტეტში იშოვებიან მაგარი ტიპები, ტრენინგებზე, აი ექსეკუტივ ტრენინგებზე იშოვებიან მაგარი ტიპები, მოკლედ მან დავდივარ და ურთიერთობ ამ მაგარ ტიპებთან რა. და თუ ვატყობ, რომ ვივსები, ეხა ფიზიკურად ვიღლები, რა თქმა უნდა, ეხა ფიზიკურად ეს ლაპარაკი და ყველა რაღაცების კეთება დამოლელი. მაგრამ თუ ვატყობ, რომ ბატარეა ივსება, ესე იგი მოკლედ ახლოსა ვარ, რა იმჩემ იმასთან, ხო? მაგრამ აი მაგალითად უნივერსიტეტებში ვასწავლიდი მაგისტრატურებში, ესეც მეგონა, რომ მაგარი ტიპების თავშეყრის ადგილია რა. მე არა და კარგ უნივერსიტეტებში ვასწავლიდი ცუჩი არა და მე ვიღაც ტიპების დამხნარ რამდენიმე ჯგუფში, რომ საერთოდ გასული იყვნენ მომსახურების ზონიდან და რო ვკითხე, რომ აქ რა მოგიყვანა ჯერ
შევადლიან და შენა, ანუ ან რა სწავლობ და ან რატო არ სწავლობ, მითხრა შე ერთმა თქვა რომ ჯარის გამო ვარ თუ რაღაცა გაუგებრობა და აი ჩემი мотиваცია და ეს ენერგეტიკა მოკლედ აორთქლდა ერთ წამში რაღაცნაირად რომ მოკლედ მე რომ მეგონა რომ ისეთ ადგილასავარ სადაც ტიპები მართლა გულანთებულად იმაშვებიან, მოკლედ იქ აღმოჩნდა რომ იქ გათავდა ეს გულანთებული ხალხი იმ რაღაც სეგმენტში და აღარ გამომივიდა იქ ამის გაგრძელება. აი ეს გულანთებული ტიპები ვინც დარჩნენ ყოველას ფოტოები ვიზიტკები და უთხარი რომ შენ შემოიარე და მოკლედ შენ დაგეხმარები ყველაფერში რა და ნუ ეს არ შემილია რომ აი ხა თქვენ რომ დაიძინოთ ყველამ და მე რომ გავაგრძელო წარმატებით ლაპარაკი არაფერი არ გავლოდოთ. ოპერაციაში ერთ-ერთ ონლაინ ტრენინგს დავსწარი და ვიდეოში ჩოვლებს ჩავერთე და დავიწყეთ და მარტო მე და ტრენერი ვიყავ ვიდეოში ჩართული და გერჩენი არანაირი არც მოისმოდა რა 20 კაცი ჩანდა ჩატში ზუმში და არც ხმარც გამოსახულება არაფერი და ნუ ვერ დაეთყო ამ ტრენერსაც. რა თქმა უნდა, ძალიან ძნელი. მეორე მხრივ, მეორე მხრივ. ეს კაცი მე რა ამთქნარებდა რა. მეორე მხრივ, ახლა ერთი რამე მინდა რომ ხა გავუსვა თქვენი კომენტარის პასუხად, რომ ის რომ მე რაღაცა გამოვიწერე ჩემთვის და ჩემთვის კარგია. აბსოლუტურად არც ერთ სხვა მისიას არ ხდის ცუდს, ასე ვთქვათ. რა ჩვენ ხო შემჯიბრებლობა მაგაშიც გვაქვს, რომ აუ რა მისია, დავწერე ახლა გაჭრის თქვენ მისიებს ჯოკერში. ესე იგი ეს ჩარჩენილობა კეთდება. გულე? ხო და ეგრე არ არის რა, მისიამ არაფერი არ უნდა გაჭრას და არავის არაფერი არ უნდა გაუჭრას და თუ რამე გაჭრა, ესე იგი იმ ეტაპზე ვართ და ჯერ ფლად არ გამოვსულვართ მესამე ეტაპზე. ჯოკერმა რა ის მისიამ რა უნდა ქნას? ციჭია. მოგი შენ უნდა გაგაძლიეროს რა, უნდა ათხობდე რომ აი ამის კეთებაში უფრო ძლიერი ხარ, მე კიდე უფრო ძლიერი ხარ და კიდე უფრო ძლიერი. მაგალითად, ეხლა უნივერსიტეტში მე მასწავლე და ეხა გამახსენდა, მაშინ ონლაინი არ იყო, მაგრამ ძალიან წარმატებით ჩემ კურსელებს ეძინათ ლექციაზე. აი ყოველგვარი ონლაინის და ჩატის გარე უკანარიგები, მოკლედ 200 კაციანი ლექცია იყო თესევში მათემატიკის და ძნელითან, რომ მართლა აი ნაწილი თავიდან ცოტას ფხიზლობდა და მე ვერაფერი ვერ გაიგო და მიიძინა შუარიგებმა და მოკლედ წინარიგებს ეღვიძა. და ამ ადამიანს აი თავისთავისთვის მიცემული ქონდა ისა, რომ ის ესე კი არ შვება ჩემსავით, რომ თვალებს ჩახედა და კონტაქტი და ნიჭიერი და ის ამბობს, რომ მე რაც მომეცა, ესე უნდა ვაფრქვიო წვიმასავით, თელ სამყაროს და ვის როდის გაეხსნება გონება და როდის რა დაესიზმრება იმ გაღვიძებულს ჩემი ლექციის ფონზე და ის დასიზმრებული რას იზამ. მოკლედ, ეხა რო თქვა, რომ ეს კაია მე რასაც ამბობდა, ის ცუდია, ვერაფრით ვერ იტყვი. თუ მოგვინდება დავასაბუთებთ, რომ ის უფრო გაცილებით მაგარი მასწავლებელია რაღაც კონტექსტში ვიდრე ეს არის, იმიტომ რომ მართლა ვინც უკვე გაიღვიძა და ვინც უკვე გაიტიპია, ახლა მე ცოტათი ხო ვიადვილებ კიდევაც ცხოვრებას, რომ ძალიან მაგარია ახლა ესეთ იმაზე სიარულითაც. ქვეებს რო გესურიან, იქ სიარული ძნელია და თუ მაგრა არწმუნებ ხალხს, წადი სადაც ქვეებს გესურიან და იქ დაარწმუნე ეს ხალხი რაღაცაში და აი მართლა მაგარი ყოფილხარ და ახლა სადაც ტაში და უიდედა და რაბედნიერებაა ესე იგი შენი მოსვლა, იქ დიდი არაფერი ის არ არის, ასე ვთქვათ რა, ვაჟკაცობა ხო? ამიტომ იმის თქმა მანდაც ეგარ უნდა გამოგვივიდეს, რომ სადღაც წავედით და რაღაცა რაღაცას ვამჯობინეთ რა. მოკლედ ის ტიპი, ვინც დაძინებულ და ეკრანჩამქრალ ტიპებს ასწავლის და ასწავლის მაინც, იმას თავისი გზა აქვს. ასე უკუგება რომ ვერ მიიღო და ზოგ საქმეში არის ბევრი უკუგება, ზოგ საქმეში არის ბევრი უკუგება, ზოგ საქმეში არის ცოტა უკუგება და ყველაზე მაგარი ტიპები მოკლედ უკუგების იმაზე და ჩიკზე აღარ იყურებიან რა. და ამბობენ რომ ეგრეა რა, მე დავდივარ და ვთესავ და რაც დაითესება მოკლედ ის დაითესება, ხო? ეხა უკუგების ლოგიკა ის ქნათ, შვილებს მშობლები რო ელაპარაკებიან, ეკრანები ჭყალებში ჩართული აქვს თუ გამორთული აქვს? ხო და გამორთული კი არ, გადაგდებულია ხანდახან და აბა მიდი მაშინ გაეთიშე და თქვი რომ ესენი არ გამოვიდნენ და ხო, ნუ ახლა ამათ რა უნდა ველაპარაკო და ხო და არ მუშაობს ეგრე სიტუაცია რა აღსდელობაში, მოკლედ გაეკიდე და უნდა დაეცე გამორთულზეც უნდა აკაკუნდა და ჩართო აფხაჭონდა და ყველაფერი გააკეთო და იმის იმედი ის კარგი გამოთქვაა რომ რო ამბობენ რომ ის არისო რა ქვია ბგერის სიჩქარეო მაღალიაო ბგერის ესო სიმართლე არ არისო, იმიტომ რომ დედაჩემიო, რასაც მეუბნებოდა 20 წლისასო,
გავიგონე 40 წლისამო. ხო და თუ ეს ასეა, მაშინ მოკლედ აზრი ქონია ლაპარაკს და გამორთულ ფანჯრებში. ხო? იმიტომ რომ 20 წლის მერე ფანჯარა ჩაირთვება, ეს რაღაცა იქ სადღაც დახვდება და ამოყვინთავს და რაღაცა სიზამს რა. მოკლედ აღმზრდელობაში იმას არ ამტკიცებ, ნამდვილად რომ ესე უნდა და ისე არ უნდა. სხვებისთვის აბსოლუტურად უინტერესო მისია რო გამოიგონო და მოკლედ თქვენმა მეგობარმა საუკეთესონ რო გითხრათ რომ ვიპოვე ჩემი გოცნების საქმე ხოჭოების შეგროვება ხო და ვაიდე და არის ესე იგი პირველი ისა იმიტომ რომ ძალიან არასტანდარტული ოცნების საქმეა რაღაცნაირი რო ხშირად არ ხდება და მოკლედ შეიძლება ეს ადამიანი გაბედნიერდეს და ეს არის გაცდეს ამ სამყაროს ისეთი ბედნიერი იყოს იმიტომ რომ მაგარიც გახდეს ამ თავის საქმეში და ხელონდეს დაუთმოს დრო ენერგია და რაღაცა რა ხო და ცოტა უცნაური არის რა თქმა უნდა და შეიძლება ვიღაცებმა ინერვიულონ რომ აი ხო არ მოიყვანე ჩვენთან ესე იგი საჩვენებლად რამდენიმე ხოჭო ესე იგი ამაზე შეიძლება ინერვიულონ რა ხო ესე იგი ცოტა მოკლედ შეჯამებისკენ რომ წავიდეთ პატარა რეზუმეს გავაკეთებ რაც აქამდე ვთქვით და მოკლედ მე შევეცდები რომ შეჯამებისკენ წავიდეთ ესე იგი ცხოვრების სამი ეტაპი სხვებზე დამოკიდებულება ჩახაჩოხი და ხმალაობა და დამტკიცება და მე შენი ცხოვრება დამსახურებული ჭეშმარიტი ცხოვრება ჭეშმარიტი ცხოვრება დგებაო, როცა მისიაზე ჩამოყალიბდი. შეიძლება კიდე შეიცვალოს, მაგრამ გრძნობ რა ჩამოყალიბდი. და თუ მისიაზე ჩამოყალიბდი, ძალიან დიდი შანსია, რომ ბიზნესში ხარ, მედიცინაში ხარ, მეცნიერებაში ხარ, ეს შენი მისია რაღაცნაირად ითარგმნებოდეს სხვების დახმარებაში. ხო? იმიტომ რომ შენი შრომის აუტპუტი თუ არავის ინპუტი არ არის. რავი, არც ხარისხს მოგანიჭებენ, არც ფულს გადაგიხდიან, არც მადლობას გეტყვიან და არაფერი და თუ შენ რასაც აკეთებ, ვიღაცებს მაინც სჭირდება რომელ სეგმენტებში უკუგება წამოვა. თუ ისეთ სეგმენტს დაარტყი, რომელსაც ბევრი ფული აქვს და ძალიან უჭირდა ეს რაღაცა, მოკლედ ბევრი ფული წამოვა ალბათ შენკენ, ხო? თუ დაარტყი ისეთ სეგმენტს, რომელიც მცირე რიცხოვანია და მანდამაინც ფულიანი არ არის, ალბათ პატივის ცემა და სტატუსი უფრო წამოვა ვიდრე ფულია, როგორც აკადემიურ საქმიანობაში, მაგარი მას უი ეგეც კაი რამე გამახსენ და გაგიზიარებთ ახლა. ორი კომპოზიტორი შეხვდა კურსელები რა, კონსერვატორია დამთავრებული კურსელები შეხვდნენ ერთმანეთს, ესეთი ანეკდოტია და ისა ერთს რაღაცა ცოტა ძველი პალტო აცვია და ცოტა ისე გაჭიროებულად გამოიყურება და მეორე ქურქშია და რაღაც სასწაული მანქანიდან გამოვიდა და ეს მდიდარი ეკითხება ამ ღარიბს რომ გაეხარდა ძაა როგორ ახარო ერთად სწავლობდითო ეს კურსელები ისა კონსერვატორიაში კომპოზიციაზე ანუ კომპოზიტორები ხო და რა შვებიო რა საქმეანობა და იმან თურა რომ კომპოზიტორი გამოვედიო მე ამ გაჭირვებულმა და ისო სამი ოპერა დავწერეო და ორი სიმფონიაო და ეხა შეასრულესო დიდ თეატრშიო ჩემი ისო და მოკლედ კარგად არის მაგრამ ეხა შემოსავალიო ხო იციო ამ საქმეშიო მოკლედ დიდათ არაფერი არ არისო და ვარო ესე ხელფასი მაქო პროფესორიო შენ რას აკეთებო როგორ მიხარიაო და მეც კომპოზიტორი ვარო ისე უბნება რა რომ მეც კომპოზიტორი გავხდიო და რა უცნაურიაო ესე უბნება შენი გვარიო არ შემხვედრიაო ამ იმეებში და ბოლოსო რა დაწერეო და ბოლოსო აი ეს დავწერეო დანონ ესეც კომპოზიტორია ხო და მოკლედ ვიღაცა დანონების კომპოზიტორი გამოდის და ფულისკენ აქ მიმართული, ხო? თავიდანვე ეს თავისი მისია და უნდა რომ ისეთი სეგმენტი იპოვოს, რომ ბევრ ხალხს დაეხმაროს, ჩვეულებრივ და აი გარღვევა მოახდინოს, ახლა ჯობსი რომ ახსენეთ და აი ეგეთ ტიპებს თუ ახსენებ, მოკლედ რას აკეთებს, იცი? რა ძალიან ძნელი გადასაწყვეტია. აი ახლა წარმოიდგინეთ, თქვენ იყოთ ჯობსისებური და თქვათ, რომ ახლა მე იცი რას გავაკეთებ, ისეთ რამეს გავაკეთებ, რომ ქართველები გახდები ყველაზე შრომის მოყვარეები სოფლიოში. და აგერ მიყურეთ თუ არა, ხო? რას გეტყვის შენ გარემოცვა? უარყოფს.
ნა გიჟი ხო არ ახარ ახლა რატო იკლავთ არ არსებობს გამორ ზუსტად ეგრე ეუბნებოდნენ ჯობს რომ უკნოპკოთა აჰა მოკვნას იცილთ რომ უკნოპკო ტელეფონი როგორი გვეგცადეთ და არ გამოვიდაო რა მოკლედ ცოტა უბერავენ ეს ტიპები და ანუ ისეთ ადგილას ეტენებიან სადაც თითქოს გზაც არ არის და ესე შუბლით გააქვთ ხო ოღონ პირველი მცდელობაზე კი არ გააქვთ ბევრი ჯობსისნაირ დაეცა მაკედელთან იმისთვის რომ რომელიღაცას გაერღვია ასე ვთქვათ რაღაცა ის არის ხო და მარტივი მისიები შედარებით მარტივია ასე ვთქვათ და ტრივიალური ხო იმ კომპოზიტორმა რომელმაც ის დაწერა რა ქვია ბევრი სიმფონია და ბევრი კონცერტი ის გააკეთა რასაც სხვა კომპოზიტორებიც აკეთებენ ხო ანუ სხვა ჯგუფელებს უთხრა რომ ეხა რა შვები დავამთავრეთ საკომპოზიციო ეხა რა შვები და იმათ უთხრეს რომ ეხა სიმფონიებს წერთ მერე კონცერტებს და მერე იმეებს და ამ მეორე ტიპი რაღაცა არატრივიალური ხა ამ ანეკდოტში კონტექსტი ის არის რომ ის არის ცუდი დანონი რომ დაწერა და ის არის კარგი რომ ეს ჭეშმარიტი ხელოვნებაა და ის არა ჭეშმარიტი მაგრამ ჩვენ მაგას ვემიჯნებ ჩვენ ვამბობთ რომ ყველა მისია მისიაა რა ვინცაი თუ უბერავს თუ კარგად უბერავს და თავისას თუ უბერავს მოგლედ არის მხეც და ნადირი. კარგი გაგებიც ხარ. რატომ არის ახლა ეს მნიშვნელოვანი? მნიშვნელოვანი, ახლა წარმოიდგინეთ, მე გადმოვახო სტერეოტიპებს. და თქვენ იმაში ჩავდებ, ასე ვთქვათ, თქვენ თითქოს თქვენ გაქვთ ეს სტერეოტიპები და სად შეიძლება გაგჭედოს ამ სტერეოტიპები. ესე იგი, ну მესამე ეტაპზე რაღაცა ჩემი რო უნდა ვაკეთო აი ეს ფარტე გაგებით თითქმის ყველა ამაზე მიდის რა ხო დავიღალე კაცო ეს იმის ჯიჯღინი ამის ჯაჯღანი იმის წესები ამის წესები იმის შიდა პროცედურები ამის სტანდარტები იმის კანონები და აი მოკლედ სულ უმაგისოდ ვერ იპოვე ეგეთი ტერიტორია არ არსებობს რომ სულ ნოლი იყოს შეზღუდვები მაგრამ რაც შეიძლება ნაკლებ შეზღუდვებიან ადგილებში წამიყვანეთ თუ შეიძლება ხო? კაი ბატონო, ეგ ყველა მიცის. ეხლა ყველა ნაკლებ შეზღუდვებიანი ადგილი ყველასთვის ხო არ გამოდგება, ხო? პირველი მაგაში ცდებიან, რომ ამოდიან აქამდე რა უკეთებიათ. აი შეხედე, HR-ი თუ იყო ადამიანი ორგანიზაციაში წარმატებული და კარგი, რომელ ეტაპზე ყალიბდებიან წარმატებული და კარგი HR-ები ცხოვრების რომელ ეტაპზე? ხმალაობის ეტაპზე, ხო? და შეიძლება ხმალაობის პროცესში ჩამოყალიბდეთ და კარგი იჩარათ, ხო? ავტომატურად ეს არნიშნავს, რომ მის მესამე სერიაში HR-ს რამენაირად უნდა უკავშირდებოდეს მისი ცხოვრება, ხო? მაგრამ ცდუნება რახან ეს ავაშენე ეს კოშკი, ხო? აღარ მინდა ჩამოვიდე და ისე დამწყები გავხდე რაღაც საქმეში და ოი კუკუ. ამიშავალი არა, რა ხელი გაუშვა ძალიან. ესე იგი, ვისაც ეგრე გაუმართლა, ვისაც ეგრე გაუმართლა, რომ საბოლოო ამოხსნა რაღაცნაირად პირდაპირ დაუკავშირდება მის უკვე აშენებულ რაღაცაებს, ნუ აი ძალიან გაუმართლა, აი არ ვიცი როგორ გაუმართლა, ძალიან იშვიათია ესეთი რამე. როგორ ტიპებს უმართლებთ? იცი, ჩემ გარშემო არიან ტიპები, რომლებიც ისეთი დაუმორჩილებლები იყვნენ სკოლაში ოროსნები. ხო, ოროსნები იმიტომ კი არა, დებილები იყვნენ, არ ემორჩილებოდნენ, მასწავლებელი როეუბნებოდა, რომ დაჯექი ეს ადგა. როეუბნებოდა, რომ ეს ის წაიკითხე, სხვა რამე წაიკითხე. ჭკვიანიც არის, ტვინიც არის, მაგრამ დაუმორჩილებელი. დაუმორჩილებელი ტიპი ჯერ ვერ იმორჩილეს მასწავლებლებმა, მერე მშობლებმა ვერ იმორჩილეს, პრაქტიკულად ყველამ ხელი ჩაიქნია ამ ტიპზე. რო წავიდა შეჯიბრი, მანქანების გამოყვანა, მოკლედ ამ ტიპმა თქვა რა დავაი რა დაახვიეთ. ეხლა თქვენ მითხარით კიდე, ვინა ვიყიდოთ მანქანა გამოიყვანდა. რაღაცნაირად ეს ტიპი აი ამ თავისი ძალიან ცუდი ბავშვების შედეგად და ძალიან ცუდი ახალგაზრდობის შედეგად გამოვიდა თავისუფალი. რა გიჟი თავისუფალია და ემართა და ესე იგი, მესამე სერიაში აღმოაჩინა, რომ პირველი სერიიდან ამ გზას მეყვება. და მე რეალური ადამიანები ასეთი მყავს, ოღონდ ცოტანი არიან შედარებით. იმიტომ რომ აი ეს ჭკვიანი გოგობიჭები, რომელიც დედას უჯერებენ, მამას უჯერებენ და სკოლაში კარგად სწავლობენ, მოკლედ ისინი ძალიან მეტის მეტად დამჯერი არიან, რომ თავის გზა ადრე იპოვონ ცხოვრებაში რა. ამიტომ ეგ დამთხოვა იშვიათია, ხო? თან არავინ არ გეუბნება, რომ ის გადააგდე. ესეთ დილემა ხო დგება, აი ჩემთან სულ მოდიან და ამბობენ, რომ ამოხსენ ის ამ დრო, რომ მოკლედ მინდა
რა ვიცი, ფოტოგრაფია, ან ლიტერატურა ცოდნეობა, ან ბავშვების განათლებაში და ვარ პროფესიით აი სხვა რაღაცა, ხო? ვენახი მინდა და პროგრამისტი ვარ. ის ფოტოგრაფია მინდა და ბუღალტერი ვარ, ხო? პირველი სტერეოტიპი, მოკლედ, არის ის სტერეოტიპი, რომელიც ამბობს, რომ არა, არა, ეგრე ხტუნაობა არ შეიძლება შვილო, ეს ბებია ისევ დაბრუნდება აქ და იტყვის, რომ არა შვილო, ეგრე როგორ შეიძლება, კაცო, თუ ბუღალტერი იყავი, რამე მონათესავე ის უნდა აერჩი, ეგრე არ არის. აი, საბუღალტრო კონსალტ რაღაცა, ისა, ესა მასწავლებელი გახდი, ბუღალტერი ასწავლე, მაგრამ აი ბუღალტერიში უნდა იტრიალო, ასე ვთქვათ, ხო? ეგ სტერეოტიპს თუ დავყევი, ფაქტიურად ის ნამდვილი ოცნება სადღაც დარჩა და მოკლედ უბედურებაზე გავწირა მოწყენილობაზე ჩემთავს რა და ძალიან ცუდი. მეორე სტერეოტიპი არის ესეთი, რომ აუცილებლად ის უნდა ბოლომდე დავანგრიო რაღაცა რაც ავაშენე, რომ ახალი ავაშენო და ეს საერთოდ არაფრისთვის არ არის საჭირო. მოკლედ არიან ტიპები, რომლებიც არიან ბუღალტრები, ხო, და სერფერები. ხო და ну ровкнат ехла да арян ра хо უჭირთ თუ არა რაღაც რაღაცეებს შეთავსება, ყველას უჭირს. ცხოვრება ადვილი არ არის და ვინც რაღაცას ერთ კურდღელს მისდევს, ძალიან უჭირს და ორ კურდღელს რომ მისდევს, კიდევ უფრო ძალიან უჭირს. მაგრამ შესაძლებელი არის და ენერგია ბატარეის დატენოა აქ აი იმ დროს, როცა სერფერობს და ეს ბატარეა ყოფნის მერე იმ წარმატებულ საბუღალტრო კარიერის გაგრძელებაზე, რომ კარგი ხელფასიც კონდეს და სტატუსიც კონდეს და თქვა კომპანიაც და ასე შემდეგ, ხო? მოკლედ ის რომ მაგას მაძლაჯუნები გეუბნებიან, რომ არც დაიწყო ოცნების ძებნა, რომ გეუბნებიან, რომ ეხლა მაგას არ დაუჯერო, ესე იგი, თორე დასანგრევი გექნება ყველაფერი, რაც აშენ. და არაფერი არ გექნება დასანგრევი. ეგ აუცილებელი პირობა საერთოდ არ არის, ხო? ხო, ხო, ნუ ეხლა მაძლაჯუნები ყველაფერსაც გეტყვიან, ეხლა მაგას მოკლედ თავის საქმე იციან, როგორ გადაგაფიქრებინან, ხო? ხო, რა თქმა უნდა. მე მგონი პირველია, რომ არავისაც არ უნდა კითხო. ანუ საკუთარი თავის გარდა რა, იმიტომ რომ მაინც გრევს ეს რაღაცნაირად, იმიტომ რომ მაინც დაქვემდებარების ქვეშ ხარ, ეხა მითხრავ ბავშვს და ახო ეგა აი მაგალითად. ეხა მე მაგალითად შტაბონებას ავით არის ამის საუბარი და ანუ მაინტერესებდა მოვედი და რაღაცა შტაბონებას ეს სხვა რაღაცაა, მაგრამ აი რა ხდება, აბა რა არის ჩემი გზა? ეგ როგორ შეიძლება სხვას კითხო, როდესაც შენ აი შეხედე როგორ არის, აი ხა გეტყვი როგორ შეიძლება სხვას კითხო, რომ მოკლედ არიან ადამიანები, ვინც კომუნიკაციაში ფიქრობენ და ბევრია ასეთი ადამიანი, მე მაგალითად ესეთი ადამიანი ვარ და ერთი ჩემზე საინტერესო ეგზემპლარი მყავდა, რომელიც ჩემოვარდა ოთახს ჩემ თანამშრომელი, თქვენს გეყოლებოდათ ესეთ თანამშრომელი, ტელეფონზე ლაპარაკობდა და ვანიშნა რომ აი ორი წუთი და დაიწყო ლაპარაკი ესე, იმიტომ რომ მოწოლილი იყო ეთქობა და ვერ გააჩერა და ამიტომ დაიწყო ლაპარაკი. Ну მე ძალიან შევეცადე რომ ესე იგი საუბარი დაანთავრებინა უცბად და რომ დავკიდე და ეხა გისმენ მეთქი და ყველაფერი გასაგებია, უმითხრა და გაიქცა. ხო და დაამთავრეს მოკლედ ისინი ერთ მარტო არისო და მოვიდნენ, ჭირდებოდათ რაღაცა მოედანი, მე არ გამოვდექი ასე ვთქვა და იქვე შიგნითვე მოგვარდა რა, ხო და მეც ესეთი რაღაცა მემართება ვატყობ, რომ აი ჩემი კონცეფციები რაზეც მიფიქრია, მე როცა ყვები ამას და ვინმეს ველაპარაკებია უნდა. მოკლედ ერთი გზა არის, რომ სხვას კი არ ეკითხები. აი როგორ ჩოგბურთს კედელთან რო თამაშობ, ეგ იდეა, რომ შენ იდეას მიარტყამ აქედან კედელს და ის კედელი აქეთ აირეკლავს. და თუ ცოტა რაღაცნაირ რელიეფური კედელია და ადამიანია ყველაზე რელიეფური კედელი, ისე უცნაურად ირეკლავს, რომ მოკლედ შენ აკეთებ თელ სამუშაოს რა, ის რასაც გეტყვის ის არეკლილია, ხო? მაგალითად უფროს რო ეტყვი, რომ მოკლედ მე ვოცნებობ, გადავწყვიტე, რომ არ მინდა ეს საქმე და ვოცნებობ რაღაცაზე, ვენახს უნდა მივხედო, პროგრამისტი რო ეტყვის თავის უფროს, ის ეტყვის, რომ ხელფას მოგემატა, ხო? ეხლა ეს ნათქვამი, ანუ აი რეკლა უფროსმა კედლიდან, ესე უცნაურად რა. კარგია ეს რო უთხრა თუ ცუდია? კარგი რა შემთხვევაშია? კარგი შემთხვევაში რომ მე ხელფასი ეკი ბატონო, კი ბატონო და ცუდი შემთხვევაში რომ თუ დარჩება ცუდია. ხო, და იქნება ეს არის კომისი ოცნება და იმითო დარჩა, რომ ხელფასმა გადაწონა. მოკლედ ვერ იტყვი, ის ანარეკლი ბურთი არის ანარეკლი ბურთი რა. თამაში შენი მოსაგებია ასე და ნებისმიერ შემთხვევაში.
თუ ატყობ იმას, რომ ვიღაცაები ესე კი არ გელაპარაკებიან ადამიანურად, არამედ გეუბნებიან, რომ შეწყვი და ეხლა ვფიქრი და ეხლა მე გეტყვი, შენაც უნდა გააკეთო, მოკლედ ეს ეხლა ძალიან დისკომფორტულია, რა თქმა უნდა, და მოკლედ ამ ხალხს რა ვიცი, რომ არ გაგულახონ, ნელ-ნელა უნდა გავერიდოთ რამენაირად, ხო? მეორე მხრივ, აი кейსები, როცა ადამიანი შენ თავს არ გახვევს და თავისას კი გიზიარებს, მოკლედ ძალიან ძვირფასია რა, ანუ ამაზე მაგარი რაღაცის მოსმენა ძნელი. რა თქმა უნდა, თავიდან ცოტა პერიოდი გექნება, რომ შეიძლება ის აგეწეპოს, ხო? აი კარგ გამომსვლელს ეხა აი ჩაქუჩის და ლურსმის ამბავი. მე რაღაცეებს კონცეფციებს რო ვისვრი თქვენკენ, ხო? ისე ხო არ ვისვრი, ცოტა იმაში ამოულებულია წემოში და ცოტა უნდა მოგეწებოთ რა, ხო? დღეს დახვალ რომ ამის ბაზაზე რაღაცა გადაწყვიტო არასწორი იქნება, იმიტომ რომ შეიძლება ჩემი აზრი მოწებებული მეტყველებს შენში რა და დრო რო გავადა უკვე შენი კოქტეილი რომ მომზადდება და თითქმის დაგავიწყდება აქ რაზე ვლაპარაკობდით და რაღაცა ჩარჩა, ესე იგი ეს შევიდა უკვე და ეს აზრი განაყოფიერდა შენ ცნობიერებაში და შენ კონტექსტში და ამიტომ ბევრის მოსმენა ამას იძლევა, რომ აქედან არაფერი არაფერი შეიძლება ვერც გაიაზროს, საიდან მოგივიდა ეს იდეა და რომელიღაცა 27 საუბრის მერე გაგანათებს გენიალური იდეა და იტყურო ბიჭო მივხვდი, ესე იგი რა უნდა ვაკეთო და რა თქმა უნდა შენ გაგანათებს, ოღონდ ესენი შეიძლება დაგეხმარნე ლანი რომ გაგენათებინა და ეხა დაჩაგურის და იმის დომინანციისა ეგ ისევ ხმალაობის ეტაპის ამბებია და მოკლედ მაგას უნდა მოერიდო ისედაც და მერე რაც დრო გავა და ასაკი ემატება ადამიანს ისე ნერვებიც ნაკლები გაქვს რომ ვიღაცა გიმტკიცებს რაღაცა და აი ბატონო რა ისაო აღმოაჩინეს სადღაც თეფშიო 130 წლის კაციო რა ესეც ანეკდოტია და ისაო ну გაჩვენდნენ ესენი და ჟურნალისტები და მოკლედ იმას ინტერვიუს იღებენ და ну პირველი შეკითხვა არის რომ როგორ მიაღწიეთო 130 წელსო როგორ მიაღწიეთო და ესე უბნება რომ იცითო ძალიან მარტივი საიდუმლო მაქვს მე რომ არავის არ ვედავებიო რა აი არავის არ ვედავ კი მაგრამ ეს ხომ შეუძლებელია და თქვენ აბსოლუტურად მართალია ერთი ორი წელი ხო და მოკლედ თუ შენ მოახერხებ ჭიდაობას გაერიდო შანსები რომ მართლა რაღაცაზე ჩამოყალიბდე კარგზე პირიქით უფრო მაღალია რა იმიტომ რომ ეს მოჭიდავე ტიპები შენში მოჭიდავეს აუძებენ და იმად ჯინაზე მესამე ახალი მანქანის გამოყვანა მოგიწევს და დიახ 100% გადაცილებული და მოდი გითხრა სხვის აზრსაც გავიგებ მაგალითად დედის ან ახლო ადამიანს თქვა ეხა მითხა აბსოლუტურად სხვა პროფესია დავე უფრო დიახ მე ვიცი რომ უეჭველი მინდა ის და მაინტერესებს და ну მე მეწინააღმდეგება რაღაცა იცინის რომ იქიდან ის გადახტო რასაც შეიძლება მაგრამ ანუ მე თუ ჩემ აზრში რაღაცა ბზარი არ გამიჩნდება რა თქმა უნდა მივხვდები რომ ეს სწორად ავირჩიე რომ მე ხა მაგალითად პირველი დავასრულე სამსახიობო ვიცოდი რომ ეს იყო ჩემი აღმავალი რამე მე რომ დავამთავრე იქ რაღაც შევხედე და მივხვდი რომ ეს საერთოდ არისო ჩემი და გადავწყვიტე რომ ესე გავამხიარულე ჩემ მეგობრები და თქვი რომ მე მინდა იურიდიულზე ჩავალება გავამხიარულე ყველა დამცინეს ა რაღაც ჩავაბარე სწავლო კი ბატონო და ანუ ჭიას ახარე ხა არა არ ვახარე ჭიას აი ზუსტად ვიცი სად ვარ რატომ ვარ და რატომ ვარ კი ბატონო მაგრამ აი ის ხვისი აზრი ძალიან დამეხმარა უარყოფითი ხო ხო მე აი დავწუნებული ვარ კი კი აი არაჩვეულებრივი მაგალითია აი პროგრამის ზედა ხელფასზე რო თქვით ეგ არის რომ იქნება მოეჩვენა ამ ტიპს რო ის უნდა რა ცალსახად ცალსახად ერთადერთი რას ვამბობ იცი აი ერთ კედელთან თამაში შეიძლება ჩოგბურთელი არ გამოხვიდე რა და ამიტომ მრავალფეროვნება თუ გაქვს მოკლედ ესეთი მოსაზრება ხო არიან ესეთი ურთიერთობა აქვს თქვა შობელთან ერთ-ერთთან რომ აი ის არის მრჩეველი და იმით იწევა იმიტომ რომ ეგ ცოტა სახიფათო ამდო რომ ეს უნდა მივხვდეთ რომ ის თავის სამყაროში განიხილავს ამას განიხილავს თავის ასაკის ჭრილში თავის სოციუმის ჭრილში ხო ჩემმა შულმა ესე იგი ზემოთ ხსენებულმა 18 წლის რო გახდა მოკლედ ცალკე გადასვლა მოინდომა და
გადავიდა ესე იგი ჩვენ წინააღმდეგი არ ვიყავით და რაღაცა ბინა იშოვა მოკლედ და გადავიდა და მე მუშაობაც უნდა და მანამდე დაიწყო მუშაობა და ოფიციანტად დაიწყო მუშაობა აქ ხო ხო და ისა ну, რავი, ნებართვა მიიღო ძალიან ადვილად ჩვენგან, რა, მიუხედავად იმისა, რომ ეხა стереოტიპულად რაღაც რა გაგიჭირდას ეს არის, ხო? ქართულ უცხოეთში მუშაობენ უფრო ეგ ქართველებიც და საქართველოში ეხა ვიღაცა ჩემ მეგობარი გნახავს თემა მოკლედ ართულებს ცხოვრებას, ხო? ხო და ისა. და მოკლედ დედა ჩემ მოვიდა და ვაცნობეთ ამბავი, რომ მოკლედ მაკო იწყებს, ესე იგი ოფიციანტად მუშაობა დაიწყო და ჩვენ დავეთანხმეთ და შენც უნდა იცოდე და მოკლედ შეგვაქო დედა ჩემმა და თქვა, რომ ძალიან კარგი მშობლები ყავსო მაკოსო, ესე რომ არ იმაშვებითო, არ ზღუდავთო და თავის ჭკუაზე ისაო და ეს იყო პირველი წინადადება, მე ცოტა ხანს გაჩუმდა და თქვა, რომ ხალხს რა უთხრათ. ხო და იმას თავის სამყარო აქვს რა და იცით რა ეს ისეთი იყო რომ თავს გაგვიტეხავდა და მაინც გააგრძელა და თავის გატეხილი გვექნებოდა და ისიც ხო და მეორე მხრივ ეგრეც მოკლედ ვერასდროს ვერ იტყვი მოკლედ კედე ეხლავე კედელი როცა რაღაცას ირეკლავს ან мама ან დედა ესეთი გათვლისუნარი არავის არ აქვს რომ მე რო ამას გეტყვი შენ გამწარდები და უფრო გააკეთებ თუ გაკეთილდები და დამიჯერებ თუ სხვას კითხავ და მე შეაზავებ თუ რა სიზამ წინასწარ ვერავე ვერ იტყვის ხო როგორც კი ადამიანი გეუბნება რომ არავის არ კითხო და მე დამიჯერე ეგ უკვე ეს არის უზურპაციაა და მაგას უნდა მოერიდო და უნდა თქვა რომ ოპა ოპა ჩემი ცხოვრებაა და არა მინიმუმ სხვებსაც ვკითხავ ხა რა ვქვია არავის არ ვკითხო და შერკში ჩავჯდე არ გამოვა მოკლედ რა ხო თუ თუმცა ზოგი ადამიანია რომ ძალიან კაცრად რო რაღაცა უთხრა ისაო ქუშიდიდან გადახტო მაგრძალეს ხო ყველა ქუთაისელი გადახტებაო ხიდიდან რა ხო მაგ მასე რო უთხრა და ზოგი ადამიანია რო უთხრას კაცრად დედამ რო არავითარ შემთხვევაში და იტყვის რომ კაი ვანებებ თავს და ამიტომ არის ეს დედების და მამების ნაკსოვი მერე მოკლედ იმის გამოქსოვა ადამიანიდან მოკლედ ხანდახან ეგ არის მთავარი იმის ბაზა ასე ვთქვათ აი იმ შუახნის პრობლემის დიაგნოზი შემდეგ უკვე უნდა შევსვამ. კი ბატონო, კი. და თქვა უნდა. ან დედას ან ახლობელ ადამიანს როგორც თქვა, იკითხები რა ასრს მე ვფიქრო, რომ ანუ ძალიან კარგია ეს პრობლემა, ჩამოყალიბებული ის რა უნდა და ასე ვთქვით, რომ უნდა ვფიქრო, ძალიან ეცარებდა ეს, მაგრამ მეორე არის, რომ სხვა ადამიანს დედას როგორც თქვა, და არიკითხები შენ რა გინდა მაგაზე, იკითხები ანუ მისი ასე გაიჟეს, სიმაზე ხარ მე რომ გითხარ ვიცი, ხარ მე ვარ ფინანსები, მაგრამ კიდე წავიდე და სხვაზე ხარ ვინახი. ვთქვათ, მაგალითად რო თქვა, ორი პარ ხო? და ვეკითხებ ადამიანს, რომელიც თქვა, მე კონსულტი მოგიყვანე, მაგრამ კიდე რო იცხო, რომ ეს იყო შეხედულის წარ, ხო? და მე მეგონება რომ საქართველოს ხედავ პი მინის ქვეყანა ვარ და ყველაფერი მარა, რამდენი ვინო, რამდენი მარანი ამ შეხედულად. განიჭირდება ბაზარზე შეშლა, დიდი კაპიტალი ჭირდება და ასე შემდეგ. რამის შეხება შეიძლება წარმატებული ვერ იყო, შემოსავლიდან. კი ბატონო. ვთქვათ, მოდი გადადე სიტყვაზე ახლა შენი ხმალობის პროცესში თუ ხარ, ცოტა ხანი გადადე რა გადადე და როგორ მიყვალი ესე და თქვი მე დაიწყე შენი როცნება თუ შენ თავს ვიქხედავ საკუთარ მეწარე და ასე შემდეგ მე დაიწყო იყო იქა და რაღაც უკუგება კონდეს მაგრამ ის შემოსავალი თქვა იმასე არ იყო დაგვიდებული თქვენი ლოგიკა არის აბსოლუტურად გამართული აბსოლუტურად სწორი და ყველა სიტყვას ვეთანხმები სანამ მიხოლ მიდლაიფამდე რა. ანუ ის წერტილი, მოკლედ არც ერთ ბავშვს, აი ბავშვები თუ ყავთ ცირეწლოვანი, ეხლა რომ მიხვიდეთ და უთხრათ, რომ იცი რა, ბავშვებს რო ხდებიან 13-14-15 წლის, აი ესეთი რაღაცა ცუდი აზრები, მოსდით ერევათ ფსიქიკა და ისა და შენ ჩემო პატარა და საყვარელო, ეს მოგივა? თუ ისიტყვის შანსი არ არის დედა. გამორიცხულია мама. არ მომივა. მე ნამდვილად ის ვიღაცაებს მოსდით, მე არ მომივა. ანუ არავინ არ იცის რა მოუვა და ასევე იმ 20-დან 40-მდე ხმალაობის ეტაპზე, ანუ ცხოვრების აწყობის ეტაპზე ესე დავარქვათ. ყოფ ადამიანს არანაირი რეაგირება იმ მიდლაიფის სიგნალებზე საერთოდ არ აქვს. და ამბობს, რომ მე რაღაც პრეზენტაციაზე მოვიდა, აშკარად იყო მიდლაიფის ხალხისთვის გათვლილი პრეზენტაცია ძალიან და რაღაცნაირად არ ვიცი ვიღაცას რეკომენდაცია გაუწე, არ მიაქცია ყურადღება, სხვა მოვიდა რა. და ეს გაკვირებული შეშინებული იყურებოდა, რომ ესენ ვინ არიანო რა. ანუ, იმიტომ რომ ლაპარაკი იყო ეს მიდლაიფურ კრიზისულ რაღაცებს და
არა თუ არ იცის რომ ასეთი რამე არსებობს და დარწმუნებულია რომ მას არაფერი დაემართება და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ჩვენ ვამბობთ რომ რჩევის კითხვა იმ ეტაპზე და რჩევის კითხვა ამ ეტაპზე, ხო? ზუ სხვადასხვა რაღაცა ხდება, იმიტომ რომ იმ ეტაპზე ზუსტად ვინც კარგი რჩევის კითხველია ხმალაობის ეტაპზე, ის ყველაზე მაგარი ტიპია, რა მთელი სიბრძნე, არის სწორი ხალხი იპოვო რამენაირად და სწორი რჩევები კითხო და მერე ხმალაობა გააგრძელო უკვე უფრო მაღალ დონეზე, ასე ვთქვათ, ხო? ამ ეტაპზე პრობლემა თვითონ შეკითხვაც მაგიტო არის დასმული, რომ ამ ეტაპზე ესე იგი ბეუბნები, ესე იგი შესავალი ხო ესეთია დედასთან საუბრის, ეხა დავამატებ ამ იმას, რომ მოკლედ დედა მე გადავწყვიტე რომ აქამდე რომ თქვენ როგორც მოგეწონებოდათ და მამას და დებს და ძმებს და მეგობრებს და საზოგადოებას დავით აღმაშენებელს ეგრე ვიცხოვრე, ცოტა ამი დავიღალე და ეხლა ვაპირებ რომ აი ამას ყველაფერს მოვეხსნა, ჩავეხსნა, მათ შორის შენ, ოღონ ძალიან მეყვარები შენ გვერდით ვიქნები, ყველაფერი უბრალოდ შენ ჭკუაზე აღარ ვილეხ, ამის ღია ტექსტად თქმა ალბათ არ ღირს, მაგრამ ეს არის, ხო? ეხა რას მირჩევ? ხო და ვაიდე დაუკეთყვის, რომ დავიღუპეთო რა, იმიტომ რომ შენ ეუბნები, რომ მოკლედ უარყოფის იმაზე გადავდივარ, ასე ვთქვათ რა და ამიტომ დაბალანსებული უნდა იყოს ეს რჩევები, რომ ფაქტიურად ის ვერ გეუბნები, ერთ ერთი მათგანი ვერ გეტყვის ესქნა თუ ისქნა, მაგრამ მათგან რაც აირეკლება აზრები, იმათი სინთეზით უკვე შენ რაღაცას გამოაცხობ. კარგი ბატონო, პრინციპში ძირითადი ესე იგი სათქმელი რაც იყო ნათქვამია, ეხა შეკითხების იმაზე გადავალთ, ანუ ორი რამეა რა მთავარი ამ იმაში. ერთი არის რომ ეს მესამე ეტაპის ჰიპოთეზა, ასე ვთქვათ, ან უნდა დაიჯერო და ან არ უნდა დაიჯერო, ხო? თუ ამას დაიჯერებ, მაშინ მისია საჭიროა, ხო? ეხა ამას წინად იყო პატარა დისკუსია და ვიღაც ქვეებს ისროდა, პატარა ქვეებს ისროდა Facebook-ზე, რომ რა აუცილებელიაო, რომ ყველას მისია კონდესო და არ შეიძლებაო, რომ აი ვიცხოვრო როგორც ვიცხოვრებო რა. და პასუხი არის, რომ თუ რამენაირ ცხოვრებაში შენ ძალიან კარგად გრძნობ თავს და შენი ბატარეა კარგად არის, ნაპოვნი გაქვს პრაქტიკული, შეიძლება არ იცოდე რა არის ეს, მაგრამ ძალიან ბედნიერად ხარ და გადასარევად. ზუსტად midlife-ს რას უჩივიან? უჩივიან მოწყენილობას, რომ აი რა თითქოს ყველაფერი გაქვს, ესეც გაქვს, ისიც გაქვს, ისიც და აი ლამის არის გადახდე ფანჯრიდან რა. ანუ თუ ეს არ დადგა და თუ აი ძალიან ბედნიერად ხარ და ძალიან კარგად ხარ და ისა, მაშინ აბსოლუტურად, მოკლედ მისიის პოვნა თვითმიზანი არანაირად არ არის და არ უნდა გახდეს ეს რაღაცა ესეთ საფეტიშო, რომ აი ვიღაცებმა პოსტონ თავისი მოწოდებები. სინამდვილეში წამალია და ეხა ამ წამალს დალევ თუ ამ წამლეს ისინი გეკნა, ასე ვთქვათ რა, ნიშნები. ეს ერთი. და მეორე არის, რომ ეს სხვების სამსახური, მოკლედ ამ ესე თუ შევხედავთ, რაღაცნაირად გარდაუვალი გამოდის და თუ სხვების სამსახური გარდაუვალი გამოდის, რაც უფრო მალე დაარქმევს სახელს შენ მოწოდებას, რომელსაც შეიძლება უკვე აკეთებ და მაგით იღებ ბედნიერებას, მაგრამ სახელი არ დაგირქმევია, ან მისწრაფი სადღაც იქითკენ და ნუ ჯერ იქ არა ხარ რა, ხო? რაც უფრო მალე გააკეთებ ამას, უფრო რაღაცნაირად აი დავიწროვდება, დაფოკუსდება ცხოვრების ენერგია და აი რაღაცეებზე აღარ ხარჯავ რა, მათ შორის აი აღარ ხარჯავ ხალხზე, რომელიც ხვდები რომ არ არის კავშირში იმასთან რა ჩვენ გინდა რა, მოკლედ არ არის ისეთი ხალხი ან იმ ენერგიის მომტანი ან რაღაცა. და ეხა უბრალოდ იმიტომ რომ ვიღაცა შენ ადრესბუქში აღმოჩნდა როდესღაც, ხო, ამის გამო ხო არ უნდა გააგრძელო მხოლოდ ურთიერთობა, ხო? და თან ურთიერთობაც არის და ურთიერთობა ეხა კარგ მოკითხავს და დაბადების დღის მილოცვას იმაზე ონლაინ არაფერი არ უდგას და ეხა იმას სულში უნდა ჩაიძვრინო, ვინც ჩასაძვრენია სულში, ვინც აი ამ შენ ენერგიას და კარგად ყოფნას და ბედნიერებას იწვევს, ხო? და ანუ ვამბობთ, რომ ყველა ვარიანტი სხვების სამსახურია, მე ამისი მჯერა, ხო? რასაც მოაქვს აი ეს სრულფასოვანი ცხოვრების შეგრძნება. ოღონდ შეიძლება ისე გახდეს სხვების, ასე ვთქვათ, მომსახურე, რომ საერთოდ ეს მიზანი არც ჰქონდა არასდროს დასახული და ასე მოხდა. და ესე იგი ეს ბედნიერება თავისთავად მოვიდა რა. მაგრამ ბევრი ადამიანია ჩემ გარშემო, ვინც აი midlife-ში მოკლედ ამეჭვებით იმაშובה რა, რომ აი არ არის დარწმუნებული, რომ მოკლედ იქ არის და იმას აკეთებს, რასაც უნდა აკეთებდეს.
მე ძალიან ცუდია ცოტა გაბოროტებით რო გამოხატავენ და დაყვეთებას თავით აი შვილებზე გამიგიე რომ თქვენ შემოგწირეთ ახალგაზრდა. ხო ეგ ტრაგედიაა. ეგ არის ტრაგედია, ხო ვალის დადება ვინმეზე? ვალის დადება ვინმეზე ძალიან ეს არის რა. მარტივი არის ეხა მარტივი ის ეს ღერს, მაგრამ თუ გაბედინიერებს ხვებს ეხმარები და წირავ რაღაცა, მაშინ ღირს და ეხა თუ გაუბედურებს არ. ეხლა უყურე რა შეასაქმე, შეიძლება, მოკლედ რაში შეიძლება ეს დღევანდელი დაგეხმაროს რა, რომ მოკლედ მე ვამბობდი, მე სანდრო ვამბობდი, რომ მოკლედ ლექციების ჩატარება მაბედნიერებს. და ნუ აი აშკარად, აი გამიზომეთ წნევა და იმანდ ლექციამდე და ლექციის მერე. გამიზომეთ ხასიათი, გამიზომეთ აშკარად მაბედნიერებ და ლექციები. და მე ამომივიდა ხელში. და მე რო არ ვატარებდი, ეხლა ამ გამაბედნიერა რაღაც მომენტში. ერთ წუთი, ხო და მე ვთქვი, რომ ეტყობა ლექციების ჩატარება კი არ არის რაღაცა სხვა ინგრედიენტი იყო, რომელიც ლექციებშიც იყო და ის მაბედნიერებდა, ოღონდ სხვა რამეც იყო მაგ კოქტეილში და იმან გამოუბედ. აღმოვაჩინე, რომ ლექციებში როგორც კი დონემ დაიწია, ეგ ხო ესე ხდება, რომ თავიდან ძალიან ისეთი სასტავები გყავს და მე ეხა 100ჯერ რო ჩავატარო ეს თოკი, მე ასე თოკზე იქნებიან თხები. ხო, ინტერ ადამიანები გათავდებიან. ხო და მე თხებთან თუ გადახვედი, მოკლედ უკვე მე ხვდები, რომ საერთ რასაკეთებ, შენ თვითონაც შეიძლება ვერ მე. მე მივხვდი, რომ აი სულ ისეთები მინდა, სულ ისეთ ადგილებში მინდა, სადაც ეს მაგარი ხა, სადაც ჩემი ისიც იძაბება გონება, ასე შეკითხვა ჭკვიანურია, პოლემიკა ჭკვიანურია, უარყოფა კარგია არგუმენტირებული, მოკლედ ეს მომწონს რა. ხო და ეხლა უკვე გადავარქვი, ამიტომ ამბობ, რომ ლექციები კი არ მაბედნიერებს, ნავარო ჩენი ხალხის ცდელობა, რომ მივაწვე ნავარო ჩენი ხალხს, ეს მაბედნიერებს, ხო? შემდეგ ვერსიაში შეიძლება რაღაცა კიდე ხინჯი აღმოჩნდეს და თქვა, რომ აი ასეთ ნავარო ჩენი ხალხს კი არა, თურმე ისეთ ნავარო ჩენი ხალხს რაღაცა, ხო? ანუ იხვეწება ეს პროცესი და რატო ამბობ ეხლა ამას, რომ შეიძლება შენ გეგონოს, რომ გაყიდვებში მუშაობ დაუშვათ და გაყიდვებში მუშაობა გაბედნიერებს და სინამდვილეში გაბედნიერებდეს ბევრი ახალი ადამიანის გაცნობა და თვითონ გაყიდვები და გეგმა და ისა პირიქით გაუბედურებდეს. ანუ გაყიდვები ისეთი კოქტეილია, რომ შენი ბედნიერების ნივთიერებაც აქვს შიგნით და ამიტომ გაბედნიერებს და მეორე და მესამე და მეშვიდე ნივთიერებაც აქვს, რომელიც ცუდად მოქმედებს და თუ გამოყავი ამ კოქტეილიდან ის, რაც შენ გაბედნიერებს და ისე კიდე უფრო მაღალი ხარისხის ბედნიერება შეიძლება გამოვიდეს. მარტო მაგაში გამოიყენება ეს, რომ ტესტო ეს რა, აი ყოველ ეტაპზე შენი ცხოვრების ტესტო, რომ აბა ეხლა რა არის, აი ეხლა რაც მაქვს იქიდან რა არის ყველაზე გემრიელი ჩემთვის, ასე ვთქვა, და ყველაზე გამაბედნიერებელი და ყველაზე ნაკლებად რა. და ამბობენ, რომ სულ ყოველთვის ვიღაცას უკავშირდებაო ეს გაბედნიერებაო, ანუ ის ვერსია, როდესაც მე წავედი ჩირქში ვზივარ და ბედნიერდები ჩემ თავთან, მოკლედ იშვიათი ეს არის უფრო რა შედარებით. შეიძლება შეკითხო? რა თქმა უნდა. აი, ეხლა საერთოდ ვერ ვლაპარაკობ და ძალიან საინტერესო იყო თქვენი ლექციაც მისიასთან დაკავშირებით. აი, მე პირადად მრჩებაში თავი ჭდება, როდესაც ვისმენ მისიასთან დაკავშირებით და თქვენი აზრი მაინტერესებს ძალიან. აი, მისიას როდესაც არჩევს ადამიანი, მუზარდი ახალგაზრდა შუა ასაკში და ასე შემდეგ, ჩვენთაობაზე არის ლაპარაკი. ეხლა ნობა ძირითადად თავის ოცნებებს რა მოსწონს, რა უყვარს, ეს გასაგებია და ამაზე ძალიან აქცენტირი ხდება თანამედროვე იმაში. აკონდა ძალიან მნიშვნელოვანია უყვარზე. მაგრამ აი ეს მაგრამ იჩნება კითხვის ნიშანი, აი რამდენად მნიშვნელოვანია რომ მან გაითვალისწინოს რესურსებიც. ერთია მე რა, ნუ იქნებ ბალერინა მინდა ვიყო, მაგრამ აი არის რესურსი და აი გეტყვით ეხლა. კი ბატონო. კი ბატონო. ეგ ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვაა, რა თქმა უნდა, და მადლობა. აი ეხლა გეტყვით სტუდენტებთან დაკავშირებით, მოკლედ ესე მოხდა, რომ ჩემ მეგობრებს ეს თავისი მაღალ კლასებში მყოფი ბავშვები ძალიან ხშირად ჩემთან მოდიან სტუმრად, დედაშვილები ან მამაშვილები და ვლაპარაკობთ ზუსტად პროფესიის არჩევაზე. ყველა ოცნებას აქვს სამეზობლო. მოკლედ თქვენ თუ გინდათ ბალერინა,
და გინდოდათ ბავშვებს ხო ესეთი ოცნებები აქვთ რაღაცა ძალიან ო ესეთი. ესე იგი, აი ახლა მქონდა ესეთ შემთხვევა, რომ ადამიანი ამბობდა, რომ მე მსახიობობა მინდოდა და იმავე ასაკში უკვე 16 წლის ასაკში მივხვდი, რომ ახლა მე მაგარი მსახიობი და ჰოლივუდი რო დავიღო, რატო მივხვდა, სხვებმა უთხრეს, ეგ ცალკე პრობლემა, მაგრამ მოკლედ მივხვდა, რომ არ ვიქნები. და ამიტომ გადაუსვა ხაზი, აი ეს ბავშვის ლოგიკა, გადაუსვა, წაშალა საერთოდ და ამბობს, რომ ახლა მე ვიქნები იურისტი. და ნუ მოკლედ მაგრა გამიკვირდა და უთხარი რომ ესე ცოტა ახლო ახლო მკითხეო. ხო, საიდან? ხო, თქვენ რასაც აკეთებდით და მეუბნები რომ რატომ ესე იურისტი რატო ამ სამსახიობო წერტილის გარშემო რამე ვერ იპოვე და ამბობს რომ გარშემო რას ნიშნავს. მეუბნები რომ მსახიობს ყავს რეჟისორი, იქ არის ხმის ტექნიკოსი, ისიც თეატრში მუშაობს და ისიც წარმოდგენს და იქ არის ტექნიკური ხალხი, იქ არის მენეჯერული ისა, იქ ფინანსისტი ყავს თეატრს, რომელიც უზრუნო რაღაცა. ხო და შენ თუ ეს მსახიობო, მოკლედ ეგეთი ოცნება არ არსებობს, რომ დიამეტრი კონდეს 0 და ზუსტად წერტილი იყოს და როგორც კი ეს ბავშვები იგებენ რომ სამეზობლოს ლოგიკაში ეს ლოგიკა არსებობს, მოკლედ გამოდის, რომ ოცნება და რესურსი შეიძლება აი ეს, შეიძლება მაინც არ გამოვიდეს თანხვედრა, ეხლა ცუდ შემთხვევაში, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ვეუბნები, რომ ბენდში დაუკარე, აი მეორე შემთხვევა ქონდა, რომ ეს გოგო უკრავს გიტარას და გიჟდება ამ გიტარას დაკვრაზე და მოკლედ ფიქრობდა, რომ ეხლა მე აღარ უნდა დაუკრა, მოკლედ, იმიტომ რომ ამას აზრი არ აქვს, ეს ვიღაცამ ჩაუდო თავში, რომ ამას თავი უნდა დავანებო, იმიტომ რომ ამას დროს ვერ დავხარჯავ, როკვარსკლავი მე მაინც არ გამოვალ და ამიტომ წავალ ეხლა გავხდები რაღაცა. ოღონდ იქ ვეღარ არჩევს, იმიტომ რომ არჩევს უგემური და გემოიცის ამ ბავშვმა, ასე ვთქვათ, ბედნიერების რა და ხვდება, რომ რაღაცა საშინელი ალტერნატივები. როგორც კი ეს თანაკვეთის ლოგიკა გავაცანი და უთხარი, რომ ბენდ როკ ვარსკვლავი თუ ვერ იქნები, რავი, აგენტი იქნები, რომელიც მაგარ ბენდებს ჩამოიყვანს, ან წაიყვანს, ან დაეხმარება ონლაინ თავისი კონტენტის გაყიდვაში, შესაძლოა გაგიჟდა სიხარულით ეს ბავშვი. და მოკლედ რა გადაწყვიტა კონკრეტულად, ეხა გადაწყვიტა ეს სოციალური მარკეტინგი და ონლაინ მარკეტინგი და დააკავშირა. ესე იგი, რომ თქვა, რომ ესე იგი, თუ როკ ვარსკვლავი გამოვალ, ხო გავბედნიერდი პირველივე წყაროში, ასე ვთქვა, და თუ არა და ჩემ ცხოვრებას მაინც დავკავშირებ როკს და მუსიკას და ესეთი რესურსები პრაქტიკულად ყო, აი კოსმონავტობა რო უნდოდეს, ესე იგი ერთი კოსმონავტი რო კოსმოსში მიფრინავს, გარშემო 10000 კაცი ხო მუშაობს. და აი ამ 10000-ში თუ ხარ, შენც კოსმონავტი ხარ, რა ასე ვთქვა. იმიტომ რომ იქა ხარ, ასე ვთქვა, პულსზე ხელი გიჭირავს, რა. ესე იგი, რესურსი აუცილებლად უნდა გაითვალისწინო, მაგრამ შესაძლებელია აი სამეზობლო იმითი. ანუ ვენახმა თუ მიგიზი და მაგალითად გეუბნებიან, რომ შენ თუ გაიგონე ხმა ვენახიდან ძახილი, რომ შენ უნდა გამოხვიდე მეღვინე გიორგი, ხო, ჩამოგესმა ზეციდან, ხო? წადიო გეუბნებიან და გვინის კომპანიაში part time სამუშაო აიღე. ხო? სამეზობლოში შედი. ხო? და თუ ამან საერთოდ არაფერი შემოვნება არ მოგიტანა და ის ხმა მაინც გესმის, რომ არა, არა, კაცო, შენ კი არ უნდა იმუშაო, იქ სადაც ოლიმპოს მთაზე უნდა იჯდე, ეხა ეს არ ყვარებია მაშინ, ეგრე არ არის. ხო, ხო, თუ ვინო და ვენახი გიყვარს, მასთან შეხება გიყვარს და ესე იგი რთელიც გიყვარს და ესე იგი რთელში რო პრობლემაა, იმის მოგვარება გიყვარს და თუ ტესტირებამ გამოავლინა, რომ იმასთან დაკავშირებული არაფერი არ გიყვარს, აი ხა ეს ბავშვი საწყალო რომ იძახო და რომ იურისტი გავხდებიო, მე ვუთხარი, აი კონკრეტულად რანაირი იურისტი, ანუ რას აპირებ, პროკურორობას აპირებ, ადვოკატობას, ბიზნესში, არაო სისხლის სამართალში ვაპირებო. ხო და ნუ აი მე ვუთხარი, აბა ეხლა რა ვიცი, მომიყევი მაშინ, ა რადონეზეც იცი, ესე იგი რომ აი რას აკეთებენ ეს სისხლის სამართლის ტიპები, აი ძალიან ცუდ ხალხს თუ იცავენ მაგალითად, ეგეთი ის თუ არის, თქო და აი მე არ დავიცავო ამან, თქო, ხო და გამარჯობა შენი ეხლა თავი გონია ის, ანუ სამეზობლოს ლოგიკაა მთავარი, რომ შენ რო თქვა რომ კიკი მე ძალიან მიყვარს კულინარია, ოღონდ ხალხს ვერ ვიტან, ნიორს ვერ ვიტან, იმას ხა აღარ ყვარებია კულინარია, სამეზობლოს ქვია კულინარია, ერთ წერტილს კი არ ქვია მასში, ხო? ზუსტად იგივეა მუსიკა, ზუსტად იგივეა იურისპრუდენცია, ზუსტად იგივეა ტექნოლოგია, მოკლედ სამეზობლო თუ შეიყვარე და რესურსის თუ დაემთხო, უკვე ძალიან კაი ტერიტორიაზე ხარ, ესე მგონია რა. აი ხა ერთ მაგალითს ვიყენებ. თქვენ რომ გისმენთ, რომ გიყურებთ, რომ საუბრობთ, აი
ძალიან მინდა რომ როდესმე ესე თქვენს ადგილას ვიყავ. ესე გააკეთე. არ ვიცი როგორ. დიახ. და ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება? ესე იგი, ჯერ ერთი მოკლედ სამეზობლოს ტესტი, ახლა კარგია რომ ეს შეკითხვა დასვით, იმიტომ რომ მანდაც სამეზობლოს ტესტი უნდა გააკეთო, რომ მოკლედ ერთი ის არის ძალიან მაგარი ავტორია და სპიკერი, მოკლედ მარშალ გოლდსმიტი და რაღაც ბესტსელერები აქვს დაწერილი და ისა და ერთი მისი ახლა დაბერდა და ხო და ერთ-ერთი მისი გამოსვლაა რა და ამ მარშალ გოლდსმიტს ძალიან ცნობილი წიგნი აქვს, რომელსაც ჰქვია What got you here won't get you there. და ნუ აი ბესტსელერია და ყველა მიცის და ეს. ხო და ეს მარშალ გოლდსმიტი გამოდის ერთი 1000 კაცის დარბაზში, გრანდიოზული დარბაზია, გამოდის და მიკროფონი უკეთია და გაკივის ამერიკელებს და ეს სტილი აქვს გამოსვლებში და გაკივის რომ მე იცით ვინ ვარ, აი ესე კითხო და გიკი ვიცით და ესენი ყირია 1000 კაცი. ჩემი წიგნი იცითო, ჩემი ბესტსელერია და კი ვიცით, ვიცით, ვიცით და ტაში და ერთი ამბავი. და მერე ყირი ჩემი წინა 23 წიგნი თუ იცით და სრული ჩუმეა. არავინ არ იცის. მოკლედ ამ ტიპმა ბესტსელერამდე 23 წარუმატებელი წიგნი დაწერა. მოკვდა წიგნების წერაში და თან 23 რო გამოსცა ალბათ დაწერა 57, იმიტომ რომ ეგრე არ ხდა არ გამოცენ ნაწილს და ჩვენ ვხედავთ აისბერგის იმას, ჩვენ ვხედავთ ტიპს, რომელიც კაპ გაისროლეს 100 მეტრიანზე და 8 წამში გახდა მსოფლიო ოლიმპიური ჩემპიონი და ვამბობთ რომ აძმაო კაცი, აი 8 წამში, აი კაპ და კაპ და მეფეა. ხო და 8 წამამდე ესე იგი ესა 28 წელი დარბის ტიპი და თავსი კლავს და ფეხსით კენს და ტვინსით კენს და ვიღაცები თავზე ახურავენ და მოკლედ ძალიან ძიმე ცხოვრება აქვს, ხო? შესაბამისად, ეხლა რას ნიშნავს, რომ ტესტირება უნდა დაიწყო ცუდი რამეებით, აი ეხლა ამას წინათ გქონდა მოდიო პროგრამა გავაკეთოთო რაღაცაო, ან რატო არ გააკეთებო პროგრამასო, სადაცო პროფესიების არჩევაშიო ბავშვებს დაეხმარებიანო რა. ხო და მე ვთქარი, რომ ეს ხალხი მოა, ხო? და მოგეთხოვილებს თავის პროფესიის შესახებ. აბა სიმართლეს ვინ მოყვება? ხო, ანუ წარმოიდგინეთ ეხლა რომ ექიმი მოდის ბავშვებთან თვალებანთებულთან და ეუბნება რომ ნუ ხან და ხან ბულისთვის ეხლა ვჭრიით ისე რომ ისა და ხან უფროსი გვავალებ და ხან ცოტა არასტერილურიც ეხლა რა ვქნა და ნუ 1-2 კი მოკვდა და არა ეხლა მასე ყველა კვდება, ეს რომ მოყვეს მოკლედ გაგიჟდებიან ეს ბავშვები და აი დაიგლინენ. ამიტომ ექიმი ყვება როგორ ესე იგი ესე ყველანი იქ ოლიმპოს მთაში როგორ ტრიალებენ, პედაგოგი ყვება თავის ჰაილაითებს ბედნიერებებს და სიკეთე კეთე ბანკირი არ ყვება რომ თვალი გამოვთხარეთ ვიღაცას და ბიზაღლიდან გამოვაგდეთ და ბანგური ამოვარტყეთ, ყვება სოფლიოს ეკონომიკის ტენდენციებს და ასე შემდეგ და მოკლედ პროფესია როცა მოგწონს თავის ყველაფრიანად უნდა მოგწონდეს რა, ხო? ის იყო ესეთი кейსი იყო რომ ვიღაც ტიპი მივიდა მანქანის საყიდლად და რა ერთ-ერთ ციგნში არა და როგ შე გაიღო კარიო და ფუნის სუნი შემოვიდა, აი ძროხის ფუნის სუნით გაიშო და ეს აგენტები გაქრნენ რა და ნუ ერთი აგენტი სინდისიანი დარჩა და ამ ფუნიან ტიპს ელაპარაკა. ეს აღმოჩნდა მილიონერი მოკლედ და იმის მერე ამ ტიპთან 28 მანქანა იყიდა თუ რაღაცა, მოკლედ გაამდიდრა ძალიან. ხო და ეს ტიპი ფუნიანი ამბობს რომ ისან ჩემი ფული უნდაო, ხო? ჩემი ფუნაც დასუნოსო, ხო? ხო და ეხა ეს ან ისეთი სუნიანი მაგალითია და ბოდიში ხდი, მაგრამ ესეა რომ პროფესიას ყველაფერს თავის უკან, ესე იგი წყალქვეშ რაღაცა უბედურებები აქვს რა, ხო? შესაბამისად ჩემი ნაცნობები ვინც მეუბნება რომ ესე იგი ტრენერობა მინდა და სპიკერობა, მეუბნები რომ აბა კვირაში 3 წიგნი დავაი და წავიდა, ხო? და ის 3 წიგნი წაიკითხე? წაიკითხე, ხო. ამბობს ვიღაცა, ამბობს რომ კი კაცო აგაშენა ღმერთმა და გავბედნიერდები, იმიტომ რომ მართლა უყვარს და გარდა კიდე წყალქვეშა. წყალქვეშა კარგია. წყალქვეშრეებია და ცუდი ტრენერი უნდა გახდე, რომ კარგი ტრენერი გახდე. ეგეც არ ეჩვენებათ. ანუ მოკლედ პიანინო როგორ დაუკარი? ცუდად სანამ დაუკრავდი, როგორ უკრავდი პიანინოზე, რომ სანამ დაუკრავდი კარგად და პასუხია ცუდად. ხო? შენ თუ გინდა რომ კარგი ტრენერი გახდე, მოკლედ ამის მეთოდი არ არსებობს. არსებობს მეთოდი რომ არა ტრენერი გახდე ცუდი ტრენერი, რომელსაც ცოტას უხდიან ან არ უხდიან, მერე ეს ცუდი ტრენერი გახდეს ცოტა უკეთესი ტრენერი და მერე გახდეს კარგი ტრენერი და ამის ჯამიო ამბობენ არის 10000 საათი.
ანუ 10000 საათი წერა კითხვა ტრენერობა წერა კითხვა ტრენერობა სტენა კვერცხი წერა კითხვა ტრენერობა და მოკლედ მიხვალ იქ რა თქვენ სანამ გამოშნებობით ინტერნეტით ფართო აუდიტორიაში გასწრით მაგდროს როგორი ტრენერი იყავით ბანძი. არა, ინტერნეტში რომ გამოვშვი უკვე კარგი ვიყავი, მაგრამ პირველი ტრენინგი რო ჩაოტარე, მადლობა ღმერთს რომ ყველა დეტალი არ მახსოვს, მაგრამ სა ტრაგედია იყო რა. რამდენიმე მახსოვს, რომელიც ტრაგედია იყო ხოლმე. არა, რა თქმა უნდა. მაშინ ის იყო, მცხეთა იყო საქართველოს დედაქალაქი. ანუ, დიდი კრახი განიცადეთ, მაგრამ გაგალასე. იცი რა, დიდი კრახიც, აი როგორ არის, იცი? მაშინ ისეთი ცხოვრება მქონდა რომ ისეთ გადასარევ კრახებს განიცდიდი წამდაუწუმ რა ვიცი ესე ხა ის გამოვიდა რაღაცა კურიოს ხوار გაიხსენებდით და ესე დამთავრდა 2005-ში ჩავატარე პირველი ფული რო გადამიხადა ესე ტრენინგი რა და მანამდეც ვატარებდი ცუ ტრენინგებს ხანუფასო და ხანძალით და ხან რაღაცნაირად და ნუ რაღაცებს ჯახირობდი რამდენი ესე იგი ალბათ 7 მანამდე არ მიხდიდნენ და იცი რა არ მიხდიდნენ ვერ იყვი იმიტომ რომ რაღაცას ხო ვაკეთებდი და იმის მარგლებში ვტრენერობდი ანუ თავიდან პრიკუპში ტრენერობ ყოველთვის რაღაცას აკეთებ და იმ რაღაცაზე ეუბნები თქვა და აი სოფტებს ყიდდი მე და აი ამ სოფტების პრეზენტაციებს ვაკეთებდი ცოტა ტრენინგს გავს ხო პრეზენტაცია იმიტომ რომ უნდა აუხსნა რაღაცები ხო ერთხელ მაგარი პრეზენტაცია გავაკეთე ჩემი აზრით და ამერიკიდან მქონდა ჩამოტანილი კლიკერი აქ არ ქონდათ კლიკერები და ესე აიდებს ვთავდი და ეს ხალხი თვალს არ მაშორებდა რა კლიენტის წარმომადგენლები და მე ვხვდი რომ ეთქობა ძალიან მაგრავატარებს მეთქი რა რომ უკვე აი მართლა თვალი არ მა და შეკითხები თუ გაქვს და ექსანდი შო იმას ხურებს აიდებს რა ვთავდი და მოკლედ ყველანაირი პრეზენტაციები ჩამიტარებია მაგრამ აი რო გითხრა დღეს კი მწვენია იმ პრეზენტაციის მაგრამ მაშინ რო გეკითხა სასწაულად კარგი პრეზენტაცია ჩავატარე თქო გეტყოდი რა იმიტომ რომ ეს ის მქონდა რა ცოტა მოკლედ ცოტათი ეგ რისკთან მიმართება ხო აი პერფექციონისტები და ხუთოსნები მოკლედ ძალიან ძნელად არიან კმაყოფილი თავის თავით რა ხო და მე ჩემში ეგ აბსოლუტურად არ არის მადლობა ღმერთს და ამიტომ რაღაცნაირად ცუდად დაკვრა შემილია ეხლა ცუდად უკრავ გიტარაზე მაგალითად რეგულარულად ხო და არა არ ვარ დარწმუნებული როგორ მოვადრო პერფექციონისტებს რაც შეეხება არის რაღაცები მოკლედ აი პერფექციონისტი ესე იგი სპიკერი მოკლედ აკადემია უფრო პერფექციონისტების ტერიტორიაა და ეს ჩვენ აკადემია ხო არა ვართ რა ჩვენ ვართ აი ესე ნახევრად შოუ ბიზნესია ნახევრად ესეთი კომუნიკაცია რაღაცა დარბასთან ნახევრად სახიობობა ნახევრად რაღაცა და ნუ რაღაცა საძირკველი უნდა კონდეს თორე ეხა სულ იმას რიჟაბაზარი თუ არის მოკლედ ის არ გაიყიდება არც ერთ ვარიანტში რა ხო მეორე მხრივ პერფექციონისტებს ჭირდებათ ესე ისა და ჩემი და არის პერფექციონისტი ხ ჩემთან შედარებით ყოველ შემთხვევაში ძალიან და ესე იგი მე რო ამზადებ ტრენინგს ორი კვირა ის ამზადებს ორი წელი აი არასდროს არ მთავრდება ეს ტრენინგი ოღონდ მე ადამიანები ესე იგი პირდაპირ ზეცაში აიტაცებიან მისი ტრენინგებიდან ისეთი მომზადებულია ანუ მეც ძალიან მომწონს უბრალოდ მიუხედავად იმისა რომ ძალიან მომწონს ეგრევე რაფრით ვერ მომზადები იმიტომ რომ მოუკვდები სანამ ანუ გადამაინტერესდება ის თემა სანამ ეგრე მომემზადები რა ხო და ნუ ყველას თავის ხელწერა აქვს ზოგი ცოტა კი ის თავის ჭიას ახარებს მომზადებაში და აი უნდა ეს დაციკციკებ გადაციკციკებულ მე 17 ჯერ გადამეორებული ხა სწავლაში ხო არიან ეგეთი ტიპები რომ რო უყურებ რო სწავლობს მოკლედ აი მაგის ყურება კიდე ერთი ის არის რა ისე მაგრა სწავლობს ასე ვთქვა და რანდაც ეგრეა რა კი ბატონო, კი უნდა დაიწყო ტრენერობა, არაფერს არ უნდა ელოდო. ყველა საქმეში მე მგონი ესე, აი რაც ვთქვით, რომ მოკლედ მე თუ ხმა შემოგესმა, რომ მეღვინეობა გიხმობს, ხვალ რაღაცა უნდა გააკეთო ღვინოსთან დაკავშირებულ. მაგალითად დალიო ღვინო. ზეგ რაღაცა უფრო ნავარო ჩვენი უნდა გააკეთო ღვინოსთან დაკავშირებული, მაგალითად სამნაირი შეადარო ერთმანეთს და მიხვდე განსხვავება და ერთი სტატია წაიკითხო. კი, არ ჯობია, ვფიქრო რატომ მოგიდა, აი ეხა იცით
ძალიან მეცნიერ, ძალიან ჩემმა იმასთან იყო. მე ძალიან მინდოდა ბავშვობაში ბალერინა ვაბრო, თავის არ მიწავდა, ყოველთვის მსუქანი ვიყავი და ძალიან დიდხანს განვიცდიდი ამას, იმიტომ რომ მართლა ძალიან მინდოდა. მე აი თქვენ როგორც ვთქვით, მეზობელი რაღაც ავარჩი იყო მსახიობობა. აჰა. ну კი გავხდი ეს სახეობა თითქოს ყმაყოფილიც ვარ ეხლაც მაგრამ აი არის რაღაც რაც არ მასვენებს გესმით აი რაღაც ვიცი რომ ეს არ არის თითქოს ის რაც სინამდვილეში შემიძლია ხო და რაღაცა გიხმართ ხო კავშირი აი ნახეთ ბალერინობა მიმიყვანა იქამდე რომ ესე იგი სცენა და აუდიტორია ხო და სახეობა მიმიყვანა რომ აი რაღაცა ეს რაღაც ენერგია კომუნიკაცია და ტრენერობაზე არ ვიცი რამდენი ახალგამ ყოველ შემთხვევაში სულ მაგ ფიქრი რომ აი რაღაცა ისეთი მინდა სადაც მე ვილაპარაკე ხო გამარჯობა ეხა მეგეთო ეს როგორი კონკურენცია უკვე ამ ადგილზე ეს ისე მე სხვათაშორის გაგანდობთ ახლა თქვენმა იმან გამახსენა რომ ბავშვობაში მართლა მესიზმრებოდა რომ სცენაზე ვარ რეგულარულად აი სულ მესიზმრებოდა სულ მეგონა რომ ალბათ რაღაც ხელოვნება უნდა იყოს რა არა და აშკარად არ ვიყავი მოკლედ აი რაღაც ხელოვნებისკენ არ ვიყავი არც ერთი ხელოვნებისკენ და ეხლა მოკლედ რო ეს მინისტროვაში გაუგებრობაში რომ მოვყევი და რაღაც პედაგოგებთან პირველი შეხვედრა იყო და დიდი უში 5000 კაციანი დარბაზი იყო და ვაი ვაი ვიგრე რა ყობილა ამის დედავატი მე რა მეგონა და კარგი რა მეგონა და ხო და მოკლედ უნდა მიყვე აი ზუსტად შენ რასაც ამობ უნდა მიყვე ამას დაეხმო შემდეგი ნაბიჯი გადადგა მაგრამ ვიცი რომ რაღაც ისეც უნდა დავა კი ბატონო. კი ბატონო. და თან სამეზობლოს ლოგიკა ყოველთვის იმაშება. აი მე გირჩევთ რომ აი ეს სამსახიობო ამის და ამის მეზობელი რა არის? აი კიდე რაღაც ინტერესი გექნებათ, მაგათ ნაკვეთა რა არის. მე რეიქ რაღაცას მოსინჯავ. კი, კი, შეიძლება რაღაცა მოსინჯო, შეიძლება ვიღაცას კითხო. სამეზობლოს ახლა ნაცნობი თემა იყო და რომ მეტად ჩემ თავზე მივიდე. სამეზობლო ხასიათის ფიქრი აუცილებლად წაგიყვან იმასთან, რაზეც უარი ვთქვი. დაუშვათ მე მსახიობობა. მართლა, იმიტომ რომ დაუშვათ მე კიდევ ქორეოგრაფიული მაგ დავთავრებული 15 წელი, 16 წელი პროფესიონალურად შევყავდი ქართულს და აი არც მიფიქრია რომ იმისკენ წავსულიყავი. რატომ? იმიტომ რომ როგორც კი სცენაზე გავიდოდი, ამ ბავშვებს მოვამზადე. ყოველთვის მექნებოდა იმის ნოსტალგია და იმის სინანული, რომ აი ეს გავიგე, გავიგე. ოღონდ აი სინანული და ნოსტალგიას აქ კიდევ ერთი სახელი და ქვია სიყვარული. ამაში ამოყავთ. მესმის რომ თუ მოგა გარკვეული აზრით იმ ნაწილში, ანუ გააგიხსნით რას გულისხმობ რა. როგორც კი რაღაცა ძალიან გინდა. მოკლედ აი გარიგებით პროფესიას გულისხმობ, ოღონდ ქორწინებას ვიხმარ, მაგრამ პროფესია. გარიგებით ქორწინება ხო გასაგებია როგორია, რომ აუწონე, დაუწონე, აქამდე სიხტიან, იქამდე სიხ, აქამას იჩუქებიან, იქიმას იჩუქებიან და მოკლედ სადაც კარგად იჩუქებიან, მოკლედ ისა. რესურსებით აუწონ დაუწონე, რომ მე შევეფერე იმათი შესაფერისი ის ვარ, სიძე თუ პატარძალი თუ რაღაცა და შედგა მოკლედ ეს გარიგებით ქორწინება. და მუშაობს ეს გარიგებით ქორწინება, როგორც ჩაიქნა ჩაფიქრებული, ისე მუშაობს. ანუ მართლაც მიხდიან და მართლაც ისა, ხო? აა ოღონდ სულ მჭირდება ჩვეულებრივ ანესთეზია, როგორც კი რა, ფილმს ნახავ, სადაც სიყვარული, ესე იგი, რაღაცნაირად იმას სუნი მომივა, ხო? უნდა წავიდე და ანესთეზია უნდა გავიკეთო, რომ დავიწყო, დავივიწყო ის ამბავი. ან ისეთი სამყარო უნდა შევიქმნა, რომ ახლო-მახლო სიყვარული არსად არ იყოს, რომ შემთხვევით სუნი არ მომივიდეს, რომ მე ანესთეზია არ დამჭირდეს, ხო? ეხლა როცა სიყვარულით დაქორწინდები პროფესიაზე და აი გაგიჟებული ხარ და აი ჩავთვალოთ რომ ტრენერობა ამ სახეობობა რაც ვახსენეთ მართლა ფეშენ არის. ისეთი ტკივილები მოაგდა ისეთი დარდები ამ პროცესს რომ აი ინგრევი ასე ვთქვათ ადამიანმა რა ინგრევი და ეწყობი ვაგი არის აი გარი დედა აზრი სიყვარულისა ო და მაგაში რაც დაგანგრევს და მე ის აგაშენებს რა. აი ურთიერთობებშიც ახლა ყველა ვარიანტი თქვენ აი ნამდვილი სიყვარულ ადამიანებთან მეგობრის მხარეს ავიღოთ, მეუღლეების, პარტნიორების, შეყვარებულების, ხო? და ძალიან ადვილია შენ რო ცოტა ნეიტრალურად ხარ განწყობილი, გადასარევი გასართობია ეს ისა. ფლირტი და სიყვარულობანა.
აი თუ არ ახარ სახუმარო ხასიათზე და ჩაგიჭირა, მე მოკლედ სუტკივილი და ეს არის ტანჯვა, მაგრამ ისი მოსხმა შეულია, ასე ვთქვათ რა და მერეც რა მოისხამს და სამუდამოდ მოსხმულია, მე ტკივილი მოსხმა, ტკივილი ის ბედნიერება და ესე პროფესიაში ეს მოკლედ მე სერიოზულად აი ეს ჩემი სიყვარული სპიკინგის და იმის იცით რას იწევს, რომ ყოველ დღე, აი ზუსტ ერთი ზუსტად ერთი და იგივე რა მეხდება და დღესაც მოხდება იგივე, მე და მაიკო, ჩემი მეუღლეა მაიკო, აგერ მე და მაიკო წავალთ გზაში, მაიკო მეტყვის, რომ ძალიან კარგი იყო და რაღაცებს მოიყვანს არგუმენტება და მე ვეტყვი, რომ არაუშავდა. და არ ვიბრანჭები ნამდვილად, ნამდვილად ფიქრობ, რომ არაუშავდა, ასე თქვა და არ იყო ძალიან კარგი. იმიტომ რომ ის რაღაც კიდე სულ სხვა არის რა, რომელსაც მე მინდა. ხო და აი სიყვარული მაგას იწვევს, რომ არაუშავს კაცო, ესეც წავა რა, ხო ჩაატარე და ხო ისა. ხო და მაგას ვერ ვახწევ, ასე თქვა, რომ არ თავდება ეს წყურვილი, მოკლედ ვერ იმაშვება და აი ზოგადად არა ვარ მაღალ სტანდარტებიანი, მაგრამ ზარდი, მოკლედ ესე არის დაპროგრამებული, რომ მოკლედ კიდე უფრო მაგარი უნდა იყოს რა. ესეთი რო იყოს, შემდეგი არაფრით არ შეიძლება. კარგია და ტკივილსაც იწოს თქო, მაგასონ კარგია, ზუსტად მაგასონ სიყვარული არის არაჩვეულებრივი და მთავარი და ძირითადი მდგომარეობა, უბრალოდ ტკივილები აქვს ქრონიკული. ეხლა მეორე შემთხვევა ყოფილიყო როგეთყო და მეუღლე, რომ კარგი იყო და თქვენ რო ანა არაუშავს, რომ გეთქვათ, გეთქვათ რომ ძალიან მაგარი იყო. აა დაუშვენებდი მაინც რა, მაგას ვამბობ, ეხა ამ მაგალითში. არა, არა, დაუშვენებდი მაინც. მე მყავს მეგობრები, რომელსაც რო ეუბნები, რომ როგორ ჩაიარა, აი დღესაც ქონდა ესე ჩეხო და ამბობს, რომ როგორ ჩაიარა? რო? ჩეულებრივად. ანუ ის სტანდარტი უჭირავს იმიდან 1905 წლიდან. ხვეწავს, განაარხვეწავს, მართლა მუშაობს თავის თავზეც და პროგრამასაც ავითარებს და ის, მაგრამ აი ეს დარდი, რომ იქ სადღაც იმან ჩაიფრინა ოცნების ფრინველმა და მე კუდში წვდი და ერთი ის დამშემრჩა ბუმბული, ესე დარდი არა. ტიპი ცეხში მუშაობს რა. აი რა ვიცი ახლა, მეასე ბურთი რო გამოუშვას იმან და რო კითხო რომ როგორი ბურთი იყო ეს მეასე. გეტყვის რომ როგორი ყველა დარჩენი ბურთი იყო, ისეთივე ბურთი იყო. ეგ არის ჩვეულებრივი მუშაობა რა. რავი ხო რა იყო რა, ჩვეულებრივი გაკეთდა ბურთი თამაშე მე ბავშვები. ან როგორ დაუკარდა რა, ნორმალური პრეტენზია არავის არ გამოუთქვამს. როგორი ლექცია ჩაატარე და ესანა. როგორც კი ამ სიყვარულის შარში ხარ, ასე ვთქვათ, მართლა შარია, ნამდვილად შარია, იმიტომ რომ ვერ ისვენებ, ასე ვთქვათ და რაღაცა მერე ეჭები გაწუხებს, ისე გაწუხებს, ესე ხო არა, ისე ხო არა, ესე ხო არ ჯობდა, ისე ხო არ ჯობდა, ხო? ნამდვილად არ ვეჯიბრები, ესე იგი არავის, მაგრამ აი მაგარ მართლა მაგარ ტრენერს ვიღაცას რო უყურებ, ესე იგი აი რაღაცა გულის სიღრმეში სადღაც მოკლედ ის ამბობს, რომ აი ეს არის რა, მოკლედ და შენ სადახარ და მოკლედ, ხო, ხო და ხო, ხო, ალბათ თუ სიყვარულში ხო, ხო, არა, ეს ამ კითხვას უკავშირდებოდა, რომ კი, მაგრამ ხომ თქვენეულია, უნდა დიახ, თქვენეულია, იმიტომ რომ განმარტება. ხო, იქმნი ტკივილებს. ო შარში იმაშები, ეგეც ხო არის, სულ უფრო რთული გინდა, ესეთი მსახიობი რო ხარ, ესეთ როლი გინდა, ისეთ როლი გინდა, ის როლი გითამაშე, ესეთ თეატრში გინდა, ისეთ თეატრში რო იყავი, ახლა ის გინდა, თუ გიყვარს. და თუ არა და მივდივარ და მივდივარ ეგარი და ეგა, ხო? აი ახლა შესვენებას გქონდა, ადამიანები გადასარი იყავი შენ ადგილას, შენ საქმე გააკეთე, ხელფასი ნორმალური გაქვს, ისა არაფერი ქარი არ გიბერავს და წვიმა არ გაწვიმს რა. ხო? რაღაც მომენტში მაგასაც აი შეიძლება ინატრო ადამიანმა, ასე ვთქვათ რა, მაგრამ ნუ არ უნდა ინატრო, იმიტომ რომ ერთხელ ცხოვრობ და რა ვიცი, ხო? რაღაცა ხო უნდა ისკნა რა და გულში ხო უნდა ისკნა, გულით უნდა რაღაცა გააკეთო რა და მე ადამიანები ხედავენ, როცა გულით აკეთებ, ანუ ტექნიკური მომზადება კარგი რაღაცაა, უდაოდ, მაგრამ გულით გაკეთებული და ისა მე ანათებს რა და მე განათებული ადამიანები, ანუ განათლებული და განათებული ერთ სიტყვა, მოკლედ ხედავენ, თვითონ ხო ანათებენ და ხედავენ სინათლეს.
და მერე ეს რაღაცა ის ხდება ასე ვთქვათ ამბავი. მაგრამ მერე ის დარდიც მაქედან მოდის, რომ ეხლა აი ამ ხალხს რაღაცა უკეთესად შეიძლებოდა და მეტი შეიძლებოდა და რაღაცა შეიძლებოდა რა. ტკივილია, მაგრამ ეს ტკივილი ღირს რომ განიცადო რა. ეგ იგივეა, რომ აი შვილმა გითხოს, რომ ეხა რა ვქნა ეხა, რომ აი იმ რაღაცას რო უყურებ, ცოტა გული მტკივა ესე იგი, შეყვარებულია. ხო და რავი, ხო არ ეტყვი რომ არა არა ისეთი რომ ვაფშე გული რო არ გამოძრავდება, ისეთ ჯობია რომ შენ იქნები რაციონალურად, წყნარად, ჭვიდად, ბედნიერად, ბედნიერად არ ქვია, მაგრამ რაციონალურად ბედნიერად რა. ხო და ეგ ის არის რა ქვია, კომფორტული საცოდაობა, კომფორტულია, მაგრამ საცოდაობა. კარგი დეგენერატორია. ანუ ხა, ნუ არაფერი არ არის რა, სტაბილურია. ო, ეგ არის მთელი მუღამ ცხოვრება, ეგ არის რომ უნდა აღელდე. აღელდე, წაიქცე, შეშინდე, აჩქარდე, შენელდე რაღაცები და გაიცხოვრო ზუსტად. ანუ ვითარდები, ან დეგრადირდები. ანუ ვითარდები, ან დეგრადირდები და თან მოგონდა მე მგონია რომ განვითარებაშიც არის აი ესე გიჟივით განვითარება, როცა გული დევს განვითარებაც გიჟივით არის და არსებობს ნომინალური განვითარება. აი მე მყავდა თანამშრომლები, რომლებიც რო ეტყობი რომ კაცო რატო ისა ციგნებს რატო არ გითხულობ, მეტყოდნენ რომ წავიკითხავთ, აბა გითხარი შენ რა წავიკითხოთ, ანუ ესე გიჟივით ყველაფერს კი არ გითხულობს, მაგრამ გითხულობს რაციონალურად, აი რაში რა ჭირდება, აი ამის წინ იმის კითხულობს, იმის ჩასაბარებლად ამ წიგს, ეგეც ხო განვითარებაა და ეგეც ძალიან კარგია. მაგრამ არის რომ აი ატანილი რომ აი წერა მაიტანაო, ხო? განვითარებამ შეიძლება აგიტანოს და ეგ ხდება მაშინ, როცა აი ეს ვნება, ასე ვთქვათ, სამსახაქმის მიმართ არ გასვენ. აი იწვის ზუსტად ხო მაგაზია. მაგაზია საუბარი, ამ ხალხს რა გავაგებინათ არც. და ეხა მტკივილზე და ივლის შემდგომ განცდაზე რომ საუბრობ. სილაღე სად არის მაშინ? სილაღე არის მოკლედ მომენტებში რა, ანუ მომენტების მან ძალიან საინტერესო თეორია სხვა შორის ამ წელს ვიყავით იორდანიაში რაღაც პროგრამაზე, აი სელას ბიძაშვილი პროგრამაა იქ მელა და მოკლედ არის ტიპი რომელიც ლაპარაკობს, რა ქვია იმ ტიპს, ვაიკო ჯონ კოილი, ხო? ჯონ კოილი და time compression ესეთი თეორია აქვს, რომ დრო შეიძლება შეკუმშო. ანუ ერთ წელიწადში შეიძლებაო ცოტა იცხოვროო და შეიძლება ბევრი იცხოვროო და ამბობს რომ ტკივილის წერტილი და სილაღის აი ბედნიერების წერტილი, ოღონ ძლიერი ემოცია ორივე რა. მაგეების რაოდენობა იზომება ცხოვრების ინტენსივობა. ანუ შენ თუ აირჩიე ისეთი გზა, სადაც ტკივილის წერტილები რო დავიტანოთ თვეში და ბედნიერების წერტილები პროფესიულზე არის საუბარი, ცოტა წერტილი იქნება, შენ ცხოვრობ რაღაცა მდორედ და ისეთი ცხოვრება რო ისკნა, სადაც ბევრი შარია, ბევრი ტკივილია და ბევრი გამარჯვებაა, მოკლედ შენ ცხოვრობ სწრაფად, ხო? შესაბამისად ლაპარაკია რომ პროფესიულ ასპარეზში, სადაც შენ ემოციებს, მაგრამ დაბალანსებულად პოზიტიურსაც და ნეგატიურს, ოღონ ძლიერს ხშირად შეიგრძნობ, ეს არის მოკლედ აი ეს რაღაცნაირი ორომტრიალი, ასე ვთქვათ, პროფესიული რა. და სადაც მივდივართ და სტაბილურია და დიდი არაფერი ტკივილები არ არის და დიდი არაფერი გამარჯვებებიც არ არის, ხო? ეს არის რაღაცა მდორე დინება და ეს მდორე დინება არ გახსენდება. ხო, ეს კოილი მაგას ამბობს, რომ აი შარშან რომ მოგაყოლო, ესე იგი 2008 წელს რა მოხდა, 8 წელი ცუდი ავირჩიო მიმოხდა და ხო? და რომელიღაც წელს 2005 წელს რა მოხდა შენ ცხოვრებაში, მოკლედ შეიძლება 30 პუნქტი ვერ მოყვე. 365 დღიან წელიწადში შეიძლება ვერ მოყვე 30 რამე. რაც მოხდა და პროფესიული თუ გაგიფილტრავ რომ მარტო პროფესიულში მითხარი რა მოხდა, შეიძლება ხუთი რაღაცა მომიყვა რაც მოხდა. მიხვდი, ანუ დორე ცხოვრება პიკების გარეშე, ზედა პიკების და ქვედა პიკების გარეშე არის ეგეთი რა. და სილაღის ადგილი მანდარი ასე ვთქვა. სილაღეში თუ კომფორტს გულისხმობ, ხო? მოზღვავება, აი,
შეიძლება შეშის გადაახვის დიდი მიღწევის მერე შენ თავს რო აჯობებ რაღაცების მერე ხდება და ჩვეულებრივ ზუსტად ეგ არის რომ უნდა გაპრობლემდეს რომ მერე მოგვარდეს ასე ვთქვა თუ არ გაპრობლემდა მერე ანუ დაბლა თუ არ ჩახვედი ზემოთ ვერ მიდიხარ თუ არ წაიქეცი ვერადგები და ასე შემდეგ რა მაგაზია საუბარი და ისეთი ცხოვრება თუ გაქვს პროფესიული სადაც ბევრია ესო რომ ცუდიც კაია კი არაფერი არის ცუდი არაფერი არ ხდება არის ცუდი რამე რო ხდება ცუდი და რამე რო ხდება კარგი არის კარგი. იმით ეგ არის ცხოვრება, ეგ არის ჩქეფა რა, ფლოუს რასაც ეძახიან, მოკლედ ცხოვრება როცა ჩქეფს, მოკლედ ადამიანს რო ეკითხები სამსახური და მოსულს რა მოხდა, ერთ დღეს და მიწას დააყრის ყველას და ძალიან ცუდ ამბებს მოგიყვება, მეორე დღეს ცაში აიტაცებს, ხო? და მეორე ვარიანტში გეტყვის რომ რა რა ხდება რა ბონჩი არც არაფერი არ ხდება ხო იცი რაც ხდება რაც ყოველ დღე ხდება ის ხდება სულ რა ეგ არის დორე და ნელი ეს ჩქეფა რო ცხოვრება მოკლედ რაღაც მომენტში დამღლელიც არის არის დამღლელი კი კი შეიძლება მოკლედ დასვენება ახალ ჯადოებს მიგონებს და ვირთულებს ამ ჩქეფა რო ცხო ხო ამ ჩქეფარე ცხოვრებამ რო არ მოკლას, ჩქეფარე ცხოვრებამ რო არ მოკლას, მოკლედ აი ჯანმრთელობის ძილის რაღაცეების მიხედვა საკმარისია რა. ესე იგი, თუ შენ ხალხი ყავს, ესე იგი, ფსიქიურ ჯანმრთელობას უზრუნველყოფს ხალხი, აი ბატარეაზე რაც ვილაპარაკეთ. თუ შენ სამსახურის მერე სადაც ჯადოებს იგონებ, გაქვს ისეთი წრე, სადაც ეს ბატარეა კარგად ასწრებს დატენას, ფსიქოლოგიური ბატარეა ხალხთან ურთიერთობით და ფიზიკური ბატარეა ძილით ვარჯიშით კვებით, ესე იგი, სრული რეაბილიტაცია თუ ხდება, ადამიანს შეუძლია კონდეს საშინლად სტრესული და საშინლად მღელვარე სამსახური და იყოს ბედნიერად, იმიტომ რომ დაიცალა ბატარეა, დაიტენა ბატარეა, დაიცალა, დაიტენა. როგორც კი ხარვეზები არის სადღაც იქ და ეს ბატარეის დატენო ან ფსიქოლოგიურის ხალხის მეშვეობით და ან ფიზიკურის მაგალითად ბევრი ხალხია რომელსაც არ დინავს საკმარისი. შეიძლება ამოგაგდეს რაღაც ამ კალაპოტიდან. ან იმ შეკითხვას დავამთავრებ ხა და მე აუცილებლად ჩავღორმავდეთ. ანუ აქე თუ ყველაფერი წესრიგში, ანუ შენ რეაბილიტაციის სისტემა თუ კარგად მუშაობს, იქ გაუძლებ ყველაფერს. და თუ რეაბილიტაციის სისტემა მოისუსტა, ეხა მაგიტო ამბობთ, შეიძლება ამასაც უკავშირდებოდ. ხო არის პერიოდი, რომ პირად ცხოვრებაში რაღაცები ვერ არის თვალთ კარგად, ეგრევე მიდიან ადამიანები და სამსახურში გას დაბალ გაზზე ჩამოყავთ და ამბობენ, რომ ორ ფრონტზე ომს ვერ შევძლებთ. ამიტომ სამსახურში ხანდახან პოზიციურადაც, ხო, აი ეჯაილ სტრუქტურები მაგითია კარგი, რომ უბრალოდ მიდიხარ, ეუბნები, რომ ეხა ესეთ პერიოდი მაგ და მოკლედ ცოტა ხანი იქნება რაღაც ისეთ საქმე ჩამაბაროთ, რომელიც აი ესე მივდივართ და მივდივართ და გეგმიურად გავაკეთებ, იმიტომ რომ მთელი ჩემი ეს ემოციური ups and downs უნდა აი იქ სადღაც სიყვარულის იმაზე ან სადღაც უნდა წავიღო და იქ უნდა შევწირო, ასე ვთქვათ. ან რავი, ოჯახში ვიღაცა ავადარი, ან რაღაც დიდი ბედნიერება, ვიღაცა წავიდა, წამოვიდა, რაღაცები ხდება ეგეთი რამეები და მოკლედ დაბალანსება ზუსტად მაგას ქვია რა. მაგრამ მე რაც მხვდება უმეტეს შემთხვევაში საქართველოში, მოკლედ რო პრობლემები ჩენს თავს ვთქვათ, სამსახურში გადაწვა, გადაღლა და რაღაცა, თითქმის ყოველთვის ესე იგი ჯანმრთელობასთან, ძილთან და წრესთან არის კავშირში. ტოქსიურ ადამიანებთან, მოკლედ ერთი ადამიანი, აი ერთ ადამიანს ჩაგისვამ წრეში, მე სპეციალურად ცუდს ტოქსიურს და არც ერთ ფრონტზე ცხოვრებაში არაფერი არ გამოგივა თუ ეს ამას არ ჩაეხსენ. არსებობენ ადამიანები, რომელიც გამოგწოვენ ტვინს, ესე იგი, და არაფერი აღარ გიშველის რა. და ხო. რა ვიცი, აი უნდა გადაცხოვრდე სადღაც. გადაცხოვრდე რა. უნდა არ მოკლედ ან უნდა შეეწირო. მოკლედ ორი გზა არის, ან უნდა შეეწირო და თქვა რომ მე არასდროს სამსახურში არაფერს განსაკუთრებულს არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ამ ტიპის ისა ვარ, რა ქვია, ზვარაკი თუ რაღაცა. განტევების ვარ. თუ ტოქსიური არ არის, პრობლემაც არ არის. მოკლედ, არაფერი ბატარეაზე გავლენა თუ არა აქვს, არაფერი კაცო, პრობლემაც არ არის. ხო. ხო, ნერვებს გიშლის, ეხა შენ ხმალაობაში ხარ და ხმალაობის ისტორიებს ყვები და აღარ შეგიშლის. აი, სწორ გეუბნება, რომ აღარ შენო ამბობენ, რომ
სხვა რასიზამს მაგაზე გავლენა არა გაქვს, მაგრამ შენ რასიზამ იმაზე სხვა რასიზამს ხო გავლენა 100%-იანი გაქვს. შენ აი ნერვებს მოგიშლის თუ არა, ეს შენი რეაქცია. ხო? იმან კი არ მოგიშალა ნერვები. იმან ქნა რასაც ჩვევა ხოლმე და შენ გადაწყვიტე რომ მოგშლოდა ნერვები. ხო და თუ გადაწყვიტე და აჰა. ხო და თუ ხო თუ არ გადაწყვეტავ და იქნები წყნარი. მე მგონი უნდა დავამთავროთ, ხო? თორე შუქს ჩააქრო მე, ხო? დიდი მადლობა, გაიხარეთ. მადლობა.